პირველი ის დღეს დასავლური სამყარო აღდგომას აღნიშნავს, დასავლური სამყარო, რომელიც უკავშირდება მაცხოვრის სახელს. მართალია 19 საუკუნეში ცოტა ისეთი კომიკური ფორმები მიიღო თეატრალური, მაგრამ ეგ არაფერს არნიშნავს. ნამდვილი ვინცაც ავტორიტეტად მიაჩნია ღვთის წერილი და იესო ქრისტე, იმისთვის ეს არც ის არის თეატრალური წარმოდგენა და არც კიდე რაღაც ეკონომიკური იმასთან არ არის მიმული დაკავშირებული, რომ იყიდე, გაყიდე და აბა საჩუქრები და რაღაც ვეღარ გაიგებ. ახალი წელი რითგან სხვავდება შოუბისაგან, შობა აღდგომისაგან, ვერ გაიგებ. მატერიალური ნივთებთან არის მიმული ყველაფერი. განსაკუთრებით საგნები, ხო, ახლა მატერიალურ ნივთებში საჭმელი არ მოიაზრება, თუმცა განივთიერება ეგეც, მაგრამ აქ ცოტა სხვა რაღაცა. აღინიშნება რაღაცა პორობით, როგორც საიდუმლო სერობაში არის, ეს არ იგულისხმება ეკონომიკაში. ლაბარაკობ მატერიალურ ნივთები, მარკეტებში სირბილი და აბა იმის ყიდვა, ამის ყიდვა, ტანსაცმლები იმას მიეცი, ამას მიეცი და რაღაც უაზრო ისენი არის. ძირითადად უფრო სავაჭრო სარგებლობს ამით, ასეთ დღით და ან წინდა დღეებით, რომ ერთგვარად არის ეს დასაჩუქრების დღე არის და მე არ მესმის ეს, ხო, ესე რატო გადაიქცეს უფრო დასაჩუქრები. თავდაპირველად ეს დღე პირველი საუკუნეში ეს იყო აღნიშნო აი სასიხარულო აი ცნობისა, რომ სიკვდილზე გაიმარჯვა იესო ქრისტე. ხო, ასე რომ ეს დღესასწაული, სასწაული იმით არის დღე და სასწაული მართლაც იმით არის, რომ მეცნიერებისთვის აუხსნელი მოვლენასთან აგვაქვს საქმე, ერთზოთ ერთმა არსებამ, ადამიანმა, 100% ღმერთმა, 100% ადამიანმა, როგორ შეძლო ის, რომ მთელი კაცობრიობის ცოდვები დაწყებული ადამიდან, ვიდრე ბოლო ადამიანამდე, ვინც შემოვადე დედამიწაზე, ცოდვა მოუხსნა და გაამართლა. ეს აუხსნელი ფენომენი აუხსნელად დარჩა მეცნიერებისთვის და აქედან გამოცხადა, რომ ეს არის მითოლოგიზირება და ფანტაზირება და უცნაურია თუ მითოლოგია და ფანტაზია, მით უმეტეს რატომ არის მაშინ ასეთი დოზით მოტყუება მსოფლიო რაღაც ესეთი ზოგი სახელმწიფო დონეზე ატყუებს უკვე ესე არ გჯეროდეს, არ გწანდეს და აი ამას უკვე სახელმწიფოს მიმული რელიგიები, კათოლიციზმი, მართლმადიდებლობა, მართალია ყოველთვის ოფიციალურად იძახიან, რომ ეს არა კორგონდატი არის ესაო და გამოყოფილი ვართო და ერთ იტყვიან ვითომ ცა. არავით არის ცალკე დგომა ეკლესიისა, არც ერთ ქვეყანაში არ არის გარდა არარეგისტრირებული იმ დენომინაციებისა, რომლებიც აგრეთ თვალში არავის არ მოსდის. და რეგისტრირებული რაც არის, ყველაფერი გაკონტროლებული არის. საერთოდ ყველა სფეროს ეხება. რაც რეგისტრირებულია, საბუთი ვისაც აქვს, ის კონტროლს ექვემდებარება. უსაბუთო ადამიანი, აი არალეგალურად რო ითვლება. ეს პრობლემას უჩენს სახელმწიფოს და ამიტომ არის მოწოდებული, რომ არალეგალურები გადავიდნენ ლეგალურში, რაღაცნაირი საბუთი ჰქონდეთ. საბუთი შედეგად ის უკვე დაფიქსირებულია და ძალიან ადვილად შეიძლება მისი კონტროლირება და მოძებნა. ზოგი სამყარო ისეა მოწყობილი, რომ ტანში აბიჯინებთ არალეგალური პიროვნება. ტერმინი ლეგალური, არალეგალური, ეს 19 საუკუნიდან შემოდის და თანდათან ძალებს იკრებს, თორე მანამდე მე-17-მდე მე ესეთი რამე არ არსებობდა, საბუთებით არავინ არ დადიოდა. ხო, უბრალოდ შენი სახელი და გვარი საჭირო იყო გწოდნო და შენ და სახელი და გვარი არადგენი და იმას ეჭვი არ ეპარებოდა, რომ შენ ესე იყავი. ამონაკლისები კრიმინალური ელემენტები იყო, რომლებიც სხვა გვარს არადგენდნენ. სწორედ ამ კრიმინალური ელემენტების მომრავლებამ წარმოშვა კონტროლი და კონტროლზე რა თქმა უნდა საბუთი და საბუთის გაყალბებებით წავიდა ეცთების ისტორია. ამიტომ შემუშავდა საბუთების ისეთი ფორმა, მდგრადი ფორმა, რომ არ მოხდეს მისი გაყალბება. გახსოვთ ალბათ საერთოდ საბუთი ხო სულიერ უბრალო რამ. პასპორტში სურათ ჩააგრავდნენ და ეგ იყო, მაგრამ ამან მერე კრიმინალური იმაში ადვილებული ფორმა იყო კრიმინალური სამყაროსათვის და ამოხებდნენ შენ სურათს, მოკპარავდნენ პასპორტს, ჩააგრავდნენ თავისას. დღეს დააკვირდით როგორი ვითარება არის. დღეს არ არსებობს პასპორტი მოპარო ვინმეს და შენად გაასაყო. ესე იგი სპეციალური თანხა გადაიხადო, სპეციალურ ჯგუფთან უნდა მიხვიდე, ვინც ამით არის დაკავებული და იქაც კი სადღაც მაინც გასკდება. Ну, სადღაც კი არა, ყველა ვარიანტში, უბრალოდ პასპორტი დროებით გჭირდება შენ სადღაც შეხვიდე და მერე შენ თვითონ თქვა რომ ეს ყალბი. Ну, განსაკუთრებით ერთ ქვეყნიდან მეორეში რომ გადადიან. და განსაკუთრებით იმ ქვეყანაში, სადაც ასე თუ ისე წესები ეს ანახმად ემიგრანტებს იყვანენ. ყალბი საბუთებით შემოდიან რომ ავიდნენ თვითმფრინავში, მერე შემოდიან ადგილზე და იქვე ანაცხადებენ რომ ეს ყალბია. იმიტომ რომ ყველა ვარიანტში ეს მაინც ისეთ დონეზე არის ერთმანეთთან დაკავშირებული. თითეული ადამიანი არ ეკუთვნის თავის ეროვნულ სამშობლოს. თითეული ადამიანი კუთვნილება მსოფლიოს. აქედან შემუშავდა ახალი კონტროლის ახალი ფორმა, ინტერპოლი. დააკვირდით, მე რატო ვიძახი ამას, ესე ქრისტიანული ბიბლიის სწავლა, იმიტომ კი არ გამოგადგებათ მათ ტექსტები დაიზეპიროთ. ქრისტიანული მსოფლიოება ეს არის ცხოვრების სწორი ცოდნა. ალბათ რა დგინდათ ესე ცოდნა ქრისტიანული პრინციპებისა, ჯეშმარიტებებისა, თუ ვერ გაერკვიეთ საცხოვრობთ. და ამიტომ ეს ელემენტარულად ეს ისეთი სინათლე არის, რომელიც მერც შემოაქვს თავში. როგორც ისტორია წარსული კარგად დაგვილაგოს, ასევე აწმყოში გაგვარკვიოს და მომავალი დაგვისახოს.
ამ კუთხით არის ჩემი ინტერესი ბიბლიური ჯეშმარიტების მიმართ და არა ისე რომ ახლა მე ვარ სექტანტი, მე ვარ რაღაც ფანატიკოსი და ახვდები, დახვდები, გიტარით ვღერი ვარ, ღრიალებ და მალაყებს გადავდივარ ძალიან ბევრ დენომინაციებს. ესეთი ისე აქ შეხედულება და ესენი ფათაშორის სახელს უტეხენ ქრისტიანობას. მალაყებითა და გიტარების კურით არ დარბუდა არც პავლე და არც ერთი მოციქული, გამიგეთ. ეს იყო სიხარულის ტარება, სიკვდილზე გამარჯვებისა და ამავე დროს მწუხარება, რომ სანამ გადახვიდოდი იმ სამყაროში, სადაც არის თავისუფლება და სიყვარული, მანამდე გიწევს აქ ცხოვრება და ამას სევდა დაყვებოდა. სევდა და არა დანჯვა. სევდა იმისა, რომ როდის დამთავრდება ეს მოვალეობა, ხო, ცოდვაში სხეული რო არის გამომწყდეული და აი სული კი ამას გრძნობს, რომ განთავისუფლებულია, მაგრამ სხეულმა ეს ვერ იგრძნო, იმიტომ რომ სხეული არ არის იმის სულის კუთვნილება, რომელიც აღორძინებულია და რომელიცაც ეკუთვნის მამას, ხო, სახელიც ხომ ქრისტიანობის მერე ღმერთის სახელი არის, ახალი სახელი, აი მამა, მამაო, ოტჩე რუსულად, ხო, გახსოვთ ფადერ, ესე იგი მამა. ადრე მოსეს პერიოდში სახელი იყო იახვე. მანამდე მოსეს პერიოდში პატრიარქოს ელშადაი, სამი ესეთი ეპოქა, რო დიდი ეპოქა მოიხილოთ და იმ ეპოქებში პერიოდები წასულ კვირას, ძალიან ისე შევეხეთ ახლა ვიმეორებ. ამ სხვადასხვა ეპოქაში სახელიც, რა თქმა უნდა, ძირითადი დომინანტები და როგორც გადა ელშადაი თვისება ღმერთისა და მისი შინაგან შესაძლებლობებზე მიანიშნებს. მერე მოსეს პერიოდში, მოსეს პერიოდი კი იწყება, ეს დიდი პერიოდია სინაის მთიდან მოსეს დაბადებიდან და განსაკუთრებით სინაის მთიდან ვიდრე გოლგოთამდე, ეს არის მოსეს პერიოდი და ქრისტეს ამაღლებიდან ჯვარცმის დღიდან დღემდე და მე რა თქმა უნდა კიდე მეორე თმოსვლამდე, ეს არის ქრისტეს ეპოქა. ქრისტეს ეპოქაში თაყვანისცემის სხვა წესები შემოიტანა ღმერთმა ახალი აღთქმის თანახმად და შესაბამისად სახელი როგორ მიმართოთ, დღეს ახლა ჩვენ ქრისტიანი ელშადაის არ მიმართავთ, არც ელოჰიმს, არც იახვეს, აქ პირდაპირ იესო გვითხრა მამაო ჩვენო. ამიტომ ქრისტიანი როცა ლოცულობს მამას, თან აქვს ურთიერთობა და შვილი ყავს მოწმეთ ძე იესო ქრისტე და ამის სახელით, აი იესო ქრისტეს სახელით საუბრობს მამასთან. ეს არის სწორი მიდგომა ახალი აღთქმის თანახმად. რაც ბიბლია გვაძლევს ინფორმაციას, ჩემთვის ავტორიტეტი ბიბლია და არა რომელიღაცა მღვდლები და რაღაცა ოფიციალური შენობა, ეკლესიები, ტაძრები, რომლებიც აქციეს ეკონომიკურ რაღაც ძლიერ რელიგიურ რაღაცა სახელმწიფოდ და ეს ბოგანო ხალხი შეყარეს იქ როგორც დასავლეთში ისე აღმოჩნდა და ტვინს არახუნებიებენ და სიბანელის ისეთი დონე არის უკვე საქართველოში, მე პირდაპირ თანდახან აი შეიძლება უკვე სახალხოთაც განვაცხადო რომ მე ქართულად არ მოიხსენიოს არავინ რა, იმიტომ რომ მან ჯოგი მიმაკუთვნებს მაგერს და ეგერი ახლა ჩამოწერილი არის ყველანაირად ამ სახელმწიფო იმიდან, ღმერთიც ალბათ ერთ ჩვენ დღეს ჩამოწერს ყველა ერები ჩამოწერა. ამაზე ორი აზრი არის, ისაია მაგალითად 13 თავიდან 23-ის ჩათვლით, სულ 11 იმ სახელმწიფოს წინასწარმეტყველებას აღწერს და ჩამოწერილი სახელმწიფოებს დაგვიდებს წინ. და ის ვრცელდება ყველაზე ხო. ასე რომ ერთ ჩვენ ერთ დღეს ღმერთი ყველას თავისებურ პასუხს გასცემს. ხო, დიდხანს კი ელოდება, აი მოაბივით ელოდებოდა. ხო, ეს მოაბი ამონ ლოტის შთამომავალი არის და ეს პირდაპირ კავშირში არის ისრაელერთან. ლოტი კიდე არის ძმისშვილი აბრაამისა და მისი სიცხლის აღრევის შედეგად ქალიშვილებთან მას შეეძინა ორი შვილი მოაბი და ამონი. დაუძინებელი მტერი არის ისრაელელისა, თუმცა გვერდში მდგომი ყოველთვის ახლოს ცხოვრობენ ისინი და გარკვეული გაგებით რაღაცნაირი სიმპათიას თუ არა შეწყალებას იჩენს ღმერთი ამერის მიმართ და დიდხანს ელოლიავება ასე თქვა. არ დაგვაუწყდეს რომ მოაბიტელია რუთი. ესე იგი ნახევრად მაინც ნახეთ მოაბიტელის სიცხლი ურევია. დავითის ოჯახში და მოიხსენებათ რუთი ესა დიდი ბები არის დავითისა, ესე მამა არის დავითისა და დავითის ხაზიდან ქრისტე გამოდის და გენეალოგიაში მოიხსენებია რუთი მოაბიტელი ქალი. აი ეს არის უცნაურობა ბიბლიისა, რომ ღმერთისთვის არავინ არ არის გადასაყარელი. გადასაყარელი არის ის ადამიანი, რომელიც თვითონ იგდებს თავის თავს. შორდება ღმერთს, თორე ღმერთი პირიქით დაყვება ბოლომდე. დღეს ვერსად ვერავინ ვერ მეგვითითებს სად არის მოაბი. აი ამის ნაწინასწარმეტყველები ისაიასთან არის. ხო და აი ამ დღევანდელი ის იმით არის საინტერესო, რომ ვითომ ასეთი ის არის მომეტებული ქრისტიანული რაღაცა ეპოქა. ამას გაკივიან ხო განსაკუთრებით საქართველოს. საერთოდ თავი გაიგიშა. ყოველთვის ჩემპიონის გამოდის რანგში ქართველი, თუ რაიმეს უცნაურობა ხდება. ესე იგი 9 აპრილს ყველა დაასწრო და თელესოფილოს ყურადღება მიიყო როგორც დეგენერატი ერი. რა გახდა ახლა 9 აპრილი? ეტაკდნენ ძეგლებს, დალეწეს, მილეწეს, მოლეწეს, გოგონები დასვეს იქა და ლაფატკებით გაუმასტებით და ნიჩბებით რუსი ჯარი და ეს გამარჯვებათ მიითვალეს და გმირებით სასწრაფოდ გამოგვიცხეს, წიგნებით, ფოტოებით დაურთეს და მაღაზიებში დადეს და მომავალი თაობას დაბნეულობაში შეიყვანენ და ისინი დაიჯერებენ და ტვინს გამორიცხვას დაუწყებენ, ესენი გმირები იყვნენ. ესენი გმირები კი არა, რეგიონები იყვნენ. ჩემი გაგებით, ესენი იყვნენ ათეისტები და პროტესტანტები, იმიტომ რომ ქრისტიანი კაცი არასოდეს სახელმწიფოს კრიჭაში არ უდგება. რამე თუ იცის რომ ნებისმიერი სახელმწიფო დასაჯელად და სალხინებლად ღმერთიდან არის.
არის სახელმწიფო დასაჯელად ღმერთიდან არის, ამიტომ არ უნდა აღუდგე და არის სახელმწიფო რომელიც არის სასიხარულოდ, აღსაშენებლად. ის უნდა ემსახურო და აქო დაადითო. მესამე სახელმწიფო არ არსებობს. აი ამიტომ არის რომელთა წერილში მეცამე თავში რომ ყოველი სახელმწიფო ეს ბოროტი იქნება თუ კეთილი ღმერთიდან არის. იმიტომ რომ ბოროტება თავისთავად არ არსებობს, ეს არის სასჯელი იმერებისა რომლებიც ისე გათავხედდნენ რომ ღმერთის გარეშე ცხოვრება დაიწყეს. ამიტომ მოდის სათავეში ისეთი ხალხი რომ სიქა გააძროს ხალხს და ამ სიქა გაძრობის შედეგად ხალხი დაიბღავლებს. ყველა თავის გულებში ჩაიხედავს, მოუხმობს ღმერთს და სასწაული ხდება. ეს მთავრობა თავისით დაემხობა. როგორც საბჭოთა კავშირი დაემხო თავისთვის და არც ერთი ერები არ გაერთიანებულან და მოსკოვზე შეტევით არავინ არ წასულა. ადგილობრივ ქუჩებში წინ და უკან დეგენერატები დარბოდნენ დროშებით, რამე დაემხობა საბჭოთა კავშირი? არა ხო? ასე რომ დაასრეს მოვლენებს ქართველებმა და ამით იტანჯებიან. ჩემს საუბარში გადაჯაჭული არის პოლიტიკური რელიგიური თემები. თქვენთვის უფრო ცოტა ნათელი რო იყოს და არ გაგიკვირდეთ ეს რომ რეალობას თუ მოწყდებით ჩვენ გადავბარგდებით ესეთ სფეროში სადაც ის არის და თქვენგან აბსტრაგირებულ სახეს მიიღებს ბიბლია და ეს არ არის სწორე. აბსტრაგირებული სახით ბიბლიის სწავლა არაფერს არ წაკვეთება. ჩვენ რამენაირად უნდა აწმყოში დავაბრუნოთ ეს რომ ყველაზე მეტად ჩვენ გვჭირდება აწმყოში ამის წარმოდგენა. ხო და ამიტომ ლაპარაკობ ამას მიყვები ჩვენ საუბარს შორიდან დაიწყეს ეგეთ დღევანდელი დღე რომელიც აი ესეთი იმით არის დასალურ სამყაროში თითქოს ერთი შეხედვით არის სასწაული მაგრამ ეს უკავშირდება არა იმ თეოლოგიურ სასწაულს რომელიც 2000 წელს უკან მოხდა და ძალიან რეალური ამბავი იყო არამედ ეს უფრო არის ეკონომიკასთან მიბმული როგორც გითხარით და მატერიალური სიხარული უფრო აქვს ამ დღეს ადამიანებისთვის ვიდრე თეოლოგიური სიხარული რომ კიდევ ერთხელ ჩაფიქრდეს რომ ცოდვისგან გამოგვისყიდა ღმერთმა და გახარებული აი ამის შეგნებით ადამიანმა გააგრძელოს ცხოვრება ვიდრე გაიხმობს უფალი. ასე რომ მე რასაც უყურებ იმას გეუბნებით დასავლურს მე მგონი თქვენც ამას კარგად უყურებთ რასთან არის მიმული. ეს რაც შეეხება დასავლეთს აღმოსავლეთში ამ დღეს კიდე აქ ერთგვარი გახლეჩილობა არის და არანაირად ამას იესო არ მოიწონებდა რომ თუნდაც ფორმალურად აღნიშნავდნენ მის დღეს ორ დღეს დაბადებას და აღდგომას და ამაშიდაც პლანეტა იყოს დაპირისპირებული. ერთი ძველი ელთაღრიცხვას იყოს ჩაბღაუჭებული, მეორე ახალ ელთაღრიცხვას. ეს ტრაგიკული არის. დააკვირდით ახლა მაისში აღნიშნავს აღმოსავლური სამყარო, აღმოსავლურ სამყაროში მთლად არ მოიაზრება გეოგრაფიული აღმოსავლური სამყარო. აღმოსავლურ სამყაროში მოიყვანენ ხუთი მართლმადიდებლური ქვეყანა. აგრეთ ამ ხუთიდან მთავარი არის რუსეთი. იმიტომ რომ ესაა მართლმადიდებლების ავანგარდი. რუსეთი თავის ძლავრი ყველაფრით შეიარაღებით და თავისი ტრაბახით რომ რუსეთი არის მართლმადიდებლური ქვეყანა. დანარჩენი პატარა გვერდში ამომდგომი ჯუჯა მართლმადიდებლური სახელმწიფოები შეციცინებენ თვალებში ამ მონსტრს, როგორიც არის რუსეთის იმპერია და არ შეგვაშინოს მონსტრმა. იმპერიები რუსეთი კი არ იყო, მარტო იყო ბაბილონია, ასურეთი, სპარსეთი, მიდია, საბერძნეთი, მაკედონია და რა ვიცი. ეს ბაბილონი მაინც ხო სიმბოლოა და ფიგურირებს ბიბლიაში. თუმცა სამჯერ ხვდება მაგის ისა ჯერ შესაქმნის პირველივე თავებიდან და მერე აპოკალიფსიც და ისაიასთან მოიხსენება გამოტანელი წირვებიც ბაბილონის შესახებ წინასწარმეტყველებას წმინდა წერილში პოულობთ. ლაპარაკი არის ისაიას წერილი. როგორც აღნიშნეთ 13-ე თავი 23-ის ჩათვლით. სამწუხაროდ თქვენ ხანდახან ხშირად არიხედებით ამ იმებში და რომ დაიახლოთ, ესე იგი დაახლოება არის საჭირო რეალობასთან ბიბლიური წარმოდგენებისა და არა ის რომ ამასინათ ახალგაზრდას ველაპარაკებოდით. წინააღმდეგობებიც სავსე ქონდა თავი, თვითონ ავტორიტეტად ბიბლია ქონდა და ამ დროს უფრო მეტად გართობილი იყო ევოლუციის თეორიით და სასაულია პირდა ასეთი ტვინი ჩემთვის გავგებარა. მეუბნები ავტორიტეტი არის, მეუბნები ხო და მაშინ ამითი ხელმძღვანელი რაღან დოკინსებით და ამ რაღაცა კრეტინებით გაქვს ტვინი სავსე და მეც ახლა მაკავებ და დროს მართმე ამ სისულელეებით. თუ ავტორიტეტი ეს არის დარჩები შენთან გასაუბროთ, იმიტომ რომ ავტორიტეტი რო გაქვს იქ შეცდომები თუ აქვს ავტორიტეტის მეშვეობით გავასწორებთ ორივე და მოხდება ჩვენ შორის უფრო სწორი ურთიერთობა, მე უფრო საინტერესო და ვინ რას გაგვიცხადებს ღმერთი? თავის კანტური კი არ იქნება, ორი ქრისტიანი ერთმანეთს რო საუბრობენ, თავს კი არ აკანტურებენ. საუბრობენ ისინი და სიღრმეებში გადიან და უფრო საინტერესო არის ორი ქრისტიანის საუბარი რო შეესროთ, ვიდრე მოპირისპირე მხარეებს. ხმალობა გვინდა კაცო ჩვენ და გადასარევია ხალხი მიიჩნევდეს ავტორიტეტად ბიბლიას და ლაპარაკობდეს ამის გარეშე. ისე ქართულ ცნობიერებას ეს ახასიათებს. კონსტიტუციას დაჩხაპნები და არავინ არ ცხოვრობს კონსტიტუციით. ცხოვრობენ თავის წესებით. მაქსიმალურად კონსტიტუციას დაახლოებული არის დასავლური ქვეყნები. მაქსიმალურად. იმიტომ კი არ ვიძახი რომ გადასარევია ეს, მაგრამ წესი ასეთი არის. ასევე ბიბლია, ბიბლიაც არის ღვთაებრივი კონსტიტუცია. ხო, ძირითადი კანონი ესე კონსტიტუცია ლათინური სიტყვა. ძირითადი ცხოვრებისეული სასუნთქი კანონი არის, რაც მოცემული არის ღმერთის მიერ გარკვეულ დრომდე მერე მისი ტრანსფორმირება და არა გაუქმება. ახალი აღთქმაში ტრანსფორმირებული არის ძირითადი პრინციპები, უცვლელი არის, ხო, ამ სახით
ის ათიმცნება, უნდა ჩაიხედოს ადამიანებმა და ამის გარეშე ხლა ავტორიტეტად ასახელებდეს კაცი ბიბლიას, ღმერთსა, ლაბარაკობდა დოკინსებით, მატერიალიზმით და უფრო მეტად ჰქონდეს მეცნიერული ტემპერამენტი, ფსიქოლოგიური რაღაცა ბოდვები. განსაკუთრებით ამ ბოლო საქართველოში ეთყობა იმ გადაცებული არის ფროიდი. არავინ არ იცის ეს ფროიდი იყო თავიდან ბოლომდე დეგენერატი. ეგ დეგენერაც რო ხმარობ არ არის სალანძღავი სიტყვა, გამარტავ კიდე ვინც არის ჩემი ლექსიკონი. დაქვეითებული, ინტელექტი ღმერთს დაშორებული. ღმერთს თანდათანობით დაშორებული ადამიანი არის დეგენერატი. ესე იგი დეგენერაცია. დე და გენერაცია. გენერაცია არის აღშენება, დაბადება. დე არის ამის უარყოფითი ფორმა. და რო ხმარობ დეგენერაციას, ჩემი ლექსიკონში არასოდ შეიძლება გაგიგდეთ სალანძღავ სიტყვას ვერ იპოვით. რაც გესმით ეს სალანძღავ სიტყვა, მე გაგიმარტავ, მე ესე არ ხმარო. მე ჩემს რომელში არ ვიტოვებ სიტყვას სალანძღავს. ეს დამღუპავს მე, ეს ქრისტიანობა მასწავლა. გამდევნი, რომელიც არსით არის სალანძღავი, არსით არის საგინებელი. ესე იგი იმას აქვს სხვა შინაარსი, მაგრამ ვიყენებ ამ ლექსიკონს. ასევე დეგენერაცია იდიოტია ჩემთვის და ეს არ არის სალანძღავი სიტყვები. ეს არის საგნის ან არსების ან პიროვნების მინიშნება მის მდგომარეობაზე, როგორ გარკვეულობაში იმყოფება. აქედან დეგენერატი იყო ყველა ის ადამიანი და განსაკუთრებით ფროიდი, რომელიც ღმერთს უარყოფს და კვლევა ძიებას ეწევა ადამიანის რაღაცა ქვეცნობიერი არაცნობიერი ტყემალზე ზის. რა იცი რომელი ქვეცნობიერი, რომელი არაცნობიერია და გამოათაყვანეს ხალხი. გამოთაყვანება ევროპამ ხელი აიღო და ახლა სხვა კუთხით მეტის მათი გამოთაყვანება საქართველოში ძველი გამოთაყვანების ისენი აიღეს და რაღაცა მეტის და ფროიდი გამოხტება ვიღაცა დედიკოს გოგოი გაამთავრა რაღაცა კურსი დაჯდება და ტლეკინებს დაასწავლულ წიგნებს ყვება გაკვეთილს გოგონა. რომელიც საერთოდ არის სასაცილო. ეს სად არის ჩამორჩენილია ქვეყანა, ნუ რა ფროიდი, რის ფსიქოლოგია და რა უნდა უკურნალო ადამიანს და ვის რა უშველის ფსიქოლოგი არ გადამრიოთ. ეს ხო სულ ყველაფერი არის ტყუილი. ეს ხომ წმინდა სატანურია. საწინააღმდეგო ესე იგი, სატანურს რო ხმარობ, მითოლოგიური არსება არ წარმოიდგინოთ. საწინააღმდეგო ღმერთის პრინციპების მოწინააღმდეგე არსება, რომელიც აჯანყებულია ღმერთს და თავიდანვე მისი ადგილი მოინდომა მას. ეს არის რეალური პიროვნება, რომელიც უცოტა სამჯერ არის როგორც პიროვნება ბიბლიაში წარმოდგენილი და ამავე დროს ისტორია მოკლე შეკუმშული ფორმით გადმოცემული ისაიასთან მე-14 თავში სატანა რა ვითარებაში იყო, როგორ დაეცა და მერე იესო ქრისტე ადასტურებს მე-10 თავში ლუკა მახარებელთან მის რეალურ არსებობას იძახის დავინახე სატანა გადმოგდებული. ეს მე რომ არ იცის, მეგობრებო და გაშვებული ეს მხედულობიდან მივაქციოთ რა თუ ავტორიტეტი ჩვენი არის ბიბლია. ვიხემ წვანლოთ ამ ავტორიტეტს, ავტორიტეტად ახსიაყებდე პიროვნებას, სხვაიმები და ავტორიტეტად ცოლს აღიარებდე ყველაფერში, სექსუალურ ცხოვრებაში, დადიოდი ბარდელში, ხლა რანაირი ავტორიტეტი არ გადამრიო. რამდენი კაცი ბარდელით იკვებება და ვითომ ავტორიტეტად ცოლი ყავს. ესეთი მაგალითიც კიდე ბიოლოგიური მაგალითები, ილუსტრაციები. ასევე იურიდიული მაგალითიც, კონსტიტუციას წერდეს პარლამენტი და სხვა პირადი ცხოვრები ცხოვრობდე, რაღაც ინსტინქტები და ტრადიციული ცხოვრებით გადასარევია პირდაპირ, ხო, რაღაცაში უნდა შეთანხმება უნდა იყოს, მეგობრებო. აი ვინ ცხოვრობს დღეს კონსტიტუციით? არავინ. საქართველოში კონსტიტუციით არავინ არ ცხოვრობს. კანონიერი ცხოვრება მან მიუღებელია ქართველისთვის. ხო, ამიტომ აუჯანყდნენ იმ მომხრებს, ვინც ცდილობდა კონსტიტუცია მოეხვია თავზე, მაგრამ შეცდომა ის იყო, რომ ისინი კონსტიტუციაზე მაღლას დამდგარიყვნენ. საქართველოში უცნაური რამეა, კონსტიტუციაზე მაღლა დგებიან ის პიროვნებები, ვინც წერენ ჯოგისთვის კონსტიტუციას და თვითონ რატომღაც თავისუფლება მინიჭებულნი არიან. ასე არ არის, მეგობრებო, ეს. დასავლეთში კონსტიტუციას ეგ უნდა ეკვემდებარებოდეს და ეკვემდებარება აბსოლუტურად ყველა, ვინც მაღლა დადგება, ეს უკვე რა რას ლაპარაკობ. ასევე ღმერთმა რო დაწერა 10 მცნება და მთელი წესები, დაუქვემდებარა აბსოლუტურად ყველა, მაგაზე მაღლა არ იდგა არც აარონი იდგა, არც მოსე და არავინ არ იდგა, მეგობრებო. ჩვენ ხო ხედავთ ყველა ასრულებს და ის ღვთელთავარიც ასრულებს და მისთვის მითითებულ ყველა პრინციპებს და ამით ადასტურებს და მის ცოდვილობას. ეს ახლა სახელმწიფო პრინციპად არ უნდა გამოვიყენოთ? და ამიტომ პარალელები გავავლე. ქართულ ცნობიერებაში ესე მოიძებნება, კონსტიტუციას წერენ და არავინ არ ასრულებს. მერე რატომღაც კონსტიტუციის ცხოვრება საქართველოში სიცხვილად თითულება, კანონით ესე იგი და თუ შენი ცხოვრებით იცხოვრებ და დაიჯები, აი მერე ამუშავდება კანონი. მერე ამ კანონით, როცა შეხვდება ადამიანი ამ კანონს, აღფრთფოთებულია და უსამართლობას უწოდებს. დარბის და აბას ასამართლოს. ვერავინ ვერ გარკვეულა ამაში, რომ მაშინ ამუშავებენ კონსტიტუციას, როცა შენ უკვე საჯარიმო იმაში იმყოფები ზონაში. და მე ხვდება თურმე კონსტიტუცია ყოფილად უკვე აღარ მოგწონს ესა და იმის მაგვირად რომ თქვა რომ შენ დამნაშავე ხარ, აბრალებ მოსამართლებს, აბრალებ კონსტიტუციას. საქართველოს ხო უცნაური არის ამ ხრივ ხო, იმიტომ რომ ვინც ასამართლებს თვითონ ის არ ექვემდებარება კონსტიტუციას. ეს პრობლემა ნამდვილად არის. დასავლეთი ამით განსხვავდება, მაგრამ კონსტიტუციისა და კანონის უარყოფა არ ეგების, მეგობრებო, არ შეიძლება. უკანონო სახელმწიფო არ არის საქართველო. ეს ოფიციალურად ფორმალურად არის კანონიერი სახელმწიფო, არის კონსტიტუციები, არის საბუთები, არის ქახალდები, მაგრამ არ მუშაობს ეგ. ეგ არის მასი პრობლემა. როგორ ამუშავებ? ან ძალით ან ნებით. ძალით ამუშავო, საშინელება არის, იმიტომ რომ ვინც ძალით ამას ამუშავებს, ის კონსტიტუციის გარეშე დგას
და სხვას აიძულებს რომ ესე იცხოვროს და ის გაღფთოვანებული და აღშფოთებული იმით არის რომ შენ არ ექვემდებარები ამ კანონს. აი ასე იყვნენ აღშფოთებული სააკაშვილის მიმართ, იმიტომ რომ ის არ ეწერებოდა კანონში. არ აღსრულებდა არაფერს კანონიერს. კანონიდან ამოვარდნილი იყო, როგორც დღევანდელი პარლამენტის რიგითი წევრით კანონით არ ცხოვრობს. სულ არღვევს კანონებს და სთხოვს მოსახლეობას. მოსახლეობა ამას აფიქსირებს და აღრენილია ხელჩაქნეულია. არასოდეს მაგ მდგომარეობას არ ეშველება. დასავლეთმა როგორც იქნა დაარეგულირა ეს დადო და ღმერთი განდევნა, იმიტომ რომ კანონის სრულყოფილება თავისი გაგებით მიაღწია, ეგონია, ღმერთი აღარ ჭირდება. ღმერთი გადააბარგა თეატრალურ სფეროში და მისცა უფლება ამ კანონში ჩაწერილი იმის თანახმად, პარაგრაფის თანახმად, რომ ყველა ადამიანს აქვს უფლება რწმენისა და გინდა ქვასეცი თაყვანი და გინდა გედელს ურახუნე თავი. ოღონდ კანონის ფარგლებში. და კანონში, სეკულარულ კანონში მოიაზრება რელიგიური თავისუფლება, სინდისის თავისუფლება და ამაზე შეტევა არ შეიძლება. აი ნახეთ, სეკულარული კანონი დადგა ღვთაებრივ კანონზე მაღლა. დასავლეთი ამით განსხვავდება თქვენ ქვეყნისაგან. აი ამას ვერ იღებს ქართველი. ეხლა როგორ მოახერხა ეს დასავლეთმა? კანონი შემუშავდა, რა თქმა უნდა, ბიბლიასთან შეჯერებით, თავიდან ესე მოხდა, როგორც ბრიტანეთში რაღაცას უნდა დაუქვემდებარო. ამიტომ გარკვეული ძირითადი კანონი, რაც არის სეკულარული, ეყრდნობა ბიბლიურ ჭეშმარიტებებს. არა ყველაფერი ნიუანსი, არამედ ძირითადი. ასე შემუშავდა ამერიკის კონსტიტუცია და ასე ევროპული კონსტიტუცია. გზადაგზა მოხდა ისე გაბღენძვა, რომ შეკაიფნე რომ თურმე ღმერთი არაფერს შეში არ არის კაცო, აგერ ჩვენ დავიწყდეთ რომ კანონი შექმნილია ამის საფუძველზე. ეს ყველა საფუძვლება ახსოვს მარტო თეოლოგებს. წაიკითხეთ და ხმარ თუნდაც საქართველოს კანონი. თუ არ იპოვით პარალელებს ღმერთი ბიბლიიდან, თუ კიდე მეგიპოვნით. ესე იგი ყველა კანონი, ყველა სახელმწიფოს კანონი, მუსულმანური თუ რაკა სეკულარული, საფუძველში ცოცხალი ღმერთია, რომლის დღეებს წელიწადში ორჯერ აღნიშნავს დასავლური და მთელი მსოფლიო, ზოგი თეატრალური ფორმით, ზოგი საერთოდ ისე რა, აუტში, აი მუსულმანური სამყარო ასეთ თემაში იძულებითი აუტში, ეკონომიკა ამორფული არის, იმიტომ რომ დასავლური სამყარო ასეთ დროს აცხადებს ეს როგორც დასვენების დღე და ბიზნეს ურთიერთობები წყდება ოფიციალურ დონეზე და რჩება მარტო პირადულ დონეზე. ამ ხრივაც ხედავთ დასავლეთის, ერთგვარად გუნდურკს უკმევს აღმოსავლეთი. მაგრამ აი ეს კონსტიტუცია, რომელიც შექმნილი, რომელიც ჩვენ განვიხილეთ სინაის მთის დროს, ჩვენ რო ვიყავით მაგ დროს წარმოსახვებით და ინტელექტით, მოცემულია ეს 10 მცნება, მე მისი გავრცელებული ფორმები, მე მისი შეკუმშული ფორმები და სიღრმისეული გადმოცემა მეორე ჯულის კანონში თაყვანისცემა. ეს თლიანად არის ლაიტმოტივი ცხოვრების წესისა, ვიდრე ქრისტემდე და სწორედ ღმერთმა უნდა შეცვალოს ის, რასაც ღმერთი იძლევა. თუ შენ შეცვლი ღმერთის მოცემულს, უბედურებას დაიტეხ. და დღეს ამას ხედავთ. ღმერთის ყველა კანონი იგნორირებულია. ის რაც ადრე კონსტიტუციაში ქალისა და კაცის უფლებები დაკავშირებული იყო ქორწინებას უყველაფერი ბიბლიიდან ამოდიოდა, დღეს დააკვირდეთ ბიბლია რო გაწეული არის. ამ კონსტიტუციაში მოხდა წმინდა ადამიანური მიდგომები და თლიანად შეცვალეს ყველაფერი. პარაგრაფი პარაგრაფებს დაამატეს, კი არ გააუქმეს და გააფართოვეს. სულ დაავიწყდათ ღმერთი, აღარ ჩაიხედეს იქ რომ აი ეს პარაგრაფი რომელსაც ამატებთ, ეს წინააღმდეგობაში ღმერთთან არ მოდის, რომლის საფუძველზეა აშენებული შენი კონსტიტუცია? ეს ყველას დაავიწყდა. მაგრამ ბიბლია ხო გვეუბნება რატო დაავიწყდება ადამიანს ეს? ამ მიმართულებით მიდის სოფლიო და ახლა ეს არაფერი სახარბიელო არ არის მეგობრებო. უფრო ვარეს ფაზაში შევა სოფლიო მეგობრებო, იცით ეს და ჩვენ ეს აღარ გვაშინებს, იმიტომ რომ ამას ჩვენ ვერ შევაჩერებთ. და რო დაუბრუნდეთ იმ ზემორე ნათქვამს, დღევანდელი სამყარო გაყოფილი ორად რო არის, ახლა აქაც არის კონფლიქტი და რადომღაც აღმოსავლური მართლმადებლური მიჩემებული რო აქვს, რომ ესენი სწორი არიან და მანდამაინც ამ რიცხვებში, თარიღებში რო სწორიანი ცხოვრების წესით თუ ცხოვრობს, სწორად მართლმადებელი რუსეთი და მართლმადებელი საქართველო და იმაზე დაყრდნობით თუ სოციალურ გარემოს აშენებს. მე ეს უფრო მაინტერესებს, ვიდრე ახლა რა მნიშვნელობა ღმერთისთვის დღე არ არსებობს. ღმერთი დგას, გაგახსენებთ მეგობრებო, ღმერთი სივრცესა და დროის გარეშე დგას. ის დროს და სივრცეს არ ექვემდებარება. ჩვენა ვართ დროში და სივრცეში გამომწყდეული. ეს არის ცოდვა. ღმერთი არ ექვემდებარება ამას, ეს პირობითი არის, ეს უბრალოდ მან ადამიანის ფორმა მიიღო და შემოვიდა ამ დროსა და სივრცეში და მისი შეზღუდულობაც აქ ჩანდა ამ სიტყვის კარგი გაგებით. დაფარული ქონდა რაღაცეები, იმიტომ რომ იმყოფებოდა ისეთ გარემოში, რომ გინდა არ გინდა ბევრი რაღაცა მისთვის ცნობილი არისო, მამასთან მას ინფორმაცია 100%-ით ჩართული არისო. არ შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ იცოდა მამის შესახებ, წმენით დადიოდა, მამასზე ლოცულობდა. მოკლედ სამების ეს სახე როგორი ფორმით შემოდის, ეს დღესაც გაუგებარი არის მეცნიერული ტვინისთვის და საერთოდ ისეთ ფაზას მიაღწია მეცნიერება, რომ ამ დაღარფლი აღარ უნდათ. ამიტომ არის ათეიზმის, მოჩვენებითი რელიგიის, ეკონომიკის, მატერიალიზმისა და იმის აყვავების სიმბოლო ბაბილონი. ეს ეს უდიდესი ქალაქი რა, პირველ ადგილზე როა ბიბლიაში ბაბილონი. ამას მეტი ეძღვნება და მე ბოლოში რო კიდე აღორძინდება ბაბილონი,
მაგრამ კონკრეტულად რომელ ადგილზე ეს არ არის ცნობილი. იმ ადგილზე ნამდვილად არ იქნება, სადაც იყო ძველი ბაბილონი, დღევანდელი ერაყი, სადაც მიმდებარე ტერო, იმიტომ რომ იქ ნაწინასწარმეტყველები იყო, რომ დაინგრეოდეს აღარ აშენდებოდა ქალაქები. თქვენი ცნობილი ძალიან ბევრი ქალაქები პირწმენდად აღდგა და ბევრი ქალაქები არ აღშენებულა. სახეცვლილებითი სახე, მაგრამ ბაბილონი აღდგება. გეოგრაფიულად სად იქნება? ამიტომ არის სიმბოლო ბაბილონი, ისეთი ძლიერი სახელმწიფოსი, რომელიც იქნება მიმცები ყველასთვის. რელიგიური ქალაქი იქნება, ეკონომიკური ქალაქი იქნება. ეს ბაბილონი იქნება საბოლოო ბრძოლა, რაც აღწერილი არის აპოკალიფსში, მეგობრებო. აქეთკენ მართლა მიდის ყველაფერი. აი მცდელობა ევროპის გაერთიანება, მე კიდე მიდის იმის გაერთიანება ნატო რა. ეს ყველაფერი არის მცდელობა. მხოლოდ არასწორად მიდის ჯერ ეს ყველაფერი. ხო არის ჩანასახები? ჩანასახის ფორმაში არის ის, რაც ბიბლიაშია მოცემული. ასე რომ ჩემთვისაც რეალური მოვლენები არის, არანაირი ფანტაზიები არ არის. ამიტომ ავტორიტეტად როცა თვლით ბიბლიას, ჩვენ ყოველთვის ბიბლიური ჭეშმარიტებებით ვილაპარაკოთ, თუნდაც ყოველდღური, აი ელემენტარულ ჩვეულებრივი ამბავსაც რო ვილაპარაკეთ, თუნდაც რაღაცა მეზობლის ცხოვრებას თუ განვიხილავთ ჩვენ, ჯორი არ მინდა ვიხმარო, აუცილებლად ბიბლიას უნდა დაუქვემდებაროთ. ჩემი პრინციპია ეს, გიზიარებთ ჩემ იმას. ვინც მიცნობს, მაგრამ დააკვირდება ამით თუ არ ცოტა უცნაური მე რო რაღაც შეიძლება კონფლიქტში შემოვიდეს პირველად პიროვნება, ვინც არ მიცნობს. ვერბალური კონფლიქტი გულისხმება. ხო, გაუგებრობა, რომ დაყვება მას და უფრო მე ვიღლები მას ერთ ადამიანთან ურთიერთობაში, ვიდრე ის იყლება. ის უფრო ცოცხლდება და ჩხუბისა და კამათის ისტაზე მოდის. მე კიდე ძალიან მღალი ის ეს ინტელექტუალურ ენერგიულად, რომ ხედავ, რომ ადამიანი უკან წასული არის. წმინდანი კი არა ვარ ჩვენ. ამის შეგნება მაღალ დონეზე მაქვს. ეგ არნიშნავს იმას, რომ წმინდანი არა ვარ და ამიტომ თავი გავიმართლო ამიტომ და ვიწმინდურებაში დარჩი. რომ არა ვარ წმინდანი, ამის შეგნება მაძლევს მე იმას, რომ მუდმივად ხელჩაკიდებული ღმერთთან ვიყო. მუდმივად. როგორც იყვნენ ჩვენი აი ეს ბიბლიური პერსონაჟები, ეს რეალური პერსონაჟები და სწორედ ისინი მაჩვენებენ ცოდვად დაცემული ადამიანი როგორ ურთიერთობაში უნდა იყოს ღმერთთან და რატო უნდა იყოს და განსაკუთრებით ახალი აქ მომხომ ისეთი ისინი შემოიტანა ამბავი, ეს ამბავი ისეთი კარგი ცნობა მოვიდა, რომ გამიმარტივა მთელი რიგი საკითხები, რამე თუ უკვე პრობლემა გადამეჭრა. რწმენა შემოიტანა ამისა, რომ უშუალოდ ღმერთი ნებისმიერ ადგილზე ჩვენთან არის. აი ესეთი რამე მანამდე არ ყოფილა, იმიტომ რომ ადრე იყო თაყვანისცემის ადგილი, მითითებული იყო იქ, ესე იგი პაემანი. აი აქედან უნდა მიიღო ეს ინფორმაცია და წაიღო სახლში და იმუშაო. ეს იყო იერუსალიმი, ეს იყო ეს ადგილები, კარავი გახსოვთ. აი იესო ქრისტემ ეს მოხსნა. გაუმარჯოს მას, რომ ესეთი რამე გააკეთა თავისი აღდგომით და აღდგა რა, ამით დაადასტურა ის, რომ ყველგან არის. აღდგა იესო თუ მარტო საქართველოსი არის და მარტო ამერიკაში, შავად არის ჩვენი საქმე. ან ერთ კონკრეტულ ადგილზე. ერთ კონკრეტულ ადგილზე იესო ქრისტე განსხეულებული იქნება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როცა იგი მეორედ მოვა იერუსალიმის ტაძარი ომარის მეჩეთის ადგილზე როც ამოიმართება და იქ არის რეზიდენცია ექნება მას ისევე როგორც დღეს აქვს რომელიღაცა მოლასი ომარის მეჩეთი მიტოებული კი არ არის იქ არის ვიღაცა ფოფინსა და ღაღანში ასევე შიოლაშვილი ფოფინობს და ღაღანში სამებაში და ეგენი რო არიან იქ სასახლის პატონ პატრონები და არაფერი იქიდან არის სწავლება ხო არაფერი გარდა კრედინიზმისა აი იესო იქნება გამონაკლისი აი ზუსტად შეასრულებს ყველაფერს და აი იქიდან რა თქმა უნდა, მართავს ყველაფერს და ჩვენ არ დაგვჭირდება სათაყვანებლად ჩასვლა იერუსალიმში და მის ფეხების წინაშე მოხმა. ეს იქნება უბრალოდ სურვილი და არა აუცილებელი მოვალეობა. მოგინდება წაღისევე როგორც ვაშინგტონში მიდიხარ, მაგრამ გასხვავება ისე რომ ვაშინგტონში პრეზიდენტი არ მიიღებს და იქ ჩავალთ და იესოსთან ურთიერთობა ვისაც უნდა, ისე კი მისი მართლობა ყველა კუთხეს მიწვდება. საჭირო აღარ იქნება მიხვიდე მასთან. ის ჩვენთან იქნება. ეგ უცნაურობა ღმერთს ახასიათებს, იმიტომ არის ღმერთი თორე აბა ადამიანი შეზღუდულია ხო? ადამიანის თავისუფლად მოატყუებ. ზის ადღაც ერთ რა გამომწყდეული ერთ ასახლეში და რასაკეთებს იმის ხელქვეითები დაგებაში არ არის. სულ ატყუებენ. ღმერთიც კიდე ვერანვერ მოატყუებს. ეს სურათები აღწერილია ბიბლიაში და ეს დიდი ოპტიმიストური მომავლის სურათები არის, რომელიც ხორც შეისხამს ერთ მშვენიერ დღეს. მანამდე კი რა ვითარებაში იმყოფება ჩვენი პლანეტა, ამასაც გვასწავლის ბიბლია და როგორი ურთიერთობა უნდა დავიჭიროთ ჩვენ. ის რაც დღეს ხედავთ დასავლეთში, როგორი ესეთი თეატრალიზირებული სახე მიიღო ამა და გაგებაში არავინ არ არის, ვინ არის იესო ქრისტე? მარტო რაღაც გარკვეული პერიფერიულ ეკლესიებში რომელიღაცა საწყალი პასტორი, რომელიც გულხურვალეთ შეყვარებული იესოზე თავდაუზოგავად ამას თავის მრევლს გააგებინებს. თორე სახელმწიფო დონეზე ეს არაფერი არ არის. სახელმწიფო დონეზე ეს მოგითხართ არაფერია. სახელმწიფო დონეზე ის დღესასწაულები უფრო გრანდიოზულია, რომელიც სამოქალაქო დღესასწაულებს უკავშირდება. ეს იქნება დედის დღე, დაბუის დღე, დღების დღე, გმირების დღე, კრეტინიზმი. აი ეს მაღალ დონეზეა სახელმწიფო დონეზე. რაღაც ესენი იღებენ, ეს ჯერად და წამთ. ის კიდე ისეა რა, გაუსწორეს ეგრეთ წოდებულ მორწმუნეებს და ფორმალურად ისეთი დღეში მოაქციეს, რომ ზედიზედ 3 დღე დასვენება ბიუროკრატიულმა დასავლურმა აპარატმა თავისთვის მუცლის ამოსაყურად გამოიყენოს. ირბინოს ვიკენდები ეგრეთ წოდებული დასვენების დღეები, სადღაც იფშვიტინოს და დრო გაატარონ. აღდგომას ამასთან აფელი კავშირი არ აქვს. ვაი იმას, ვინც აღდგომას აღიარებს,
დაარიქცება მისი მითითებებით. ვაი იმას. ამიტომ მე ღრმათა ვარ დარწმუნებული რომ სახელმწიფო დონეზე ქრისტეს არავინ არ ცნობს. დღეს კიდე ყველაფრის ილუსტრირება მოხდა და ეს ამხრივ კაიროში შეგვამეცნებინა ღმერთმა რა ვართ ქართველები. ამიტომ ვთქვი რომ სახელმწიფო კიდაც სიკეთე იყოს და კიდაც ბოროტება არის ღმერთიდან. და არანაირად პროტესტის გრძნობა არ უნდა გამოამჟღავნოს ადამიანმა. მარტო რომელიც სახელმწიფოც და განსაკუთრებით ბოროტის სახელმწიფო გვაიძულებს ქრისტიანებს როგორც აიძულებდა დანიელს და მისნაირ ადამიანებს აიძულებდა რომ თაყვანი მეცემე ასევე ესთერში აი მასში ხდებოდა პროტესტი და პროტესტი თავდებოდა პროტესტანტის გამარჯვებით. იმიტომ რომ მასთან ღმერთი იყო. ამ გამარჯვების შედეგად სასწაულის შედეგად ვინც ამის მხილველი იყო ნაბუქოდონოსორი ცოტა ხნით მაინც ღმერთს ეზიარა. დღეს რა ვითარება? დღეს არანაირად კმაყოფილი ადამიანი არ არის არცერთი სახელმწიფო ფორმით. გაუთავებელი უკმაყოფილება. ერთი სულით ელოდებიან მოუთმენლობა ბევრს აკლავს, როდის მომ შემდგომი არჩევნები. რამენაირად ჩაანაცვლო შენ ადგილზე მემოვალ. შენ არა. აი ხა ბურჯანაძეს ეგაზრია, თარხან მოურავს ეგაზრია. მე ვარ მხსნელი, შენ ვინ ახარ? საცოდავი ეს ბოგანო ხალხი ისე იმ დღეში აღმოჩნდება როგორც ის იყვნენ. ესე იგი სახელმწიფოში როდესაც თავრობა განწესებული არის და ჩვენ ამისი ჩანასახებს გავეცანით როდის არის რომ ღმერთს ვახსენება კონსტიტუციას, ღმერთის კონსტიტუციას ვახსენება ადამიანი და უხმობს ადამიანურ არსებას მეფის სახით, მონარქიის ისა, აი საჯულებში. აბიმელექი შეცნობა რომ გააპარა გედეონმა. მართალია თვითონ არა ხალხმა ხალხი რო სთხოვს რომ შენმა და შენმა შთამომავლობა გმართოს ჩვენ. რატო კაცო? ღმერთი არ არის? რატო? იმის კონსტიტუციით, იმის შესატყვისი კონსტიტუციით, აი დავიდო საფუძვლად და ვიცხოვროთ ისე. რადგინათ ბატონი? რატო აქვს სურვილი ადამიანს ბატონი ყავდეს? და უკაკუნოს თავში. და თან მე ხანდახარ რო ჩაუკაკუნებს თავში, აღარ მოგწონს რო გიკაკუნებს თავში. კი, მაგრამ შენ არ დანიშნე ეს რომ ისე ღავი გაეძრო შენ თუ ციხეს ჩაეგდე სააკაშვილს. ამიტომ ახლით რა ხდება ახლა? ახლა უკანსულა მიდის ისევ. ესე კამრის მოხსნა არის ეკონომიკური, კამრის მოხსნა არის კრიმინალური, ნელ-ნელა. თუ იყო და ძალიან მოჭერილი საზოგადოებას. ახლა ივანიშვილმა შეხსნა. და ხო ჩანს ეს საქართველოში. ესე იგი, მოკლედ რომ ვთქვა, ბიბლია რას გვასწავლის? სახელმწიფო არასოდეს კონფლიქტური არ უნდა იყოს. ავგიჟდები მე გარანტის კონსტიტუციას. ეს არის კაცრად კომუნისტური ქვეყანა. მაგრამ არის ძალიან კარგი. მთლიანად კეთს ვიხრი. იმიტომ რომ ღმერთმა მითხრასე. და ველოდები იმას, რომ ძალიან კარგი ქვეყანა არის, ძალიან კარგი, მაგრამ არა ქრისტიანისთვის. და არც უთქვია ღმერთს, რომ შენთვის არის ეს ქვეყანა. ჩენი ქვეყანა იქნება შემდეგ. ამიტომ კეთილები და იყავი მანდ. ბიბლიაზე დაყრდნობი თუ არის რაღაცა სოციალური კანონი, ამ კაცრად კანონიზირებული, აი კაცრად. ესე იგი, შეგრძნება ისეთი მაქვს 90 თუ რაღაცა 300 პარაგრაფი კანონი თითქოს ზურგში მაქვს მოდებული, რომ გათიხართ ქალაქში. ყველგან არის, სულ ყველგან კანონი წააწყდები. გაიხედა მარჯვენა კანონია, გაიხედა მარცხენა. სულ აი შეზღუდული ხარ. ღმერთი მეუბნება, იცი რა არის ცოდვა. აი ეგ არის. ამისგან ახარ განთავისუფლებული. რატო გჭირდება შენ კანონი? იმიტომ რომ ეს რომ მოიხსნას, ერთმანეთს შეჭამთ. და ნაჩვენებს პარალელურ ქვეყნებს. უკანონო ქვეყნები როგორ ჭამენ ერთმანეთს, იქ რომ არის რომელიღაც ერთი დიქტატორი და დაშუკრავს უყველა ეს ანვარ სადათები და ვიღაცები რო არიან. მონები. და სწორედ ამის გასაყარზეა საქართველო ვერც ამისგან განთავისუფლდა და ბატონი მაინც უთა. მკაცრად ესეთი მონარქისტული ფეოდალური ქვეყანა არ არის საქართველო, მაგრამ არც კონსტიტუციას აღიარებს ეგ. კონსტიტუციას, რომელიც ხელმა ერმა მოსახლეობამ კონსტიტუციით იცხოვროს. კონსტიტუცია კიდევ განხილული უნდა იყოს საჯაროდ სახალხოდ და კონსტიტუცია უნდა დაექვემდებაროს აბსოლუტური თუ აბსოლუტი მოიძებნება და რა თქმა მოძებნა არის ბიბლია ვინც ამოიღო თავისი ცხოვრების ძირითადი კანონები თუ როგორ საზოგადოებამ როგორ იცხოვროს თავის ყველა ფორმაში და რაღაც დარღვევას თუ იქნება კაში რატო უნდა დაისაჯოს აი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მოცემული ბიბლიაში ძირითადი და ამაზე დაყრდნობით უნდა შემუშავდეს სოციალური კანონები ეს გაკეთდა დასავლეთმა ეს არის ჩემთვის ევროპული კანონები მაგრამ ისეთ რა არის სავალალო დავიწყდა ევროპულ ცნობიერებას, რომ ეს რაც შექმენის შენ ეს კანონები. ეს ღმერთზეა დაფუძნებული და იმას ვარს როეუბნები, კანონი ეფექტური აღარ არის. მოგვიჭერს. და როცა მე პირადად მე ამ კანონს ვისწრებთ, ჩვენ ვინც კანადაში ცხოვრობ და სადაც არ უნდა იყოს, თუნდაც კომუნისტურ ქვეყანაში. კომუნისტურ ქვეყანაში ხომ ცხოვრია. იქ ისე განათებული თავი არ ქონდა, მაგრამ ჩემი ინერტიზმი, თუ შეიძლება ინერტიზმი უწოდოთ ამას, აი ამით იყო გამოწეული რომ მე პატრიოტიზმი საბჭოთა კომუნისტურ წესებს და კანონებს ღმერთმა ჩამაგდომად. ხოლოდ ასე ნათლად ლოგიკურად ამას ვერ ჩამოასხამდი. აი რაღაც ბუნდოვანებად ქონდა და რაღაცას აი ფილოსოფიური ტერმინებით შეიძლება მებედვიალა და აშკარად ქრისტიანი თეოლოგი დაიჭედა ჩემში და მოუწესრიგებელ აზრებს. აი ახლა კი გამისწორდა ეს ყველაფერი. თუმცა არც ზუსტად იმას ისე ვიყავი. გარედან რო უყურებ და ყველა გაოცებული იყო, ჩა შენ კომუნისტი ხარ? ესე იგი რა ეგა მე არ ვიბძვი კომუნისტი ვარ. არა ვარ, ყა მეუღებელია ჩემთვის კაცო. მაგრამ მოგვათავსა ვინ ღმერთმა. ამიტომ მე თუ ამას აუჯანყდები და სულ ყველა, ვარესობაში გვამყოფებს.
გამოსავალი რა არის? საჯულები რაც გვასწავლეთ, თუ ეს საუბარი უკავშირდება საჯულების იმას. სულ ყველაფერი, ვინც კარგად გვისმენს და იცის ეს, ყველაფერი ამის ირგვლივ ტრიალი არის. ფერი ეს ამ არტევა და უბრალოდ და გასაგებად. გაუგებარი არის დოკინზე რო აქ თავში კაც იმისთვისაც გაუგებარი არის. ეს საკითხები სწორედ აი რო უტრიალდება ამას. რატომ აი რატომ უნდა შევიგნოთ ეს და რა? მარტო ქრისტიანს ესე. ცოცხალი ღმერთის მოწმე არის ქრისტიანი რო იცოდეთ. მარტო ქრისტიანს აქვს შეგრძნება იმისა, შუდა ცხოვრობს. ამოიღეთ ჩემთან ქრისტიანული გაგება. აი ამ ქვეყანას ისევე აუჯანყდები, როგორც უჯანყდებოდნენ საბჭოთა კავშირში. აი ორი რამე აქ მიუღებელი, მაგრამ ნახეთ, ეს საჭიროა. შედარებითი პრინციპებით ახლა ანარქიას ეს ჯობია. თავგასული გაბღენძილი ივანიშვილის მართვა საქართველოში ეს ჯობია. იმიტომ რომ აქ ესეთი გაბღენძილი ივანიშვილი არ მართავს კანადას. ეს ჯობია. როცა უკვე ვადარებ იმას, მაგრამ როცა უკვე ქრისტიანული პრინციპებიდან უღრმავდები ამას, უფრო შეგნებული მაქვს ის რომ რა არის ცოდვა და რო ჩვენი ბრალი ეს. თუ ყველა შეიგნებს ამას, აი ეს კანონები უფრო გადავა, უფრო განთავისუფლდება და კი არ მოიმატებს კანონი. ყველგან ყველა ფეხის ნაბიჯზე ვაწყდებით ქრისტიანი ადამიანს, რა არის ეს და რისგან გაგვანთავისუფლა? გემო რო გაიგოთ, რისგან გაგვანთავისუფლა? ღმერთმა უნდა ვისწავლოთ საცხოვრობთ და როგორ ვართ შეზღუდული. თუნდაც იყო პრეზიდენტი. ამიტომ არის მეცამეტე თავში რომელთა მიმართ წერილი პავლეს ვაწვდეს სულიწმინდის მიერ რომ ყველა მთავრობა ღმერთიდან არის. ყველა მსაჯული ღმერთიდან არის. მანამდე ყველა აი ეს ვინც აღაზევა ტრები ღმერთიდან არის. ბაბილონი ღმერთიდან იყო. ასურეთი ღმერთიდან იყო. შემდეგ ბაბილონსაც ტყავი გაწრება. შენ არ უნდა იტრება ხო იმით რომ შენ ღმერთმა აღაზევა ჩემს მოსაყალავად. შენც იგივე მოგივა თუ შენ ღმერთს არ მოუხმო. ასე იყო მოაბი, ამონი, ედომი. ედომი სიმბოლო ხორცისა. მოაბი ფორმალური რწმენისა სიმბოლო. მე ვილაპარაკებ ამ სიმბოლოებზე გადავალთ ისაიასთან. მაგრამ ეს ჩვენ გავიარეთ ედომი ვიცით, აბა მოაბი ვიცით და გახსენებთ და მოაბელი რუთი გაიხსენეთ ბოლო მოაბის სისხლიზე არ დავითში და ეს წარმოიდგინეთ ახლოს რო ცხოვრობს და ვინ იყო ეს ამ შორეული წინაპრები ლოტის შვილები არიან ესენი სისხლის აღრევის შედეგად თქვი და ვიმეორე და რის სიმბოლოა. აი რატომ არის ეს სიცოცხლის წიგნი? ამაზე დაყნებით გვინდა ჩვენ ცოდვა დაცემული სამყაროში მოვაწყოთ ცხოვრება. საფუძვლად ქვაკუთხედად დაუდოთ ბიბლიური ჭეშმარიტებები ძირითადად და იმაზე ავაშენოთ. ესე იგი ფუნდამენტი იყოს და ავაშენოთ, იმიტომ რომ მრავალფეროვნებაა 21 საუკუნის ცხოვრება, მაგრამ ეს ფუნდამენტი უცვლელია. და მოვირგოთ ეს, ხოლოს შევეკითხოთ იმას. ამიტომ ის კედელი რო დაამატეს თუ ის ფანჯარა რომელიც სექსუალურ თავისუფლებას გულისხმობს, ბიბლის ძირში იქ წერია. აი რაში ცდება დასავლეთი და ყველა. ეგ არ წერია იქ. ამიტომ ეს პარაგრაფი არ უნდა დაგუშვათ ჩვენ და თუ ესეთი ადამიანები არიან, კანონში კი არ უნდა მოვათავსოთ. იყო რა და თავის სახელი უწოდოთ ამას და ვცადოთ რომ ისინი არ დაადგენენ ამგზას. ჩვენი ამოცანა ხო ეგ არის? აბა რა დგენა თეოლოგები და ისინი? ის გზასაცნელია ცოდვის გამო და ჩვენ კიდე უფრო ვახალისებთ ამას კანონით? მისი ლეგალიზარება რო ხდება? ხედავთ? ესე ღმერთის ადგილზე უკვე ფუნდამენტი ღმერთი და მაგრამ იქ უკვე ყველაფერი მასალა უკვე არის სეკულარული. მიატოვეს ღმერთი. კონსტიტუცია კი დატოვეს და ერთჩვენი დღეს დაინგრევა. საფუძველი გამოეცლება ამას ქრისტიანული ცოცხალი ღმერთის საფუძველი და მის ადგილზე საფუძველზე ანტიქრისტე მოთავსდება. იმიტომ რომ შენობა მთლიანად ისე აშენებული იყო რომ ანტიქრისტე უნდა მოვიდეს. ქრისტეს ასეთ შენობაში არ იცხოვრებს. ქრისტე არ შევა ისეთ ტაძარში, სადაც მისი თაყვანისცემა კი არ არის, არამედ ადამიანები არის გამართები და ისტორიები. მაგრამ ამის სწორი ინტერპრეტაცია რატო არ ხდება? იმიტომ რომ გაქვავებულია პლანეტას გული. სუნთლად მორწმუნე პლანეტაა ჩვენ წინ და არანაკლებად მორწმუნე არის ბიბლიაში სულ ყველა ხალხი რო კითხულობთ ჩვენ. მაგრამ ამ მორწმუნეებს ერთი ჭეშმარიტი დაყვება, ცოცხალი ღმერთი და იმის ისტორიას ვსწავლობთ ჩვენ ბიბლიიდან და მაგას მიყვებით. ხომ? აი საჯულების რიგით ახლა მეცხრე მსაჯულზე ვართ ხო ჩვენ? მე-11, მე-12 თავებში რამოდენიმე მსაჯულია, უფრო დიდი ადგილი გამოყოფილი იფთახს აქვს. ის გაგვიღებს, ესეთი არის მისი სახელწოდება, რო იცოდეთ ქართულ ენაზე, ის გაგვიღებს. აი ესე შეიძლება ერთ-ერთი ნიშნულობა ესეც არის. ის ვინ? ის ღმერთი რა თქმა უნდა. აბა ახლა იფთახმა რა უნდა გაგვიღოს? და ყველგან ინფორმაცია სახელებში სწორედ მითითება არის თავარ მოქმედ გმირზე, ყველა ადამიანის სახელში, ყველა ადგილში სწორედ მითითება არის იმ შემოქმედისა, რომელიც მისი ხმნილება, რასაც უყურებთ ჩვენ. და ბიბლიაში სახელებს სწორედ ეს დატვირთვა აქვს. ამიტომ ვახსენებთ ხოლმე ჩვენ, მიხედავთ იმის, რომ პრეტენზიულად ზოგი დაირქმევდა ბიბლიური პერსონაჟი ამას და არც კი იცოდა, რომ ეს ინფორმაციას ატარებს, რომ აი ეს ის არის გამიგეთ და მეორე სახელები, სატანასთან დაახლოებული სახელებიც არის. მაგალითად იაკობი. უფრო სატანა რო იყენებს ესეთ ადამიანს და სიცრუე ხო სატანიდან არის? ქრისტე არ იტყუება, ღმერთი არ იტყუება. იაკობი იტყუება. ესე იგი უფრო სატანის იარაღი. ამიტომ მისი სახელიც გამართლებულია. მისი სახელის ინფორმაციას სატანასთან მეტი თანამშრომლობა ჩანს და როდესაც ეს თანდათან ამ ბრძოლაში საიტყენ გადავიდეს სატანა თუ ღმერთი და აკი ბოგობორეცი არის ის ისრაელი,
ايس გადადგა ნაბიჯი და სატანას შორდება რა ღმერთს ეხუტება სახელიც ეცვლება ისრაელ კარგი რაღაცა არის ხო აი ბიბლია ამხრივ ყოველთვის ჩემთვის ძალიან ესეთი სამაგალითო და ძალიან იმუშვარი ჩემი აზრებისა და არამარტო ჩვენი ადამიანური აზრების მომწესრიგებელი არის და გააყენებულად ამის სწავლას არაფერი შედეგი არ მოყვა და ახლა კი დაუბრუნდით ჩვენ თემას რო არ ავცდეთ მე-11 მე-12 თავები საჯულებისა მოისმინოთ და განვიხილოთ თავი მე-11 იყო იფთახ გალაადელი მაგარი ვაჟკაცი იყო მეძავი ქალის ნაშობი იყო იგი გალაადმა შვა იფთახი ცოლმაც უშვა გალაადს ვაჟები როცა წამოიზარდნენ ცოლის ვაჟები გააგდეს იფთახი უთხრეს შენ არ გიდევს წილი мама ჩვენის სახლში რადგან სხვა ქალის ნაშობი ხარ გაერიდა თავის მეფს იფთახი და ტობის მხარეში დასახლდა უღირსმა ხალხმა მოიყარა თავი მის გარშემო და დათარეშობდა მასთან ერთად გამოხდა ხანი და გამოვიდნენ ყამონიანები ისრაელის წინააღმდეგ საბრძოლველად. და როცა მიაუტეხეს ყამონიანებმა ისრაელს, მივიდნენ გალაადის უხუცესები იფთახთან, რათა წამოეყვანათ ტობის მხარიდან. უთხრეს იფთახს: "მოდი გახდი ჩვენი წინამძღოლი და შევებრძოლოთ ყამონიანებს." უთხრა იფთახმა გალაადის უხუცესებს: "აკი მომიძულეთ და გამომაგდეთ მამაჩემის სახლიდან. ახლა რატომ მომაკითხეთ, როცა გაგიჭირდათ?" უთხრეს გალაადის უხუცესებმა იფთახს: "იმიტომ მოგაკითხეთ, რომ წამოგყვე, შეებრძოლო ყამონიანებს და მთელი გალაადის წინამძღოლი გახდე." უთხრა იფთახმა გალაადის უხუცესებს: "თუ დამაბრუნეთ ყამონიანებთან საბრძოლველად და უფალმა ხელში ჩამიგდო ისინი, ვერც თქვენი წინამძღოლი ვიქნები?" უთხრეს გალაადის უხუცესებმა იფთახს: "უფალი იყოს მოწმე ჩვენ შორის, რომ ისე მოვიქცევით, როგორც შენი თქვი." წამოყვა იფთახი გალაადის უხუცესებს და ხალხმა იგი თავის თავკაცად და წინამძღოლად აირჩია. დაიმეორა იფთახმა ყოველი თავისი სიტყვა უფლის წინაშე მიცვაში. კაცები გაუგზავნა იფთახმა ყამონიანთა მეფეს და უთხრა: "რა ხელი გაქვს ჩემთან, რომ მომიხდი და მებრძვი ჩემს მიწაზე?" უთხრა ყამონიანთა მეფემ იფთახის კაცებს: "როცა ეგვიპტიდან გამოვიდა ისრაელი, ჩემი ქვეყანა დაიკავა არნონიდან იაბოკამდე და იორდანემდე. შუდობიანად დამიბრუნე იგი და დაგეხსნები." დაბრუნდნენ კაცები იფთახთან. მეორედ გაუგზავნა იფთახმა კაცები ყამონიანთა მეფეს. უთხრა: "ასე ამბობს იფთახი: ისრაელს არ მოუტაცებია მოაბის ქვეყანა და ყამონიანთა ქვეყანა. როცა ეგვიპტიდან გამოსულმა უდაბნოში იარა მეწამულ ზღვამდე და კადეშს მიადგა, კაცები გაუგზავნა ედომის მეფეს და შეუთვალა: გამატარე შენს ქვეყანაზე, მაგრამ ყური არ ათხოვა. მოაბის მეფესაც გაუგზავნა კაცები, მაგრამ მანაც უარი უთხრა. ამიტომაც კადეში დარჩა ისრაელი. გამოიარა უდაბნო, გამოსცდა ედომელთა ქვეყანას და მოაბის ქვეყანას. მოაღწია მოაბის ქვეყნის საზღვამდე და არნონს იქით დაბანაკდა. მაგრამ არ შესულა მოაბის ქვეყანაში, რადგან არნონი მოაბის საზღვარია. კაცები გაუგზავნა ისრაელმა სიხონს, ამორეველთა მეფეს, ხეშბონის მეფეს. შეუთვალა მას ისრაელმა: "გაგვატარე შენს ქვეყანაზე და ჩვენს ადგილამდე მიგვიშვიო." მაგრამ სიხონი არ დათანხმდა გაეტარებინა ისრაელი თავის მიწა-წყალზე. შეაგროვა სიხონმა მთელი თავისი ხალხი, იაათში დაბანაკდა და შეება ისრაელს. უფალმა ისრაელის ღმერთმა ხელში ჩაუგდო ისრაელს სიხონი და მთელი მისი ხალხი და მან გაწყვიტა ისინი. დაიმკვიდრა ისრაელმა ამორეველთა მთელი ქვეყანა იმათი, ვინც იმ ქვეყანაში ცხოვრობდა. დაიმკვიდრეს ამორეველთა მთელი მიწა-წყალი არნონიდან იაბოკამდე და უდაბნოდან იორდანემდე. ასე აღარა უფალმა ისრაელის ღმერთმა ამორეველები თავისი ერის ისრაელის წინაშე. შენ კი სამკვიდრებელში ეცილები მას. ხუმფლობ იმას, რაც დაგიმკვიდრა ქამოშმა, შენმა ღმერთმა. ჩვენც ვფლობთ ყველაფერს, რაც უფალს ჩვენს ღმერთს დაუმკვიდრებია ჩვენთვის. რითი ჯობი ხარ ბალაკ ციფორისძეს, მოაბის მეფეს? ოდესმე თუ წაკიდებია იგი ისრაელს, ან თუ უომია მასთან? 300 წელია, რაც ცხოვრობს ისრაელი ხეშბონში და მის სოფლებში, ყაროყში და მის სოფლებში. ყველა ქალაქში არნონის გაღმა გამოყმა. რატომ იმ თავითვე არ დაიბრუნე ისინი? მე არ მაქვს ბრალი შენს წინაშე. შენ კი ბოროტებას მიკეთებ, ჩემზე რომ მოდიხარ საბრძოლველად. უფალი იყოს ახლა მსაჯული ისრაელიანთა და ყამონიანთა შორის.
მაგრამ ყური არ ათხოვა ყამონიანთა მეფემ იფთახის შენათვალს. გადმოვიდა უფლისული იფთახზე და მან გაიარა გალაადი და მენაშე. გაიარა გალაადის მიცფა და გალაადის მიცფადან წავიდა ყამონელებზე. ასე აღუთქვა იფთახმა უფალს. თუ ხელში ჩამაგდებინებ ყამონიანებს, როცა შიმშვიდობით დაბრუნდები, ვინც პირველი გამომეგებება ჩემი სახლის ჭიშკართან, ფლისა იყოს და შევწირავ აღსავლელ მსხვერპლად. წავიდა იფთახი ყამონიანებზე, შეება და უფალმა ხელში ჩააგდებინა ისინი. სასტიკად დაამარცხა ისინი ყაროყერიდან მინათამდე, უცი ქალაქი და აბელ კერამიმამდე. დაემორჩილნენ ყამონიანები ისრაელიანებს. შინ მობრუნდა იფთახი მიცბაში და ჰა როკვით გამოეგება თავისი ასული დაირით ხელში. ეს ერთი ყავდა, მის გარდა არც ვაჟი ყავდა და არც ქალი. როცა დაინახა შემოიხია ტანსაცმელი და თქვა: ვაიმე შვილო, როგორ დამღუპე, ეს რა უბედურება დამატეხე, მაგრამ მე ბაგე გავხსენი უფლის წინაშე და ვერ გადავალ სიტყვას. უთხრა ასულმა: მამა ჩემო, რა კი ბაგე გახსენი უფლის წინაშე, ის მიყავ, რაც შენმა ბაგემ წარმოთქვა, როცა უფალმა სამაგიერო მიაგო შენი ხელით შენს მტრებს ყამონიანებს. უთხრა მამას: ოღონდ ერთი რამ შემისრულე, ორი თვით გამიშვი, წავალ მთაში ავალ და ჩემს დობილებთან ერთად გამოვიდირებ ჩემს ყმაწვილ ქალობას. უთხრა წადი. ორი თვით გაუშვა, წავიდა იგი თავის დობილებთან ერთად და მთაში გამოიტირა თავისი ყმაწვილ ქალობა. ორი თვისა შემდეგ დაბრუნდა მამასთან და ახასრულებინა დადებული აღთქმა, ისე რომ მამაკაცი არ შეუცვნია. წესა დაიდო ისრაელში. წლიდან წლამდე წელიწადში ერთხელ მიდიან ისრაელიანი ქალიშვილები და ოთხი დღე იხსენებენ იფთახ გალაადელის ასულს. თავი მეთორმეტე. შეიკრიბნენ ეფრემელები, გადავიდნენ ცაფონში და უთხრეს იფთახს: რატომ წახვედი ყამონიანებთან საუბრად და ჩვენ არ დაგვიძახე? სახკარიანად გადაგბუგავთ, უთხრა მათ იფთახმა. მაგარი მტრობა ქონდა ყამონიანებთან მე და ჩემს ხალხს. გიძახდით, მაგრამ არ მიხსენით მათი ხელიდან. როცა ვნახე, არავინ დამიხსნიდა. თავი გამოვიმეტე, წავედი ყამონიანებზე და ღმერთმა ხელში ჩამიგდო ისინი. ახლა რისთვის მეჩხუბებით? შეკრიბა იფთახმა ყველა გალაადელი და შეება ეფრემს. დაამარცხეს გალაადელებმა ეფრემი, რადგან ამბობდნენ: თქვენ ეფრემიდან ხართო გადმოხვეწილნი. გალაადი ეფრემს შორისაა და მენაშეს შორისაა. გადაუჭრა გალაადმა ეფრემს იორდანეზე გადასასვლელი ფუნი და როცა რომელიმე გადარჩენილი ეფრემიანი იტყოდა: გაღმა გადამიშვითო, კითხავდნენ: ეფრემიანი ხომ არ ხარო? თუ მიუგებდა არაო, უბრძანებდნენ: თქვი შიბოლეთი, თავთავი. ის კი იტყოდა: სიბოლეთი, სხვაგვარად წარმოთქმა არ შეეძლო. მაშინ შეიპყრობდნენ და კლავდნენ იორდანეს ფონთან. 42000 ეფრემიანი დაეცა იმ ჟამად. 6 წელი მსაჯულობდა იფთახი ისრაელზე. მერე მოკვდა იფთახ გალაადელი და დამარხეს გალაადის ერთ-ერთ ქალაქში. მის შემდეგ ისრაელის მსაჯული გახდა იბცან ბეთლემელი. 30 ვაჟი ყავდა, შინიდან 30 გალი გაისტუმრა. 30 ქალი შინ მოუყვანა თავის ვაჟებს და 7 წელი მსაჯულობდა ისრაელზე. მერე მოკვდა იბცანი და დამარხეს ბეთლემში. მის შემდეგ ისრაელის მსაჯული გახდა ელონ ზებულონელი. 10 წელი მსაჯულობდა იგი ისრაელზე. მერე მოკვდა ელონ ზებულონელი და დამარხეს აიალონში ზებულონის მხარეში. მას შემდეგ ისრაელის მსაჯული გახდა ყაბდონი, ჰილელის ძე, პირყათონელი. 40 ვაჟი და 30 შვილიშვილი ყავდა. 70 ახალგაზრდა სახედარზე ამხედრებული და 8 წელი მსაჯულობდა ისრაელზე. მერე მოკვდა ყაბდონ ჰილელის ძე, პირყათონელი და დამარხეს პირყათონში, ეფრემის მხარეში, ყამალეკის მთაში. გამარჯობათ. ბიბლიის წმინდა წერილები და ღმერთი ისრაელის ისტორიის მაგალითზე გვასწავლის, თუ რა შეუძლია ცოცხალი ღმერთის რწმენას. არც ისრაელები ყოფილა სრულყოფილი ერი და არც ის გმირები უნაკლონი, რომელთა ხელითაც ღმერთის ასწავლებს ახდენდა. ამიტომ ჩვენც, ვინც ასე უსუსურები და უღირსები ვართ საკუთარ თვალში, ჩავეჭიდო რწმენას და სრული მორჩილება გამოვუცხადო ჩვენს უფალსა და მხსნელს, იესო ქრისტეს. მან ჩვენ წინდაწინ გავგაფრთხილა, რომ სხვადასხვა გასაჭირი გველოდებოდა და ეს თუ ასე ხდება, აღარ უნდა გაგვიკვირდეს. ავიღოთ მაგალითი ჩვენი წინამორბედი ქრისტიანებისაგან, რომლებაც არ დაეშურეს ესოდენ სასარგებლო დარიგებები და ვუყურო წინ მიზნისაკენ. ასე გვარიგებს სული წმინდა ებრაელთა წერილის 10 თავში:
მაშტო მიატოვებთ თქვენს გაბედულებას, რომელსაც დიდი საზღაური აქვს. მოთმინება გმართებთ თქვენ, რათა აღასრულოთ ღვთისნება და მიიღოთ აღთქმული. ვინაიდან კიდევ ცოტა, ძალიან ცოტაც დამოვა, რომ ეც უნდა მოვიდეს, არ დააყოვნებს. მართალი იცოცხლებ წმერით, ხოლო თუ უკან მიიქცევა ჩემი სული, არ მოიწონებს მას. ხოლო ჩვენ უკან მიქცეულთაგანი კი არა ვართ ასახუპავად, არამედ მორწმუნეის სულის სახსნელად. დაი გაგაძლიეროს ჩვენმა უფალმა, იდიდოს მისმა წმინდა სახელმა საუკუნოდ. ამინ, გმადლობთ. საჯულთან მე-11 თავში ჩვენ ვეცნობით შემდეგ მსაჯულს იფთახს. იგი გალაადს მეძავი ქალისაგან შეეძინა. გალაადი იყო მენაშეს ძის მახირის შვილი და ცხოვრობდა იორდანეს აღმოსავლეთ ნაპირზე. მამამ უკანონო შვილი სახლში მიიყვანა, მაგრამ ძმებმა არ მიიღეს იგი. ხოლო როდესაც გალაადი მოკვდა და მისი მემკვიდრეობის განაწილება დაიწყეს, გალაადის სხვა შვილებმა იფთახი საერთოდ სახლიდან გააგდეს. წავიდა იფთახი ტობის მხარეში, რომელიც სირიასთან ახლოს მდებარეობდა და იქ დასახლდა. იგი ადგილობრივ ხალხს ჩაუდგა სათავეში. აქ ნახსენები სიტყვა, რომლებიც ამ ადამიანებს აღწერს, ითარგმნება როგორც ცარიელი. ესენი იყვნენ არა ყაჩაღები, არამედ უქონელი, ღარიბი ხალხი, რომლებიც სამუშაოს საძებნელად და ლოკმაპურის საშუალებლად დახეტიალობდნენ. ამ დროს ისრაელს ამონელებმა შეუტიეს და ისრაელის უხუცესებმა ხალხი გაუგზავნეს იფთახს, რათა ხალხს სათავეში ჩასდგომოდა. იფთახმა მოლაპარაკებები გამართა მათთან და პირობა ჩამოართვა, რომ გამარჯვების შემთხვევაში იგი ისრაელში მსაჯულად დარჩებოდა. აღსანიშნავია, რომ ამ მოლაპარაკებაში იფთახი აქცენტს ღმერთზე აკეთებდა და მას მოიხმობდა მოწმედ. სანამ ბრძოლას დაიწყებდა ყამონელთა მეფესთან, მან მშვიდობიანი მოლაპარაკება გადაწყვიტა. ეს მიუთითებს, რომ ის ბრძენი ადამიანი იყო და რომ მას უყვარდა თავისი ხალხი, რადგან ცდილობდა, რომ თუ კი შესაძლებელი იქნებოდა, სვეპლის გარეშე მოეგვარებინა პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ძალიან გაბედული და მამაცი კაცი იყო და ბრძოლისა არ ეშინოდა. ასევე ვხედავთ, რომ იფთახმა კარგად იცოდა თავისი ხალხის ისტორია და მოსეს წიგნი. ამონელთა მეფემ უარი თქვა მოლაპარაკებაზე და განაცხადა, რომ ვითომდა თავის კუთვნილ მიწებს, რომლებიც ისრაელიანებმა მოსეს წინააღმდეგობით წართვეს, ახლა დაიბრუნებდა. იფთახმა მას ღირსეული პასუხი გასცა და რამოდენიმე დამამტკიცებელი არგუმენტი მოუყვანა მისი მოთხოვნების გასაბათილებლად. თავდაპირველად იფთახმა ისტორიული ფაქტი წარმოადგინა, თუ როგორ სთხოვა მოსემ ყამონელებს მათ ტერიტორიაზე მშვიდობიანად გავლის ნება მიეცათ, რაზედაც ყამონელებმა უარი განაცხადეს. ამან გამოიწვია ბრძოლა და ამ ბრძოლაში ღმერთმა ისრაელს მისცა გამარჯვება. ამგვარად ისრაელს არ მიუტაცია მათი მიწა, არამედ გამარჯვება მოიპოვეს და დაიპყრეს ყამონელთა და ამორეველთა ტერიტორია. უფრო მეტიც, თვითონ ამორეველებმაც ეს ტერიტორია მანამდე მოაბელებს წაართვეს. ასე რომ ყამონელთა მეფის ლოგიკა თვითონ მასვე აქცევდა ჩიხში, რადგან ამ ლოგიკით მიწა მოაბელების იყო და არა ყამონელების. იფთახის მეორე არგუმენტი იყო ის, რომ ისრაელს მიწა თავისმა ღმერთმა მისცა. იმ დროს ყველა წარმართიერები თავიანთ კერპებს მიაწერდნენ სხვისი ტერიტორიების დაპყრობას. შესაბამისად ყამონელთა მეფისათვის ეს საკმაოდ მტკიცე არგუმენტი იყო. იფთახმა გამოაცხადა, რომ გასხოვებით სხვა კერპებისაგან მხოლოდ ისრაელის ღმერთი იყო ჭეშმარიტი ღმერთი და ისრაელის მიერ მიწის დაუფლება მისი ნება იყო. მესამეც, ისრაელი ამ მიწაზე უკვე თითქმის 300 წელი ცხოვრობდა, ანუ 3 საუკუნე. ეს ძალიან დიდი დრო იყო და ამიტომაც გასაკვირი იყო, თუ რატომ აყენებდა ყამონელთა მეფე პრეტენზიებს ამ მიწაზე ახლა. თავის დროზე თვით მოსეს დროსაც კი მოაბის მეფეს არ დაუპირებია ამ ტერიტორიების დაბრუნება, თუმცა ყამონელებზე მეტად მას ეკუთვნოდა ეს მიწა. მეოთხე და ბოლო არგუმენტი იყო ის, რომ ყამონელები სინამდვილეში ღმერთის წინააღმდეგ გამოდიოდნენ. იფთახს არ გამოუცხადებია ომი ყამონელთათვის, ყამონელებმა გამოუცხადეს ომი ისრაელს. მაგრამ რადგანაც ეს მიწა ღმერთმა მისცა ისრაელს, აქედან გამომდინარე ყამონელები ღმერთს უცხადებდნენ ომს, რაც მხოლოდ მათი დამარცხებითა და განადგურებით დამთავრდებოდა. მიუხედავად ყველა ამ არგუმენტებისა და იფთახის მცდელობისა გონებაზე მოეყვანა ყამონელთა მეფე, ის მაინც ჯიუტად თავის აზრზე იდგა. მაშინ ღვთის სულით აღვსილმა იფთახმა ხალხს მოუხმო და შეკრებილ ჯარს სათავეში ჩაუდგა. თუმცა მან აქ ერთი შეცდომა დაუშვა, როდესაც გამარჯვების საწინდრად ღმერთთან გარიგება მოინდომა. ღმერთმა მისცა მას გამარჯვება ყამონელებსა და მათი 20 სიმაგრე ჩაიგდო ხელში, რითაც ისრაელმა თავისუფლება და უსაფრთხოება დაებრუნა გალაადის ტერიტორიაზე. იფთახი კარგი მაგალითია იმისა, რომ ღმერთისათვის ადამიანის წარმოშობა არაფერს ნიშნავს. იფთახის რწმენისა და სიმამაცის წყალობით ყამონელებს კიდევ 50 წელი არ შეუწუხებიათ ისრაელიანები. ახლა კი დაუბრუნდეთ ცნობილსა და სადავო აღთქმას, რომელიც იფთახმა დადო ბრძოლაში გასვლის წინ. თუმცა ღმერთი თავის კანონებში უშვებდა და იწონებდა კიდევაც აღთქმის დადებას, ამ შემთხვევაში იფთახის აღთქმა უფრო გარიგებას გავდა. თუ ღმერთი მას გამარჯვებას მისცემდა, მაშინ იგი პირველივეს შესწირავდა, რაც მისი სახლიდან გამოვიდოდა. როდესაც ის სახლში მივიდა, მისი სახლიდან პირველი თავისი ერთადერთი ქალიშვილი გამოეგება. იფთახმა შეასრულა თავისი აღთქმა, მაგრამ თუ როგორ შეასრულა ის და რა მოუვიდა იფთახის ქალიშვილს, ეს ბიბლიაში ერთ-ერთი სადავო საკითხია. სადავო არის უფრო კრიტიკოსებისათვის, თორემ ის, ვინც გულმოდგინედ და რწმენით სწავლობს ღვთის სიტყვას,
ღმერთი ყველა კითხვაზე გასცემს პასუხს ისევ ბიბლიიდან. როცა იფთახმა თქვა, რომ რაც ან ვინც გამოვიდა და მისი სახლის კარებიდან, იგი ღმერთს ყოველ დასაწოლებ მსხვერპლად შესწირავდა, რას გულისხმობდა იგი? მაგალითად, თუ არა წმინდა ცხოველი გამოვიდოდა, მაგალითად ძაღლი, იფთახმა იცოდა, რომ ეს ცხოველი ღმერთისათვის სასურველი მსხვერპლი არ იქნებოდა. ან კიდევ, თუ მეზობლის ბავშვი გამოვიდოდა, რა უფლება ექნებოდა იფთახს, ან ვინ დაანებებდა, რომ მისი სიცოცხლე მსხვერპლად შეეწირა? იფთახმა კარგად იცოდა ღვთის კანონი და ის, რომ იეღოვა არ მიიღებდა ადამიანის მსხვერპლად შეწირვას. ამიტომ გამორიცხულია, რომ ის პირდაპირ გაგებით ცეცხლზე დაწვავდა ქალიშვილს. თუმცა თეორიულად, მსჯელობის გამო, რომ კიდევაც დავუშვათ, თითქოს იფთახმა მოინდომა ქალიშვილის მოკვლა, ამას ალბათ არც მისი ახლობლები დაანებებდნენ. გავიხსენოთ მეფეთა წიგნიდან, თუ როგორ არ დაანებეს საულ მეფეს ჯარისკაცებმა თავისი ძის იონათანის მოკვლა, რომელმაც მამის სულელური აღთქმა დაარღვია. თანაც, როგორც ვიცით, მსხვერპლის შეწირვა ღმერთისათვის კარავთან ხდებოდა და ამ რიტუალს მხოლოდ ლებიანი მღვდლები ატარებდნენ. ამიტომ ძნელად წარმოსადგენია, რომ თუნდაც ყველაზე დაუდევარ მღვდელსაც კი მიეცა ნება ღვთის სამსხვერპლოზე ადამიანის შეწირვისა. უფრო მეტიც, ნაციონალური გმირი, როგორც იფთახი იყო, ვერ დამალავდა ასეთი რამის გაკეთების მცდელობას და ხალხი უდავო წინაღუდგებოდა მას, რომ მართლა შვილის შეწირვა მოენდომებინა. თანაც, როგორც ვიცით, მოსეს კანონის მიხედვით მსხვერპლის შესაწირავის ფულის გამოსყიდვაც კი დასაშვები იყო და იფთახიც ადვილად შეძლებდა ამ შემთხვევაში მსხვერპლის შეწირვის სანაცვლოდ თანხის გადახდას. რაც უფრო ვუღრმავდებით ამ საკითხს, მით უფრო ნაკლებად წარმოსადგენია, რომ იფთახმა საკუთარი ქალიშვილი მოკლა და ისიც, რომ თავიდანვე აღთქმის დადების დროს პირდაპირი გაგებით ადამიანის მსხვერპლის შეწირვას გულისხმობდა. მრავალი კომპეტენტური კომენტატორი და მთარგმნელი, მათ შორის ძველი ებრაელი რაბინებიც, ამბობენ, რომ იფთახის აღთქმაში გამოიყენება ებრაული სიტყვა, რომელიც ნიშნავს ან. ამგვარად მისი აღთქმა ითარგმნება, რომ იგი მიუძღვნიდა ღმერთს ან შესწირავდა ღმერთს. აქ იგულისხმება, რომ თუ ადამიანი იქნებოდა, მაშინ მიუძღვნიდა, ხოლო თუ ცხოველი, მაშინ შესწირავდა. რადგანაც მას ქალიშვილი გამოეგება, იფთახმა მიუძღვნა ქალიშვილი ღმერთს კარავში მსახურებისათვის. იგი დარჩა ქალწულად, რაც ნიშნავდა, რომ არასოდეს დედა არ გახდებოდა და მამის მემკვიდრეობას არ მიიღებდა. ეს საკმარისი მიზეზი იყო, რომ ორი თვის მანძილზე ეგლოვა, რადგან ყველა ქალიშვილს სურდა ოჯახის შექმნა და შვილების გაჩენა. აქ არსად ტექსტში არ არის ნახსენები, რომ იფთახის ქალიშვილი მოკვდა. აქ ხაზგასმულია, რომ იგი დარჩა ქალწულად. თანაც უფრო ლოგიკურია, რომ ყოველწლიურად ისრაელის ქალები მიდიოდნენ და იხსენებდნენ იფთახის ქალიშვილს მისი მორჩილებისა და ღვთის სიყვარულისათვის, ვიდრე ის, რომ მის საშინელ მსხვერპლის შეწირვას აღნიშნავდნენ ყოველ წელს. ბოლო და ყველაზე ძლიერი არგუმენტი იმისა, რომ იფთახს თავისი ქალიშვილი არ შეუწირავს, არის ებრაელთა წერილის 11 თავი, სადაც პავლე იფთახს მოსესთან, აბრაამთან და სხვა დიად ადამიანებთან ერთად რწმენის კაცად მოიხსენიებს. როგორ მოიხსენიებდა პავლე რწმენის კაცად ისეთ ადამიანს, ვინც ღმერთის კანონებს დაარღვევდა და ადამიანს შესწირავდა მსხვერპლად? ეფრემი შტოს თავკაცებმა ისეთივე პრეტენზია წამოუყენეს იფთახს, როგორც თავის დროზე გედეონს. ისინი უკმაყოფილონი იყვნენ, რომ ბრძოლაში გამარჯვების მონაწილენი არ იყვნენ, თუმცა ბრძოლაში მონაწილეობის ინიციატივა არ გამოუჩენიათ. ეფრემელები ისე იყვნენ გაბრაზებულები, რომ იფთახს სახლის დაწვითას კი დაემუქრნენ. მათ არავითარი პატივისცემა არ ჰქონდათ ახალი მსაჯულისა. როგორც გვახსოვს, გედეონმა ეფრემელები დააწყნარა და დაამშვიდა მათი შექებით, ხოლო ამჯერად იფთახმა პირდაპირი და სამართლიანი მიდგომა არჩია. მან უთხრა ეფრემელებს, რომ მისი პირველი მიზანი იყო ამონელების დამარცხება და არა მეზობლების სიამოვნება. გარდა ამისა, 18 წლის განმავლობაში, როდესაც ამონელები გალაათს ავიწროებდნენ და ჩაგრავდნენ, ეფრემელებიდან არავის შეუთავაზებია დახმარება. და ახლაც, როდესაც იფთახმა ყველა შტოებს მოუხმო მტერთან ბრძოლისათვის, ეფრემელებმა არ უპასუხეს და არ შეუერთდნენ მის ჯარს. ღმერთმა იფთახსა და მის არმიას გამარჯვება ეფრემელთა დახმარების გარეშე მისცა. ასე რომ, ამაყ ეფრემელებს არანაირი საბაბი არ ჰქონდათ თავიანთი სულელური პრეტენზიებისათვის. შეიძლება იფთახს არც უნდოდა ეფრემელებთან ბრძოლა, მაგრამ ისინი ისე იყვნენ გათავხედებულნი, დრო იყო ჭკუა ესწავლათ. როცა ადამიანები არასწორი არიან და არ უნდა თავისი შეცდომის აღიარება, ხშირად ისინი აგრესიაზე გადადიან, რათა თავისი ნება განახორციელონ. და სწორედ ეს არის მიზეზი ოჯახური უთანხმოებების, ჩხუბების და ომებისაც კი. ეფრემელები გალაადელებს დასცინოდნენ და ეფრემისა და მენაშესაგან განდგომილებსა და მოღალატეებს ეძახდნენ. თუმცა კარგად იცოდნენ, რომ რეუბენის, გადისა და მენაშეს ნახევარ შტოს მოსემ თვითონ მისცა იორდანეს აღმოსავლეთი მხარე. ამიტომ ეფრემელთა სიტყვები არამარტო ამ შტოების, არამედ თვით ღმერთის შეურაცხყოფაც იყო. იფთახმა დაამარცხა გაამაყებული და გათავხედებული ეფრემელები და არავითარი ეჭვი არ არის, რომ მათი დასჯა ღვთისნება იყო. ეფრემელებს ებრაული სიტყვის შიბოლეთის თავისებური გამოთქმა ჰქონდათ. ეს სიტყვა ნიშნავს ნაკაც მდინარეს და ამ სიტყვის გამოთქმით ასხვავებდნენ ეფრემელებს სხვა შტოებისაგან. იფთახმა აქ 42,000 ეფრემელი მოკლა. ამგვარად ეფრემელებს თვითონვე დაუბრუნდა თავიანთი დაცინვის სიტყვები გალაადელთა მიმართ და თვითონ გახდნენ განდევნილები.
قاملیز دامرت خب ایسا دا اپرمل تا داشتی شمدک ایسرائیلیان ابز 31 مجلس گامالو باشید شویدوبیانی پریودی داود گد ایبتاخی سادا میسی ممدرنو سامیس ساجولیس دروس ایبتاخی شمدگی بساجولی او ایبزانی ماز اکسی شویلی خواب دا خلو میس ممدرنو ساجولس ابدونس که ارموزی شویلی دا اصداتی شویلی شویلی اک بیوری عرپریا متخرو بیلیام ساجولی بیشه ساقب گردائی میسا رو میسینی დიდრულად და უზრუნველყოფილად ცხოვრობდნენ და მათ დროს მშვიდობა იყო ისრაელში. ამით მთავრდება ეს თავი, ხოლო შემდეგ თავებში განვიხილავ ისრაელის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და ტრაგიკულ მსაჯულის სამსონის ცხოვრებას. მადლობთ. მსაჯულთა წიგნის მე-11 თავში ვეცნობით იფთახს, ვისაც ბიბლია მაგარ ვაჟკაცად მოიხსენიებს. ის მეძავმა ქალმა უშვა გალაადს. ახლა პირველი, რაზეც ამ თავში ყურადღებას გავამახვილებთ, არის ის, რომ იფთახი იყო შესანიშნავი წინამძღოლი. თუმცაღა მას ისრაელის საზოგადოება არ იღებდა, რადგან იგი იყო მეძავის შვილი. ეს კაცი საკუთარ ძმებმა გააძევეს სახლიდან. მეორე მუხში ვკითხულობთ, როცა წამოიზარდნენ ცოლის ვაჟები, გააგდეს იფთახი, უთხრეს: შენ არ გიდევს წილი მამაჩვენის სახლში, რადგან სხვა ქალის ნაშობი ხარ. იგავების მეორე თავის მე-16 მუხში წერია, რომ ისრაელში ვაჟი უნდა მორიდებოდა უცხო ქალს. მეძავები ჩვეულებრივ უცხო ტომის წარმომადგენლები იყვნენ, ისინი არ იყვნენ მიღებულნი უფლისერში. იოსებ ფლავიუსი გვამცნობს, რომ გალაადის ცოლი წარმართი იყო. ებრაულ წყაროებში ის ისმაილის შთამომავლად არის მოხსენიებული. საიდანაც გამოგვაქვს დასკვნა, რომ იფთახი ჩვეულებრივი წარმართი მეძავის შვილი იყო, ვინც ბავშვობიდანვე უკანონობის სტატუსს ატარებდა. მისი ქვეყნიდან გაძევების დროს არავის გამოუძიებია, თუ ვინ და როგორი ადამიანი იყო იგი. მიადგნენ მას ისრაელიანები მოსეს კანონის მიხედვით და გამოუტანეს განაჩენი. ასე გააგდეს და მოწყვეტეს იგი თავიანთ საზოგადოებას. მეორე რჯულის 23 თავის მეორე მუხლში მოსეს რჯული კრძალავს ასეთი კაცის უფლის საკრებულოში ყოფნას. ასეთი სტატუსი ბევრი ცხოვრებაში შემაბრკოლებელი გამხდარა, მაგრამ ისტორიამ შემოგვინახა ისეთი ადამიანების სახელებიც, ვინც მოახერხეს ამის გადალახვა და უფრო მეტიც წარმატებებსაც მიაღწიეს. მათ სიაშია მეფეების, პოეტების, გენერლებისა და რომის პაპების სახელებიც. მაგალითად, უილიამ დამპყრობელი ხელს აწერდა როგორც უილიამ ნაგუშარი, მაგრამ ის ინგლისის გავლენიანი მეფე იყო. ხოლო რაც შეეხება იფთახს, ისრაელიდან წასვლის შემდეგ ის თავზე ხელაღებული ყაჩაღების მეთაური გახდა. ამ კაცს სანამ ის უფლისერში მსაჯულად დადგებოდა, სამი დაბრკოლების გადალახვა მოუწია. პირველი, ის იყო მეძავის შვილი, მეორე, ასევე საკუთარი ძმების მიერ გაგდებული პიროვნება და მესამე, სამარცხვინო დაჯგუფების მეთაური. მაგრამ ხშირად ჩვენ და გასაოცრად უფალი სწორედ ასეთ ხალხს იყენებს. თუმცაღა იფთახზე კაცი ვერც კი წარმოიგენდა, რომ ის ღვთის საქმეში გამოდგებოდა. უფლის გზები იდუმალებით არის მოცული, ვინც საზოგადოებისა და წუთისოფლის მიერ დაწუნებულ ადამიანებს ირჩევს. არის კიდევ ერთი რამ, რასაც ჩვენ აქ ვხედავთ. ამ ხალხს ის ჯერ ამდაბლებს და მერე იყენებს. ასე მოიქცა იგი იოსების, მოსეს, დავითის ცხოვრებაშიც. თავად უფალმა იესო ქრისტემაც ხომ დაინდაბლა თავი, როდესაც ჩვენთან ჩამოვიდა. ესაია წინასწარმეტყველი ასე აღწერს მას 53 თავის მესამე მუხლში. საძულველი იყო, კაცთა განათვალწუნებული, გატანჯული და სნებამორეული, ერთი იმათგანი, ვისაც პირს არიდებენ. საძულველი იყო და არად ვაგდებდით. ის არის ლოდი, რომელიც მშენებლებმა დაიწუნეს, მაგრამ ქვაკუთხედად იქცა. ღმერთმა იესო ყველაზე მეტად აღაზევა და სახელიც ასეთივე ყველაზე აღმატებული მისცა მას. დღეს ბევრი იჩემებს ღვთისშვილობას, მაგრამ სინამდვილეში ისინი მისი უკანონო შვილები არიან. ადამიანი ღვთისშვილი მხოლოდ მაშინ გახდება, თუ ის ერწმუნება იესო ქრისტეს. განდევნილი იფთახი მოგვიანებით ხალხმა წინამძღოლად აირჩია. მე-11 თავის მე-8 მუხლებში მოთხრობილია ის ამბავი, თუ როგორ მივიდნენ ისრაელიანი უხუცესები გაჭირვების დროს იფთახთან იმის სათხოვნელად, რომ დაბრუნებულიყო ქვეყანაში და მათი წინამძღოლი გამხდარიყო. მე-6 მუხლში ამ ხალხმა სთხოვა მას: მოდი გახდი ჩვენი წინამძღოლი და შევებრძოლოთ ღამონიანებს. გალაადელებმა კარგი რამ შესთავაზეს მას. თუმცაღა იფთახს მწარე ცხოვრებისეული გამოცდილება ჰქონდა მიღებული და ამიტომ ის მე-9 მუხლში ასეთ კითხვას უსვამს მათ: თუ დამაბრუნეთ ღამონიანებთან საბრძოლველად და უფალმა ხელში ჩამიგდო ისინი, მერეც თქვენი წინამძღოლი ვიქნები? მე-10 მუხლში მიუგეს მას გალაადის უხუცესებმა: უფალი იყოს მოწმე ჩვენს შორის, რომ ისე მოვიქცევით, როგორც შენ იტყვი. ამ კაცმა ნელად მისაღები პირობა წაუყენა გალაადის უხუცესებს, მაგრამ ვინაიდან მათ მეტი გზა არ ჰქონდათ, ამიტომ თავიანთი სიამაყე გვერდზე გადადეს და სწრაფად დათანხმდნენ. ხალხისთვის ძალიან დამამცირებელი იყო იფთახთან სათხოვნელად მისვლა, რადგან მათ ის უკვე განდევნილი ჰყავდათ. მაგრამ უფალი ხშირად აყენებს კაც ისეთ მდგომარეობაში, როდესაც მას არავინ და აღარაფერი ეხმარება, გარდა მისთვის არასასურველი პიროვნებებისა. ასეთ დროს ღმერთს რაღაცის თქმა უნდა ჩვენთვის და ამიტომ მორწმუნე უნდა დაუკვირდეს მიმდინარე მოვლენებს, რომ მათ მიღმა უფლის წყნარი ხმა გაიგონოს.
როდესაც ნაკლულევანი კაცი გვეხმარება, მაშინ ძალაუნებურად ვხედავთ შემოქმედის ხელს. იფთახი მოურიგდა ისრაელიანებს, რომ იხსნიდა მათ მტრისგან, მაგრამ იმ პირობით, თუ ისინი ქვეყნის მართველად დააყენებდნენ მას. მეათე მუხში ისრაელიანებმა უფლის სახელით აღუთქვეს მას, რომ ისე მოიქცეოდნენ, როგორც მოესურვებოდა. იფთახმა მოისმინა ეს პიცი და დაიმედებულმა დაიწყო საქმე. მეთორმეტე მუხში მან კაცები გაუგზავნა ყამონიანთა მეფეს და უთხრა: რა ხელი გაქვს ჩემთან, რომ მომიხდი და მებრძვი ჩემს მიწაზე? რაზეც ყამონიანთა მეფემ უპასუხა: როცა ეგვიპტიდან გამოვიდა ისრაელი, ჩემი ქვეყანა დაიკავა არნონიდან იაბოკამდე და იორდანემდე, მშვიდობიანად დამიბრუნე იგი და დაგეხსნე. ამონელები აბრაამის ძმისშვილის ლოტის შთამომავლები იყვნენ და ისრაელიანებს მათთან შორეული ნათესაობა აკავშირებდათ. ამიტომ, როდესაც ისინი აღთქმული ქვეყნიდან დაიძრნენ, უფალმა გააფრთხილა ისინი, რომ მათთან არ ეომათ. იფთახმა მეორეჯერ გააგზავნა კაცები და ამჯერად მან დაწვრილებით გადასცა მათ ის ისტორიული ფაქტები, რაც სინამდვილეში მოხდა ამ ორ ერს შორის. როდესაც ლოტი გაიქცა სოდომისა და გომორას დაქცევისას, ის ცოტა ხნით მკვდარი ზღვის აღმოსავლეთით მდებარე მთებში დასახლდა. სწორედ ამ მინდამოებში მის საღმერთმა ამონელებს მიწის ნაკვეთი, რაც მოაბის აღმოსავლეთ მდებარეობდა. მეორე რჯულის მეორე თავის მეცხრამეტე მუხში უფალმა უთხრა ისრაელიანებს: უახლოვდები ყამონელთა ადგილებს, ნუ უმტრობთ მათთან, უწაეკიდებით, რადგან არ გაძლევ ყამონელთა ქვეყნის ადგილებს სამკვიდროდ, რადგან ლოტიანთათვის მაქვს მიცემული სამკვიდროდ. ისრაელიანებმა კარგად იცოდნენ ეს და ამიტომ არც კი უფიქრიათ მათთან ბრძოლაზე. როგორც ჩანს, ყამონელებმა თავიანთი ტერიტორიის გაფართოება გადაწყვიტეს, ხოლო ისრაელიანებთან ბრძოლის დასაწყებად კი ის მოიმიზეზეს, რომ ვითომ ადრე მათ ყამონელების კუთვნილი მიწა დაიპყრეს, რაც ისტორიულ სინამდვილეს არ შეესაბამებოდა. იფთახი აქ თანმიმდევრულად უხსნის მტერს, თუ როგორ ჩაუგდო ღმერთმა ხელში მათ ამორეველთა ტერიტორია, მაგრამ არასოდეს შეხებიან ისინი ყამონელების კუთვნილ მიწა წყალს. თუმცა ამ ხალხმა არ გამოიჩინა კეთილი განწყობა იაკობის შტოების მიმართ გამოსვლის დროს და არ გაატარა უფლისერი თავის გზაზე, რის გამოც მაშინ ისრაელი იძულებული გახდა, რომ კადესში დარჩენილიყო. იფთახმა ვრცლად და ნათლად აღწერა ეს ამბები იმის დასადასტურებლად, რომ მიწა ნამდვილად ისრაელიანებს ეკუთვნოდათ და რომ მათ კანონიერად მოიპოვეს იგი. ყამონელები ცდილობდნენ იაკობის შტოების განდევნას და განადგურებას. და განა იგივე არ ხდება დღესაც. განსაკუთრებით კი ეს კონფლიქტი გაღვიდა მას შემდეგ, რაც 1948 წელს ისრაელი ისევ შეიკრა ერთ-ერთად. მეგობრებო, გადახედეთ ახალ ამბებს და თქვენ იქ ნახავთ, რომ მტერი ჩვენს დროშიც ცდილობს იაკობის შტოების აღთქმული მიწიდან განდევნას. კარგი იქნებოდა, რომ ყველას წაეკითხა ბიბლიის ეს მონაკვეთი იმის გასაგებად, თუ რის საფუძველზე დაიბრუნა ისრაელმა ეს ტერიტორია დღეს. მიწა უფალს ეკუთვნის და როდესაც მას კარგავს ესა თუ ისერი, აქ აუცილებლად უფალი მონაწილეობს. და თუ ვინმეს ეს საკითხი ძალიან აწუხებს, ასეთმა კაცმა გაეროსა და ჰუმანიტარულ ორგანიზაციებს კი არ უნდა შესთხოვოს შველადღე დაღამ, არამედ უფალს. მაგრამ ამ საკითხის მოგვარება მან ჯერ იმით უნდა დაიწყოს, რომ თავის თავში მოძებნოს მისი დაკარგვის მიზეზები. ისრაელიანებს კანონიერად ეკუთვნოდათ აღთქმული ქვეყანა. სამწუხაროდ ყამონელების მეფემ არ შეისმინა მათი სიტყვა, რის შემდეგაც იფთახმა უკვე დაძრა ლაშქარი. მაგრამ როდესაც მან ახლოდან შეხედა მტრის ჯარს, შეეშინდა და სასწრაფოდ დაუფიქრებელი ფიცი ამოუშვა პირიდან. 21-22 მუხლებში მან აღუთქვა უფალს: თუ ხელში ჩამაგდებინებ ყამონიანებს, როცა შინ მშვიდობით დაუბრუნდები, მაშინ ვინც პირველი გამომეგებება ჩემი სახლის ჭიშკართან უფლისა იყოს და შევწირავ აღსავლენ მსხვერპლად. იფთახს ბოლოს სანანებელი გაუხდა თავისი სწრაფი ფიცი, რადგან როგორც 34 მუხშიც წერია, როკვით გამოეგება თავისი ასული დაირით ხელში, ეს ერთი ხავდა, მის გარდა არც ვაჟი ხავდა და არც ქალი. შეწუხდა მამა. 34 მუხში მან შემოიხია ტანსაცმელი და თქვა: ვაიმე შვილო, როგორ დამღუპე, ეს რა უბედურება დამატეხე, მაგრამ მე გავხსენი უფლის წინაშე, ბაგე და ვერ გადავალ სიტყვას. ახლა ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ამ პიროვნების შინაგანი მდგომარეობა. ის დიდი ხნის განმავლობაში განდევნილი უცებ აღზევდა და მოევლინა ქვეყანას მართველად. ასეთ მდგომარეობაში მყოფ კაცს კი ახასიათებს ემოციური აგზნება. აქ ისიც გასათვალისწინებელია, რომ იმ დროს იფთახს არ ჰქონდა ის სინათლე, რაც დღეს ჩვენ გაგვაჩნია ქრისტეს მოსვლის შემდეგ. ასევე ის ნახევრად წარმართი იყო და ამიტომ ღმერთს კი იცნობდა, მაგრამ საკმარისად არა. რჯულიდან მას ის ახსოვდა, რომ ფიცი უნდა შეესრულებინა უფლისთვის, მაგრამ სულ დაავიწყდა ის წესი, რომლითაც ისრაელიანები თავიანთ პირმშოებსა და არასწორ შესაწირავებს გამოისყიდიდნენ ხოლმე ცხვრით. იფთახი, რომ მორწმუნე ისრაელიანი ყოფილიყო, მაშინ შეძლებდა თავისი ქალიშვილის გადარჩენას, მაგრამ როგორც ჩანს, მან მოსეს ხუთწიგნეულიდან ისტორიული ადგილები კარგად იცოდა, მაგრამ იქ, სადაც უფალის წმინდებსა და შესაწირავებზე საუბრობს, არა. უფალს არ უთხოვნია მისთვის, რომ ფიცი დაედო, ვინც ლევიტელების 27 თავის 21-23 მუხლებში ასწავლის ისრაელიანებს: თუ აღთქმას დაუდებ უფალს შენს ღმერთს, ნუ დააგვიანებ მის შესრულებას, რადგან მოიკითხავს მას შენგან უფალი, შენი ღმერთი, და ცოდვა დაგედება. თუ აღთქმისაგან თავს შეიკავებ, არც ცოდვა დაგედება. შეინახე შენი ბაგიდან გამომავალი სიტყვა და შეუსრულე, რაც აღთქმული გაქვს უფლის, შენი ღმერთისთვის, რაც წარმოთქვა შენმა ბაგემ.
უზენაესი ამ კაცის მხარეს იყო და ყველანაირ დაგზნობინებდა მას რომ ბრძოლაში აუცილებლად გაამარჯვებინებდა მაგრამ ის მაინც აჩქარდა და შეცდომა დაუშვა განა ღმერთმა არ აღამოხლა იფთახი და მამცირებელი მდგომარეობიდან ამ კაცს უნდა შეძლებოდა იმის დანახვა რომ თუ უფალმა ამდენი რამ გაუკეთა მაშინ ის წამოწებულ საქმესაც ბოლომდე მიაყვანინებდა 39 მუხში გარკვევით წერია რომ ღვთისული გადმოვიდა მასზე რისთვისაც იფთახს აღარ უნდა დაემატებინა არაფერი წარმოგიდგენიათ რა დაუფიქრებელი სიტყვები ამოუვიდა პირიდან მან არ გაითვალისწინა ის რომ შეიძლება და მისი მეგობარი ან მეზობელი გამოსულიყო სახლიდან ვისაც უფლება არ ექნებოდა რომ უფლისთვის მიეძღვნა ან შეეწირა იფტახმა დაიფიცა ღვთისწინაშე და მან თავისი სიტყვა ვეღარ წაიღო უკან ხოლო რაც შეეხება იმ საკითხს ნამდვილად შეესწირა მან თავისი ქალიშვილი თუ არა ამის გასაგებად მოდით უფრო დაკვირვებით წავიკითხოთ ეს მონაკვეთი და ასევე მოუშველიეთ პარალელური ადგილებიც ბიბლიიდან წმინდა წერილი დუმს და შეფასებას არ იძლევა იმაზე სწორი იყო თუ არა იფტახის ფიცი ვინც მიუხედავად ასეთი შეცდომისა მაინც რწმენის გმირებს შორის არის მოხსენიებული ებრაელთა წერილის 11 თავის 32 მუხლში სადაც პავლე ამბობს მეტი რა გავთქვა რადგანაც დრო არ მეყოფა გედეონის ბარაკის სამსონის იფთახის დავითის სამუელისა და წინასწარ მეთქოთ ამის მსათხრობად გამოსვლის მეოცე თავის 13 მუხში ღმერთმა თქვა არა კაც კლა უფალმა ასევე ისიც ბრძანა რომ არ შეეწირათ ბავშვების მსხვერპლად მეორე რჯულის 12 თავის 31 მუხში ვკითხულობთ ნუ მოექცევი ასე უფალს შენს ღმერთს რადგან უფლის საძაგელს და საძულველს აკეთებენ ისინი თავიანთი ღმერთებისთვის რადგან საკუთარ ვაჟებსა და ასულებსაც კი უწოვენ ცეცხლში თავიანთ ღმერთებს ღმერთმა აბრაამით შეაჩერა და არ შეაწირინა მას ისააკი ჩვენ ეს კარგად უნდა დავინახოთ მთელი აზრი ამამბისა ის იყო რომ გამოვლენილიყო თუ სადა მდე გაყვებოდა აブラამი უფალს. როგორც დადასტურდა, აブラამი ბოლომდე მიყვა ღმერთს და როდესაც მან შვილზე აღმართა დანა იმ დროს მისთვის ისააკი უკვე მკვდრად იყო შერაცხული. მოკლედ გაიმეტა თავისი მხოლოდ ჩობილი ვაჟი მისთვის. უფალმა კი მას აღარ მისცა იმის უფლება, რომ ის მოეკლა. ვერნონ მაგისა და ბევრი კომენტატორის მიხედვით იფთახმა კი არ შესწირა შვილი, არამედ უფალს მიუძღვნა იგი. ისინი ამბობენ, რომ 31 მუხლის სინტაქსი იძლევა იმის საშუალებას, რომ ეს ასე იყოს გაგებული და რომ კი არ შესწირა იფთახმა არამედ ღმერთს მიუძღვნა და აღარ გაათხოვა თავისი ქალიშვილი. არის მე ორი აზრით, რომ იფთახმა უფალს სამსახურებლად კი არ მიუძღვნა, არამედ პირდაპირ გაგებით მსხვერპლად შეესწირა იგი. თავად მე როდესაც პირველად წავიკითხე ეს ამბავი ტექსტს მივენდე, სადაც ეწერა რომ ახსოვლენი აღუთქვა იფთახმა ღმერთს და ამიტომ ჩავთვალე რომ მოკვდა ეს გოგო. მეორე როდესაც მოსეს რჯული შევისწავლე დაწრულებით, შევიცვალე აზრი და ვთქვი რომ ვინაიდან არც კაცის შეწირვა შეიძლებოდა ისრაელში და არც კიდევ ვინძური ადამიანი გამოდგებოდა მსხვერპლად მოსეს კანონების მიხედვით, ამიტომ ალბათ კი არ შესწირა შვილი, არამედ უფალს მიუძღვნა მეთქი და ჩავთვალე რომ ისიც და მთელი ისრაელიც იმას სტიროდა რომ იგი არ გათხოვდებოდა და შვილებიც არ ეყოლებოდა. იმ თავითვე მიღებული მქონდა რომ ისრაელში მსაჯული წარჩინებული ადამიანი უნდა ყოფილიყო და მას ასევე მოსეს რჯული ზედმიწევნით სწოდნოდა. მაგრამ როდესაც მსაჯულთა ურთმუნობის ეპოქასაც გავეცანი, მაშინ ჩემთვის უკვე აბსოლუტურად შესაძლებელი გახდა ის რომ იფთახს შვილი პირდაპირ გაგებით შეეწირა სამსხვერპლოზე, რადგან იმ დროს აღარც ლევიტელი მღვდლები იყვნენ მოწოდების სიმაღლეზე და არც კიდევ ხალხს ახსოვდა რაიმე რჯულიდან. ახლა ამას დაუმატოთ ის ფაქტიც რომ იფთახი ნახევრად წარმართი იყო და უკვე აზროვნებაში ყველა წინააღმდეგობა წაიშლება. მართლაც ასეთი შეცდომა იმ ფონზე, როდესაც ისრაელში ყველა იმას აკეთებდა, რაც მოესურვებოდა, აღარ არის ძნელად დასაჯერებელი. თუმცა უნდა ვთქვა, რომ ხსნის გზაზე მთავარი დატვირთულობა იმას არ აქვს, შესწირა იფთახმა შვილი თუ არა. და თუ ვინმე ზუსტ პასუხს ჯერ ვერ იპოვნის ამის შესახებ, არც ეს არის დიდი უბედურება. მაგრამ ერთი კი უნდა ყველამ ვისწავლოთ ბიბლიის ამ ადგილიდან, რომ დაუფიქრებლად არაფერი ვთქვათ და არც დავიფიცოთ. ხოლო რაც შეეხება შესაწირავის წესებს, უფალმა იმიტომ ასწავლა ეს ადამიანს, რომ თავიდან მან არ იცოდა თუ რა შეეწირა. უფლის მსხვერპლშეწირვის წესები მთლიანად იესო ქრისტეს გამოსყიდვაზე წინასწარმეტყველებდა. მის ფონზე კი საწყალმა იფთახმა რა წარმოაჩინა, ის ორცეცხლშუა აღმოჩნდა, რადგან თუ თავის გულს დაუჯერებდა და შვილს ცოცხალს დატოვებდა, მაშინ ფიცის შეუსრულებლობით გაანაწყენებდა უფალს, მაგრამ თუ შესწირავდა, ამითაც დააშავებდა. და რა იქადა გაამან მან ამით ქრისტეს მოსვლაზე მას არ უწინასწარმეტყველია და არც კიდევ მისი მშვენიერებით დაუტკბია ვინმე. მისი შესაწირავი, რომელშიც ნებსითად უნებლიეთ ამდენი ადამიანური ემოციო ჩადო მან, იყო არაფრის მთქმელი. უფალმა თავისი შესაწირავებით ყველა ადამიანის ხსნასა და ღვთაებრივ დიდებაზე ილაპარაკა, ამან კიდევ ადამიანის აბსოლუტურ უსუსურობაზე, კრახზე, უიმედობასა და შეზღუდულობაზე. ეკლესიასტეს მეხუთე თავის მეორე და მეოთხე მეხუთე მუხლები გვაფრთხილებს. როგორც მრავლადაა ასის მარში ამბები, ისეთ მრავალ სიტყვა აუგუნურის ნაუბარი. ჯობს არ აღუთქვა, ვიდრე აღთქმული არ აუსრულო. ნუ ათქმევინებ შენს ბაგებს ისეთ სიტყვას, რომ ცოდვაში ჩაიგდო თავი. ნურც იმართლებ თავს ანგელოსის წინ.
სინაშე შევწდიო, რად უნდა გამრისხდეს ღმერთი შენს ხმაზე და დაღუპოს შენი ხელით ქმნილი? კარგი იქნება თუ მხოლოდ იმას აღუთქვავ თუ ფალს, რის შესრულებასაც ნამდვილად შევძლებთ. ბევრი ქრისტიანი ჯერდება ეკლესიაში დამკვიდრებულ პატარ-პატარა ცერემონიალებს, ვინც ფიქრობს, რომ სანთლის დანთებით უძღვნის თავს ღმერთს. უფალი კი აფრთხილებს ადამიანებს, რომ არ თქვან დაუფიქრებელი ფიცი. წმინდა წერილი ასეთ ხალხს უგუნურს უწოდებს. იფთახი კანონით დაწუნებული მეძავის შვილი იყო. მას ჰყავდა ერთადერთი საყვარელი ქალი შვილი და სურდა, რომ შთამომავლობა მიიღო მისგან. მაგრამ აჩქარებული სიტყვით თავს დიდი უსიამოვნება დაატეხა. სამწუხაროდ, დღევანდელი ვითომ ქრისტიანები ცნობილნი არიან ფიცის დადებითა და მისი გატეხვით. მეორე ტიმოთეს, მეორე თავის, მეთერთმეტე, მეცამეტე მუხლებში ვკითხულობთ. სარწმუნოა სიტყვა, თუ მასთან ერთად მოუკვდით, მასთან ერთადვე ვიწოცხლებთ, თუ დავითმეთ, მასთან ერთადვე ვიმეფებთ. ხოლო თუ უარყოფთ, ისიც უარყოფს ჩვენ. მაგრამ რომც არ ვირწმუნოთ, ის მაინც სარწმუნოა, რადგან თავის თავს ვერ განუდგება. ღმერთი თავის სიტყვას ასრულებს და ჩვენც ასევე უნდა ვიყოთ ქრისტიანები. მეორე თესალონიკელთას მესამე თავის მესამე მუხში წერია, მაგრამ სარწმუნოა უფალი, რომელიც განგამტკიცებთ და დაგიცავთ ბოროტისგან. ამ ფონზე კარგად ჩანს, თუ რა დიდებულია ღმერთი და როგორი უგუნურები ვართ ჩვენ. იფთახის ამბავი გაკვეთილი უნდა იყოს ყოველი ჩვენთანისთვის. აქ დავასრულებ მეთერთმეტე თავის განხილვა. ახლა თუ გვახსოვს, მერვე თავში ეფრემელები გულმოსულები დარჩნენ იმის გამო, რომ გედეონმა არ მოუხმო მათ ბრძოლაში დასახმარებლად. იგივე შტო მეთორმეტე თავის დასაწყისში ახლა იფთახს ედავება და გაბრაზებული მოითხოვს მისგან, რომ პასუხი გასცეს მათ, თუ რატომ არ დაუძახა იმ დროს, როდესაც ისინი ყამონელების აღმოსაფხვრელად მიდიოდნენ. ეფრემელები თავიანთმა ეჭვიანობამ ბოლოს განდგომამდე მიიყვანა. მოგვიანებით, როდესაც ისრაელის სამეფო ჩრდილო და სამხრეთ ნაწილებად დაიყო, აღმოჩნდა, რომ ამ ტომის წარმომადგენლები აჯანყების მოთავეები იყვნენ, რაც სწორედ მათი ეჭვიანობით იყო გამოწვეული. სამწუხაროდ, ეს პრობლემა დღესაც დგას თანამედროვე ეკლესიებში, რის შესახებაც ამბობს პავლე მოციქული: მურას ჩაიდენთ ცილობით და ცუდმედიდობით, არამედ ქედმოდრე კილნის საკუთარ თავზე უმეტესად მიიჩნევდეთ ერთი მეორეს. ეჭვი იყო ამ კონფლიქტის მთავარი მიზეზი. ეფრემელები ისე გაბრაზნენ, რომ იფთახს სახლის დაწვით დაემუხნენ და რაღაც მომენტში ის იძულებული გახდა, რომ თავი დაეცვა მათგან. მეთორმეტე თავის მეოთხე მეხუთე მუხლებში ვკითხულობთ: შეკრიბა იფთახმა ყველა გალაადელი და შეება ეფრემს. გალაადელებმა სძლიეს ეფრემელებს და გადაუჭრეს მათ იორდანეზე გადასასვლელი ფონი, რათა ისინი ვერ გაქცეულიყვნენ. შემდეგ აარჩიეს ერთი სიტყვა: შიბოლეტი, ქართულად თავთავი, რომელსაც ეფრემელები განსხვავებულად წარმოთქვამდნენ თავიანთი დიალექტის გამო. ხოლო იმ დროს, თუ ვინმე სწორი აქცენტით ვერ იტყოდა ამ სიტყვას, კლავდნენ. ეს იყო სამარცხვინო ომი. 42,000 ეფრემიანი დაეცა იმ დღეს. იფთახი 6 წლის განმავლობაში საჯულობდა. მომდევნო სამ საჯულზე ბევრი არაფერი ანათქვამი. ზოგიერთი კომენტატორი იმასაც ამბობს, რომ ამ პერიოდში ისრაელს მშვიდობიანი ხანა ჰქონდა და ქვეყანაში არაფერი ხდებოდა, რაც თითქოს არის იმის მიზეზიც, რომ ბიბლიაში არაფერი წერია მათი საქმიანობის შესახებ. ვერნონ მაგის აზრით კი ამ პიროვნებებს არაფერი გამორჩეული და განსაკუთრებული არ გაუკეთებიათ ისრაელისთვის. ისინი უფრო მეტად თავიანთი ოჯახებით იყვნენ დაკავებულნი. ასე მაგალითად, საჯული იფცა ბეთლემიდან იყო, იმ ქალაქიდან, რომელიც მდებარეობდა სამხრეთით, იუდას შტოში. ის მსაჯულობდა 7 წელიწადს, ჰყავდა 30 ვაჟი და ამდენივე ქალიშვილი. და შეიძლება სწორი მიგნებაც იყოს, როდესაც ვერნონ მაგი ამბობს, რომ ეს კაცი ალბათ სულ თავის ოჯახის საზრუნავით იქნებოდა დაკავებული. მეცხრე მუხლში ვკითხულობთ, რომ იფცამ შინიდან 30 ქალი გაისტუმრა და 30 ქალი ცოლად მოუყვანა თავის ვაჟებს. მაგის აზრით, მისი მსაჯულობა არ წყინავდა, არამედ რაღაც მდარე და უფერული იყო. იფცას მერე ისრაელის მმართველად ელონი მოვიდა, ვინც 10 წელი მართავდა ისრაელს. უფალი არც მასზე გუყვება ბევრს. ამ კაცზე ჩვენ მხოლოდ იმის თქმა შეგვიძლია, რომ წინა მსაჯულისგან განსხვავებით მას ოჯახიც კი არ ხავდა. ელონი ზებულონელი იყო და როდესაც გარდაიცვალა, ზებულონის მხარეშივე დამარხეს. და ბოლოს, მეთორმეტე თავის დასასრულს, ჩვენ ვეცნობით ყაბდონ ჰილელის წეს პირყა თოდელს, ვინც მსაჯულობდა ისრაელზე. მას ჰყავდა 40 შვილი და 30 შვილიშვილი და თითოეულ მათგანს შეუძინა სახედარი, რაც როგორც ადრეც მოვახდინეთ შედარება, ისეთი სიმდიდრე იყო, რომლითაც კაცი 60 უკანასკნელი მოდელის მანქანის ყიდვას შეძლებდა დღეს. ეს კაცი თავისი ოჯახის წევრებს ანებივრებდა და მსგავსად მისი წინამორბედი ორი მსაჯულისა, ბიბლიაში არც მისი აღმაშენებლური მოღვაწეობის შესახებ არის რაიმე ნათქვამი. მე დღეს ასე დავამთავრებ. გმადლობთ მოსმენისთვის. ნაგიბრუნდით, მეაქცია ყურადღება ალტერნატიული იყო მოსაზრებები, მხოლოდ არა ისეთი დიამეტრულად განსხვავებული. ახლა აი ეს პერიოდი, საჯულთა პერიოდი, რომელიც დროში ძალიან გაწერილი არის, იმიტომ რომ 3-4 საუკუნე დიდი დრო არის. დახასიათებული არის სწორედ თანდათანობითი ისრაელი ერის ვარდნით. ესე იგი, რადაც ემაეს, ღმერთს დაშორება არის.
მიხედავთ იმისა, რომ შიგადაში არის მინიშნებები იმაზე, რომ ღმერთს არავი წყდება ეს ერი თავისი აღთქმარუდა და სწორედ თავის სიტყვას ასრულებს ეს და ეს ხალხი აქ განსახილველი არ არის როგორც დადებითი გმირები. აქ ხომ მთავარი გმირი არ დაგვაუწყდეს არის ღმერთი. ეს წიგნი ხო ღმერთზეა დაწერილი. ღმერთი კიდე აბსტრაქტულად ხო არ იქნება წარმოდგენილი, უნდა იყოს ვიღაცასთან ურთიერთობაში, მიმართებაში. ასეთები არიან ადამიანები. ამიტომ განხილვა ისეთი როგორც დღეს თქვენ ერთი მოისმინეთ მეორე, თუმცა მე რო უსმენდი ამას ესეთი წინააღმდეგობის შემცველი არც ერთი არ იყო და არც ესეთი ის არ არის ახლა მთავარ ესე კითხვას რო შევამენ შეწირა შვილი არც შეწირა და რითი ერთობა ადამიანები გაგიშდებით რა მთავარი რა არის ბიბლიაში ის უნდა ავიღოთ და როცა უკვე მთავარს დაუქვემდებარეთ მეორე ხარისხს მე უნდა შევხედოთ ასეთი რომელი უფრო მიესადაგება ჩვენი სულის აღმასვლას და რწმენაში დაბრუნებას სწორედ აქცენტი იმაზე უნდა დავსვათ რომ აი ეს პერიოდი ის უნავინის შემდგომი პერიოდი ესე იგი ისტორიული დაბყრობითი პერიოდები რომელიც ქვეყნისა სა დიდი ხნის ხეტიალის მერე გავიხსენოთ 1407 წელი იწყება ეს უკვე ტერიტორიაზე გადასვლა და აღება ქალაქებისა რათა ბოლო მოეღოს ამათ ხეტიალს და ბოლოს და ბოლოს ის რაც აბრაამს დაპირდა ჯერ კიდე 2092 წელი ეს რამხელა საუკუნე გავიდა 500 წელს უკან დაპირდა ღმერთს უნდა შესრულდეს იმიტომ რომ აბრაამს ეგარღირსებია და არავის ეს მოტომას და ხეტიალობდეს უბრალოდ იმ ტერიტორიაზე ქანაანის ტერიტორიაზე და თხელ ეგვიპტეშიც კი ჩახეტიალდა ასე რომ სრულყოფილება მატარებლები არავინ არ არის მე აქცეთ ყურადღება როგორი ანტი ღვთაებრივი მოქმედება აქვს აქვს ადგილი შემდეგ და შემდეგ როცა უკვე იწერება კანონები და სამართავის საზოგადოებაში ურთიერთობისათვის ჰარმონიული ურთიერთობა რო იყოს დაიდო ეს 10 მცნებაზე და მასზე დაფუძნებული ის წვრილი სოციალური კანონები რომელიც ჩვენ შევისწავლეთ მეორე ჯულის ციკში მანამდე ცნობილი არ იყო ამაგლად ლოტი ლოტის ისტორია გავხსენე ლოტი იმდენად დაბნეული და შოკირებული არის რომ მას გონია რომ დედამიწა შეიძლება უკვე მარტო თვითონ დარჩეს ესე იგი ის შორეული რაღაც იმაში გადაბარგდა თავის ცნობიერება და ნოეს პერიოდი წარმოიქმნა ესე იგი თუ ერთ შემთხვევაში წარღვნა მოსპო კაცობრიობა ლოტი დარწმუნებული არის რომ მისა და მისი ორი ქალიშვილის გარდა უკვე აღარავინ აღარ არის ეს იყო მისი შეცდომა. პარადოქსი სწორედ ის არის, რომ ეს ლოტი რწმენის კაცად არის და მართალ კაცად არის მოხსენებული და მისი საქციელი კი არანაირად მართალი არ არის. მის საქციელს ეწინააღმდეგება ბიბლიურ წესებს, რომელიც უკვე დაწვრილებით არის გადმოცემული მე-15 საუკუნე ძველი წელთ აღრიცხვით, როცა დაგმში ხეტიალის დროს სინაის მთაზე ღმერთი იძლევა აი ამ სოციალურ წეს კანონებს, მარეგულირებელ კანონებს, თუნდაც სექსუალური კანონებიც, ცოლქრულ კანონებს, ყველაფერს ეს ჩვენ დაწვრილებით გავიცეთ. სისხლის აღრევა კატეგორიულად აკრძალული განსაკუთრებით შვილებთან ლოტი სწორედ ამ შეცდომას უშვებს და სათავეს უდებს ორ მტრულად განწყობილ ერს თავისი შვილების მოაბი და ამონი რომელიც ჩვენ გვხვდება დიდი ხნის მანძილზე აი ამათი დაუძინებელი მტრები ის მის კითხვა აი საქციელი რაც ლუტონა გააკეთა რამდენად არის სწორი ანუ ყოველსაკ თეოლოგიების კამათი ისე გახურებული არ არის როგორც იფთახის ისტორიაში ეს მოსაწონი საქციელი ნამდვილად არ არის არათუ მოსაწონი პირდაპირ ეწინააღმდეგება ღვთაებრივ კანონს რომ სიცხლის აღრევა არ შეიძლება. მაგრამ ლოტსეს არ აქვს ჯერჯერობით ეს მიცემული. ეს არ არის ის პერიოდი, როცა უკვე რაც სინაის მთას თან არის ეს უკვე გადმოცემული, კერძოდ აი 10 მცნება და 10 მცნებაზე დაფუძნებული წვრილი კანონები. ლოტსეს არ აქვს. ლოტს აქვს ყოველ შემთხვევაში ცნობა აქვს აბრაამიდან და პატრიარქებიდან, რომ ცოცხალი ღმერთი რა სიტყვს ადამიანისაგან. ცხებ შეწირვაზე როცა ალაპარაკ. ასევე შოკის მონგურელი არის აბრაამისათვის, როდესაც ისევე აქით რო გადამოვალთ, ძირშივე წინააღმდეგება ის ქმედებანი, რომ ცოცხალი ადამიანის შეწირვა არ არის სწორი. ამას წარმართები აკეთებდნენ. წარმართები კი ყველა ის სახელმწიფოა, სადაც უწევს ცხოვრება ისრაელს. და ბუნებრივია, გინდა არ გინდა გავლენას განიცდის ადამიანი ნებისმიერი კულტურის. აი როგორ დღეს არის კანათელი მაგალითია დღევანდელი ცხოვრება. როგორ არის ერთმანეთზე მოქმედებენ კულტურები, სად იწყება ეროვნული კულტურა და სად სხვისი შემოსული. ეს კიდე გაცმა არის, ხო? მუდმივად ტრავახი არის იმისე, რომ ქართული კულტურა, მაგრამ ამ ქართულ კულტურაში უამრავი შემოსულია სხვათა კულტურებისგან. ასევე სხვა ქვეყნებში ერთმანეთში ეს კულტურები გადადის შეერწყმის და ამ იმაში ვარ დღეს ეპოქაში. ბუნებრივი ეხლა იქ მითუმეტეს ისეთი პერიოდია, საოცრად მორწმუნე გარემო არის, ყოველას თავისი ღმერთი ყავს, ყოველას თავისი რწმენა და კეთილის ინდისერად ასრულებენ თითქოს ამ დაკანონებულ თაყვანისცემას. გამონაკლისი არის ისრაელი, ერი, სადაც უშუალოდ ცოცხალი ღმერთი ასწავლის და კარნახობს თუ როგორი უნდა იყოს მიმართება ღმერთთან. ამის დაიწყებას თანდათან აქვს ადგილი 1367 წელიდან ძველი წელთაღრიცხვით, როდესაც უკვე მუდუნდა ისრაელი ერი ინტელექტუალურად ძალისმეტ ყველანაირად და თვითკმაყოფილებას მიეცა და რელიგიური დეგრადაცია დაიწყო.
რელიგიაზე ვარი არავის არ უთქვია. მოგეხსენ მთელი ბიბლია რელიგიური არის. ესე იგი დეგრადაცია, არასწორი, ჩასწორებები, ნასესხები, ესე იგი უფრო ადგილი მეცა სინკრეტიზმს, ესე იგი შერწყმას, ღმერთის ღვთაებრივი ღმერთის, ესე იგი ცოცხალი ღმერთის დადებულ წესებსა და ადამიანის მიერ მოგონილ ღმერთების თაყვანისცემის წესები რო იყო, აი იმის შერწმა მოხდა. აი ამ გავლენას ახლა ყველაგან ისდის და არც ერთი მსაჯული. აქ არ ჩაითვლება მორწმუნე იმ თვალსაზრისით, რომ პირდაპირ აი ესე მიყვებოდეს ღვთაებრივ წესებს და კანონებს. მსაჯულები, პირველი მსაჯულიან მოყოლებული, ვიდრე მეცამეტე მსაჯულამდე, ხოლმე სამსონი ბოლო მსაჯული არის. აი აქ მსაჯულების ისტორიას რო ვსწავლობთ, თორე ესე ბოლო მსაჯული გითხარით მე-14 და რიგით ზოგან 14-15 არის ილია და სამუელი. აი აქ ამ პერიოდში რო ვსწავლობთ კეტავს ამას სამსონი. ვერც სამსონი ვერ დაეტრახებს ზნეობრივ სიმრთელეს და გამართულობას და სიჯანსაღეს, მაგრამ ყველა მსაჯული თავისებური გაგით მორწმუნეა. დასახელებული მსაჯულებიდან ათეიზმს ვერავის ვერ დააბრალებ. მაშინ რა შეიძლება საქმე? იფთახის ისტორია რას გვასწავლის? შესაძლებელი არის თუ არა იფთახი მივიღოთ იმ პიროვნებად, რომელმაც თავისი რწმენით თავისი დაპირება შეასრულა. და რა საჭირო ამდენი კომენტარები ვთქვათ ჰუმანისტარული ლიბერალური თეოლოგიებისა და თუნდაც ეგრეთ წოდებული კონსერვატორული თეოლოგიების მიერ, რომ აზრი გაიყო და არიქა იფთახი ღმერთს ქალიშვილს არ შეწირავდა, თქვენ ორივე მოისმინეთ აქ, რომ გარყევლებაში შევიდეთ. რატომ არის ეს? ალბათ იმიტომ, რომ ძალიან ბევრი ბიბლიის ღმერთს უყურებს როგორც მკაცრს და ვერაფრით ვერ გებულობენ აბრაამს რატო დაავალა ეს. Ну, იქ ყველაფერი კარგი გაირკვა, ღმერთმა შეაჩერა ეს. და მეორე მიხვდნენ უხ არ ყოფილა ეს. აი იფთახის ისტორია უკვე დაბნეულებას იწვევს. მათ დაიწყებათ დისპენსაციის პრობლემა ბიბლიაში. მათ დაიწყებათ ისიც, რომ თავარი ბიბლიის კითხვის დროს არის ღმერთი. ღმერთი კი წმინდა, არაფერი მასი უძმენდური არ არის, არის აბსოლუტური. აბსოლუტური სიბრძნე, აბსოლუტური სიკეთე და ასე შემდეგ, მე ჩამოგდა აბსოლუტური სიწმინდე. ესე იგი, წმინდა აბსოლუტურად წმინდა ღმერთი. ხო, რატო უშვებს იმას, რომ ურთიერთობს უძმენდურებთან და განსაკუთრებით ცოდვა დაცემულ ადამიანებთან, ჯერო ქრისტე არ მოსულა. ყველა ეს ძველი აღთქმის ხალხი არიან საოცრად ცოდვის შვილები. ისინი ცოდვის შეგრძნებას ადასტურებენ იმ წესებით, რომელიც ღმერთმა დააწესა და სწორედ თაყვანისცემისა და სხვებშეწირების ის წესები, რომელიც ლევიტელებშია მოცემული, არის შეგრძნება და შემეცნება იმისა, რომ შენ ცოდვილი ადამიანი ხარ. ამის დეგრადაცია ხდება მსაჯულებში და განსაკუთრებით რომ მიხვალთ მეორე ბოლო თავებში. აი მე-13, მე-14, მე-15 ეს ჩათო, მანდედან უკვე ბოლო 3-4 თავი არის კატასტროფა. ასე რომ აქ არავინ წეს აღარ ასრულებს. აბსოლუტურად. თუ ამას გავიაზრებთ, მაშინ მე იმ თეოლოგის ასეთ კითხვას დავუსვამ. რატო ხარ აღშფოთებული, რომ იფთახმა შვილი შეწირა? რატომ არ შეიძლება ეს მაგალითად? ეს ხო იფთახი აკეთებს და არა ეს ღმერთის კანონის დარღვევა კი არ არის. ეს არის ადამიანის ურწმუნოების დადასტურება, ან სხვა სიტყვებით, ადამიანი ადასტურებს თავის ადამიანურ წმენას. ღმერთი კი არის ამ აქტიდან შორს. მაშ ისევ შეიძლება შეგვედაოს ვინმე და თქვას, აი ებრაელთა წერილებში რატომ არის წმენის კაცად? სწორედ რწმენის გემირები არის ჩათვლილი და არა მოქმედებები. რწმენის დადასტურების შესატყვისი მოქმედები არ არის სწორედ. ესე იგი, მოქმედება ის, რასაც აბრაამი თავის რწმენით ასატყვისებს წინააღმდეგობაში არის რწმენა და ის პრაქტიკა, რომელსაც აბრაამი აკეთებს, მაგრამ აბრაამი ვერ გადაუვა იმას, რასაც ღმერთი მოუწოდებს. აქ აბრაამის რწმენა დასტურდება ის, რომ აღდგომას ადასტურებს აბრაამი. ეს რომ შეგრძნებული და რა ქვია შემეცნებული იქნა ღმერთმა, ეს აქტი შეაჩერა. იმიტომ რომ ღმერთისთვის ცნობილია, რომ არავინ არ კვდება. ეს ჩვენი განვიცდით ძალიან მტკივნეულად ადამიანის გარდაცვალა. ღმერთისთვის სიკვდილი არ არსებობს. იმიტომ რომ სიკვდილი მას არ გაუჩენია. მან სიცოცხლე შექმნა და თვითონ სიცოცხლე არის. ამიტომ სიცოცხლის გრადაციებია და საბოლოო ადგილებია სიცოცხლისა. არაფერი უკვალოდ არ ხრება. რაც მშვენიერია და სულიერია. რაც მატერიალურია, ის როგორც გამოუსადეგარი რა ნადგურდება და ახალი იქნება. ასე რომ სამყარო არის მატერიისა და სულის ერთიანობა. ამაშიდაც თუ გავერკვევით, მაშინ პრობლემები მოიხსნება და ჩვენ ასე დაჟინებით, არ ჩავეჭიდებით იმ ადგილზე, შეწირა შვილი, არ შეწირა შვილი. კარგი, დაგამშვიდეთ. თუ ჩემი აზრი გაინტერესებს, შვილი შეწირა. და იმ თეოლოგებსაც დავამშვიდებ და შეწირა, მაგრამ ეს პრობლემები არ შემოაქვს. და არც მიკვირს, რატომ არ უნდა შეეწირო? რა პიროვნება აქვს იფთახი? რატომ არ შეაჩერა? არ საჭიროებდა ამას, იმიტომ რომ ისეთი ეპოქაა ეს, რომ ძაღლი პატრონს ვერ აცნობს, ბოლოს ესე მთავრდება. Ну, იმას მე პერიფრაზირები და ფრაზას გადმოთარგმნი და ასე ვიტყვი. მეფე არ ყავდა და ვისაც რა მოისურვებოდა, მოეპრიანებოდა, იმას აკეთებდა. ესე იგი, ძაღლი პატრონს ვერ ცნობდა. ასეთი არეულია ეს მდგომარეობა. ამ არეულობას ღმერთი დიდხანს როგორ დაუშვებს, თანდათანობით დაშორება აცოცხალ ღმერთს. ეს დაწყებული არის ისუნავინის პერიოდი, ესე იგი მე-40 წლის თავზე, 1367 წელი. აი აქ წება ტრაგედია. თანდათანობით
სულ იმის ეს არის მოთხოვნილება რომ ადამიანებმა ღმერთის გარეშე იცხოვრონ ღმერთი კი არ ეშვება აქა ჩანს მისი სიყვარული და იცით რატომ არ ეშვება არ შეეშვება ვიდრე იესო არ მოვა იესო მოვიდა შეეშვა აი ხლა ერევა არეულია ყველაფერი არ არის საჭირო ეს პერიოდი პირდაპირ ისეთი პერიოდი რომ ადამიანი უფრო და უფრო ილუზიაში შედის ზოგს გონია რომ მაგარი მოწმუნია მაგრამ როგორ შემოწმდეს ბიბლიაში ჩვენ ხედავთ მაგარი მოწმუნე და ნამდვილი მოწმუნე როგორ უნდა შემოწმდეს მაგარი მოწმუნე რო იფთახის აქ შემოწმდა მაგარი მოწმუნე რო არის აბრაამი შემოწმდა ამიტომ იფთახს არ ეთვლებს ცოდოთ რომ შვილი შეწირა იმიტომ რომ ეს ნასესხები ეს რიტუალი არის წარმართული იმისაგან ამიტომ ხაზგასასმებელია იფთახის რწმენა ცოცხალი ღმერთის რწმენა მე არ არის განხილული ფსიქოლოგიურად იფთახის ცნობიერება მოქმედება დაწერილი ამიტომ ლინგვისტები ჩაუხრმავდნენ ამას და ცდილობენ გააკეთილშობილონ ბიბლია არ ჭირდება ბიბლიას გაკეთილშობილება და არც მეფეთა წიგნებში მეოთხე მეფეთაში რო არის დათვები რო დაგლიჯავენ შულებს გაკეთილშობილება მე ძა მეკითხია წიგნები სადაც ასეთ ადგილებს აკეთილშობილებენ აი ამის მე პირადად წინააღმდეგი ვარ და არა მარტო მე არის ხალხი რომელიც ამის წინააღმდეგია რომ ჩვენ შესწავლის პროცესში ღმერთთან ურთიერთობაში გავარკვიეთ ის რომ ღმერთი არის აბსოლუტური სიკეთე და ჩემი წინააღმდეგობა ჩემთვის არ არის თუ რატო გამოვარდა დათვები და ვინ ვის აწირავს ეს მე არ მაინტერესებს ის არის აბსოლუტური სიკეთე და აბსოლუტური სიკეთე იმის სიკეთეა რომ ბოროტებას არ ჩაიდანს ესე იგი ბოროტებას ღმერთი არ იდენს და არ დავაბრალოთ ახლა ღმერთზე რატო აკეთებს იფთახი ამას აი ამას იფთახი აკეთებს მაგრამ ეს ღმერთის ნებას არ ადასტურებს ღმერთის ნება ეს არ არის რატომ არის ეს ეპიზოდზე მოთავსებული ბიბლიაში ცით ყალბი რელიგია დამღუპველია იფთახი წმენის გმირად არის შერაცხული მაგრამ მეორებთ წმენის გმირად ეს ფანატიკური წმენა კი არ არის რო არის ეს რას აკეთებს აღრეულია იფთახის იმაში ყველაფერი ჯერ ერთი მისი ცხოვრება არ არის მოწესრიგებული ნახევრად მისი ცხლე აღრეული არის და განდევნილი არის დაბოღმილია ის რჩება წმენის სფეროში და მოწმუნე კაცია ისევე როგორც აბრაამი წმენის ადამიანია მაგრამ არ იცის ინსტრუქციები არ აქვს მას არ აქვს ინსტრუქცია თუ არა ის რომ საჭირო არის მსხვერპლ შეწირვა მსხვერპლ შეწირვა ყოველთვის უნდა იყოს უძვირფასესის და უკეთილშობილესის და რა არის ყველაზე ძვირფასი მამისთვის შვილი აი ეს არის ხაზგასასმელი რომ ეს პიროვნება იფთახი იმდენად რწმენის ადამიანია გმირია ხო რწმენის რომ იგი იმეტებს ყველაზე საყვარელს და ახლა მაგის ჩანაცვლება იმით პირადად ჩემში უკვე ცოტა იწვევს დისკომფორტს და ეს არეთულება მას შეცდომათ არამე თუ იფთახის შვილის შეჭირვა ეს არის შვილის სამოთხეში გასტუმრება და იფთახი კიდე ასევე შვილთან დაივანებს ასე რომ პრობლემა აქ არ არის და წინააღმდეგობაც არ არის რა საჭიროა ეს ამდენი აი ესეთი კამათი და ამდენი რაღაცა ნუ ამას გავარკვევ თუ რატომ არის ეს და როგორ არის ესეც არ არის დიდი სიძნელის ეს თავი არის ჩვენი კითხვის პროცესში გამიმართულებით ემედის ჩვენი რწმენა ასე რომ ალტერნატიული ესეც შეიძლება წავიკითხოთ გავეცნოთ და არაფერი პრობლემა არ არის თქვა ისეც დაუშვათ რომ თქვა არ გაათხოვეს ეს უკვე ამცირებს ღმერთის აბსოლუტურ შესაძლებლობას და აბსოლუტურ სიყვარულს ადამიანის მიმართ ეს ჩემს აზრით რატომ შეიძლება შეეწირა შვილი რა არ ხდება რაღაც საშინელი დავითმა რა უამრავი საშინელი ჩაიტინა მაგრამ ამით რა ის ჯოჯოხეთს წავიდა ზოგი თავი რა არის მათ სანამ გამოსყიდვას ადგილი ექნება გამოსყიდვის სიმბოლო რიტუალები უნდა შესრულებული იქნას ამას იფთახი აკეთებს მხოლოდ წარმართული ფორმით აი ამაშია მისი ტრაგედია ამიტომ არის ეს ბიბლიური გმირი რწმენისა და ჩვენ იფთახის იმას კი არ მიუბაძავთ რას გავაკეთებთ მანდა ესეთ გაკეთებს ავიღებ მე როდესაც ადამიანი სიტყვას მისცემს აღარ უნდა შეასრულოს აქ გამოიწვია ესეთი მოსაზრებებიც დაყრდნობით სხვადასხვა თეოლოგებისა რომ იფთახმა იცოდა ჯულის გან იფთახმა არაფერი არ იცოდა ისე როგორც არც ერთმა საჯულმა არაფერი არ იცის ეს კარგად აჩანს მანდ აი როგორი პერიოდი ეს ხომ ლაიტმოტივად რა გაზდებს მანდ რომ ზაღლი პატრონს ვერ აცნობს რა ისე დღეშია დაქსაქსულია ეს ერი საშინელ დღეშია გამუდმებული მტერთა შემოსევებია რა არის მისაჯულების ისტორია მუდმივი ვარდნა დაბლა მაგრამ ღმერთის არ მიტოვება ღმერთი ატოვებს ამ ადამიანებს ასე რომ წმენის კაცად აი ამ აქტში ითვლება ადამიანი რომელიც ესე იგი აღიარებს ცოცხალ ღმერთს ცოცხალ ღმერთის ამღიარებელი ახლა ყველა მსაჯული არის რო იცოდეთ მაგრამ წესები აღარ იციან დავიწყებულია ეს იმიტომ რომ მორყეულია ის ის თაყვანისცემა ლევიტელებისა განწესებული ეს ყველაფერი მორყეულია და მე ვნახავთ ლევიტელი რას აკეთებს მე უბრალოდ აი სახში ყავთ ერთი რა მგდელი განწესებული თანდათან მიდის დაბლას ყველაფერი ამოტრიალდა ყველაფერი ამოყირავდა შემდეგ თაყვანისცემა რო აღდგება ახლა პრობლემა ის არის რომ გულით არავინ არ აკეთებს ამას იფთახმა გულით გააკეთა ყველაფერი ან უდიდესი წმენდა გაიმეთა ყველაზე უსაყვარლესი ადამიანი ხო რა ამ მდგომარეობაში იქნებოდა ეს ისევე როგორც ქართულ რემინესცენცია ლიტერატურიდან ონისას შვილს აკალავს რა ჩავრიცხოთ ეს შვილის მოძულება მათ მაგრამ ეს აკეთებს ერთო მაღალ იდეას წირავს უსაყვარლეს არსებას მაგრამ ვერ უძლებს მისი ადამიანური ბუნება და გიჟდება მისი შეცნობა შეიძლება ეს იყოს ხო მაგრამ
აქტი ერთი შეხედვით ბარბაროსულია მაგრამ ეს პრინციპის კაცია მან უძვირფასესი გაიმეტა უძვირფასესი აბა უვარგის შულს რო შეწირავ შეწირვა არ არის იფთახის სწორედ წირავს უსაყვარლეს შულს რა არის აქ მიუღებელი მე ვერ გავიგე მხოლოდ ის რომ წესებით არ შეიძლებაო წესებით ბევრი რამე არ შეიძლება დღეს მაგრამ მაინც ვასრულებენ გმირად კიდევ მეორე ის საჯულები რომელიც მოხსენებული ახალ აღთქმაში იმიტომ არის მოხსენებული რომ მათ რწმენა არის პირველი აბრაამი რწმენის კაცია ღმერთმა რწმენა ჩათვალა და რა საქმეები იფთახთან რწმენა ჩათვალა და რა საქმეები საქმე ანულირებულია და არაფერი პრობლემა არ არის იფთახის ქალიშვილი საუკეთესო ადგილზე წავით ამას რო ესე დოკუმენტურად წარმოვიდგენ თვითონ მე უი დააწვადა აქ არ შეიძლება ადამიანი ეს პრაქტიკა იყო ირგვლივ ყველა ატარებდა თავისშვილი ყველა წვალდა და ეს თანდათანობით რატო არ შევიდოდა ამერში მკაცრად კი ამას დარაჯობს ღმერთი მაგრამ დაზღვეული ამისგან არავინ არ იყო და ერთ-ერთი მსაჯულიც იმ 13-14 მსაჯულიდან მრავალფეროვნულად რული წარმოდგა ერთ-ერთი იფთახი არის და არ არის საჭირო აი აქ ჩასწორებები ყლევაძიებები აი აქ ესე წერია ისე არ იქ ისე წერია და არ შეიძლება მაგრამ იფთახის თავში რა ხდება მე ეს მაინტერესებს ეს რო არ არის აღწერილი ამიტომ მივდგეთ ის რა წერია მან წერია ყოვლად დასაწველი არ არის საჭირო ხოლმე ქეკოთ ევრალურ სიტყვაში ისია ესი გულისხმება ისი გულისხმება ქართულ ენაზეც ყოვლად დასაწველი შესაწირავი შესაწირავი არის იმიტომ რომ ეს მიანიშნებს იესო ქრისტესზე აქ დამახინჯებული შეწირვა აქვს ადგილი მაგრამ წმენა ეს ნამდვილი ეს ჩაუთვალა ამიტომ არის ებრაელთა წერილი ეს მისი წმენა მიიღო ღმერთმა მისი თავდადება და ერთგულება სიყვარულისა და მოხსნა ეს ყველაფერი. ჩვენ კი ადამიანური პოზიციებიდან რო ვკითხულობთ თანში, ვწრის და თუ დენომინაციას მივდევთ, ეს როგორ შეიძლება ეს არ გააკეთო? მოდი მთავარი დავინახოთ. რა თქმა უნდა არ გავაკეთებ მე ამას. რა თქმა უნდა არც არავინ არ გააკეთებს და სისულელი ეს, მაგრამ რომ იყო ესა, რა არ წერია რო არისო და გადადავიწყოთ ახლა გაკეთილშობილება. თუ ეს საიდუმლოთ არის, მაშინ ეს საიდუმლო იმა წაიღოს, ვინც ესწრებოდა ამას. ჩვენ კი ქაღალზე დატოებული ასოები გვაქვს და ქეკა ბრადა როგორ არის? პრობლემა მოიხსენება თუ ჩვენ ღმერთს როგორც მთავარ პერსონას წავიკითხავთ ბიბლიაში. ხშირად ღმერთი გაშვებულია და დაასდევენ ამ ლიტერატურული მეთოდოლოგიით იხილავენ ბიბლიას და ლიტერატურული გმირებით ჩამოგვიაკრაკებენ. აქ მთავარი მეგორი ვარი ღმერთი და ღმერთთან დამოკიდებული ადამიანი რწმენს. ლოტი საქციელი არანაირად არ არის ხოლმე სწორი. ხო, არანაირად. და არავინ არ იცის რატო ჩაითვალა ეს მართალკაცად. რა იყო ამაში? ჩვენ ხო არ ვიცით, არაფერი არ წერია ლოტზე. მარის მისი პრაქტიკა საქციელი და რა არის? და საცხოვრდა თან. რა ქვეყანა ერთშია მან? საუკეთესო ბიზას მოშორდა. ვიძამ ერთხელ გადაარჩინა მაინც ისევ იმ ქალაქში შევიდა. აი ეს აბნევს ძალიან ბევრს და იცით რა ცდილობენ? მოჩვენებითი წინააღმდეგობების გასწორებაში ისე გაერთო ხალხი, რომ ღმერთზე მეტი ადგილი მოინდომეს თვითონ პიროვნება. ღმერთზე მეტ არ არის საჭირო, ხო? არის გამოთქმა აბზე მეტი პაპი არ ვიყოთ. სულელური გამოთქმა ჩემს აზრით თუ გაინტერესა, აი ხო, მაგრამ პირდაპირ არ გავიგოთ. ესე იგი, ნუ გავასრებთ ადამიანს, ის ვინც აღმატებულა, იმაზე მეტად არ მომინდომოთ რაიმე, დავამტკიცოთ რომ ღმერთზე მეტად არ მომინდომოთ რომ ჩვენ გვიყვარს სამყარო, ჩვენ გვიყვარს აი ეს წყალი, მოუაროთ წყალს, მოუაროთ ეს ყველაფერი მისია. სწორედ ამან დაუპა ჰუმანიზმა კაცობრიობა და ეკოლოგიური კატასტროფა როარ. ღმერთი გაწიეს და ესენი აი ცხოველების დაცვა. ამ ზრუნვაში ცხოველების გაწყდა. ჰაერის შენარჩუნებაში ჰაერიც დაბირძუნდა. ადამიანის ისეთი დავგადაკრული სიყვარულია რომ წონობით იხოცება სამატყობოში ხალხი. მე ვერ ახედავ სადაც სიყვარული, იმიტომ რომ ღმერთს გაასწრეს სიყვარულში. ეს არის საოცრება და ჩვენ წინ არის კატასტროფა. ერთმანეთს ასწრებენ. საქართველოს სიყვარულში და ავიწყდებათ რომ საქართველო კი არა თილი დედამიწა ღმერთის არის. ჩვენ კიდე ღმერთს დავასწარით სამშობლოს სიყვარულში და ტრაგედიაც საქართველოში. გაუთავებელი შეჯიბრია როგორ უყარს ყველას. ცალკე აღებული იძახის როგორ ტკივა საქართველო, როგორ ტკივა საქართველო. დაიბრუნოთ ჩვენი ტერიტორიები. მიაქცეთ ყურად. რატომ ვცდილობთ ღმერთის ადგილი დავიკავოთ? შემოუშვათ ყურად. აი ლიბერალურმა თეოლოგიამ ნელ-ნელ ეკარები გააღე და შეგვაჭიტინა. ზოგმა ძალიან ისე სუბუკ ფორმებში, ზოგი ძალიან ესეთი რიცხვიშინიათ რატო თქვა. ე მაგალითად პირდაპირ ვიტყვი რომ ეფთახმა თავის სიტყვა შეასრულა ქალიშვილის შეწირა გამოიმშვიდობა ქალიშვილებს და არ არის საჭირო გაკეთილშობილება იცი რა თაში წავიდა და იქ წელიწადში ერთხელ ისენი რაზეიმობენ ის ქალიშვილები მე არ შეწირულ ქალს იგონებენ ისენი ერთი წელი გამოყვეს ერთი დღე და ამას აღნიშნავენ ეფთახის ქალიშვილი არ მოიხსენება ვინ არის როგორ არის მაგრამ ეს არის ქალწული მე ვიტყოდი ეს არის სიმბოლო კიდე ესეთი თავსმიცემულებას გავინავარდო და შემიძლია სიმბოლურ პლანში გადავიტანო და შემიძლია ვთქვა რომ იესო ქრისტეს წინასახე იყოს. ხო, ნუ შეგვაშენებს ხომ ეს არ არის საჭირო ეს ჩემთან არიწება არაფერი, მაგრამ რწმენას თუ წაადგება, რატომაც არ დატოვებ მას. მე ხოლმე თემს რა ყველა ალტერნატიული ისენი გადავიკითხე. უსმენ და არ ეჩხობები არავის, მაგრამ შენ იმ რომ მოვისმენ, ახლა ჩემს მოვისმენე რა. თუ შენი შეხედულება რწმენას არ დაწევს, კეთილი და პატივისცემა ძალიან კარგია. მაგრამ ჩემს რწმენისთვის უფრო ეს არის მისაღები. ეს არის მისაღები, რომ იფთახის არეული ტვინი და არეული პერიოდი, საჯულები არც ერთი არ არის გამართული მშიშრები. ტვინი არეული აქვს, არავინ არასრულებს სწორ
წეს ჩეულებს საიდან მოიგონა რომელიღაცა თეოლოგმა რომ იფთახმა ყველაფერი იცის. როგორ წერია? იფთახმა კი არ უნდა მარიცოდა არაფერი. თან წარა მარა ყველა დეტალები გააცნო ღმერთმა. დავიწყდა ყველაფერი. სოლომონს ავიწყდება კაცი რომელიც რა ვიცი ეს სიბნის განსახიერებაა. მიწერის სიბნის. იმას აერია ტვინი. და იფთახმა საიდან უნდა ცოდნოდა რა ეპოქაში ვართ. გადახედეთ რა ეპოქა. ძაღლი პატრონს ვეცნობს ეს არის ქართულად, ხო? ჩემი იმით. ეს ეპოქაა ეს და მუდმივი შემოსევებია. მუდმივი და სულ დაპყრობა განთავისუფლება, დაპყრობა განთავისუფლება. საჯულები გადახედე, რა საჯულებია. ზოგი გართულია თავისი ცხოვრებით. ამის უკან სწორედ დაკარგად ჩანს ღმერთის ფარული მონაწილეობა ამ 325 წლიან ცხოვრებაში. ისეთი პროვიდენცია არ არის როგორც დღეს არის, სრული პროვიდენცია ხლა არის. ესე ღმერთი მოქმედებს ისე რომ თვალსაჩინო არაფერი არ არის აშკარა, როგორც ძველახმაში ხედავთ ჩვენ. ძალიან ბევრს სწორედ აქ აქ პრობლემა და ილუზიაში შედის და უფრო და უფრო ყალბი რელიგიური თაყვანისცემა და რელიგიაში ძალიან მაგარი შემოქმედება შეიტანეს. პროტესტანტულში და ძალიან მაგარი ენერგია შემოქმედებით ისენი რომ ადამიანები ცოტა ისეთი მოწყენილები არ იყოს. ენერგია ახალ-ახალი წესები, სიმღერები შეაქვს, დომის წესები, მერე დამატებით მუსიკები, მერე იქ საჭმელები, 1000 ცეკვა, თამაშები, დისკოტეკები. ეს ყველაფერი ადამიანის შემოქმედება არის. მაგრამ ღმერთი დუმს. არ ერება რომ ეს რა არის სწორი, რა არ არის სწორი. რატო იცის და აი ბიბლია დევს აგერ. და განსაკუთრებით აგერ ახალი აღთქმა. ასე რომ დღეს კომერციად რო იქცა ეს რელიგიური სექტები დაინტერესებული არიან მრევლი არ დაკარგონა ფული და შემოსავალი იყოს, იმიტომ რომ სპეციალობად იქცეს. ჩაეწერა იმ სოციალური ერთ-ერთი უჯრედი არის, რომ სემინარიები, კოლეჯები ამთავრებს და ჯოგი გამოდის და უმშევარი ხო არ იქნება ხა 4 წელი იმდენი ფული დახარჯა სემინარიის სასწავლებლად და ახლა ტრაქტორზე ხო არ დაჭდება. ამიტომ მას ჭირდება შესაბამისი აძრების შენება, ანუ გაიქირაოს ისა და მრევლი ჭირდება მას და მრევლი რომ მოიზიდო, საჭიროა შემოქმედებითი აქტიურობაზე გამოიჩინო. პროტესტანტულ ეკლესიაში ძალიან მონდომებული არიან ამ შემოქმედებითი აქტიურობით. და ასე აცხდნენ ბიბლიას და ძალიან ბევრ მას ხალხალ ბიბლიების წერა დაიწყო, სულად გადააკეთეს ეს მთავარი ძირითადი კონსტიტუცია, ესევე როგორც სეკულარულ სახელმწიფოებში კონსტიტუციების ჩამატებები და შეცვლები შედეგად სულ სხვა ახალ კონსტიტუციას ვიღებთ. ჩვენ არ უნდა დაგჭიდეს ეს მე ვფიქრობ მეგობრებო და რა შეიძლება იფთახის ისტორიას როისე აქტაურუნდეთ ჩემთვის არაფერი ისეთი არ არის მიუღებელი და ვაივი შეაპტეხოთ ან რა ღმერთს დავაბრალო რამე ღმერთი საერთოდ არის უკეთილშობილესი უსაყვარლესი შემწყალე და ისეთი ადამიანი როგორც იფთახი არის მას რწმენას უთლის და არასაქციელს და მისი საქციელით არ დიცოდვას ჩაიდენს რამე თუ ცოდვის გამოსყიდვის შესატყვისი რწმენა არის როცა რწმენაზე ვიძახით ჩვენ რა რწმენას უთლის ღმერთი ადამიანს შეგენება რომ შენ ცოდვილი ხარ და ღმერთის გარეშე მადლის გარეშე ვერ გადარჩები. სწორედ ეს წმენა აქ აბრაამს და წმენის გმირებსაც ეგ აქ ახალ აღთქმაში ებრაელთა მე-11 თავით რომ აგვიწერს ამას რო იცოდეთ. ასე რომ იფთახი სქალიშვილი შეწერა ჩემთვის დიდ ტრაგედიას არიწვევს. ართალია სინანულს იწვევს, რომ კარგად რო სწოდნოდა იფთახს ყველაფერი და წესებს გაყოლოდნენ, აქ ის უბედურებაც არ იქნებოდა მაქვეყანაში. თუ ყველამ კარგად იცის საჯულებმა წესები, მტრები რატო შემოესიათ? ესე იგი ავიწყდებათ ყველაფერი, დავიწყებულია ხუთ სიგნეული. არავინ არ იხედება მაშინ. იფთახს რო ჩაეხედა, აღთქმას რატო უდებ ღმერთს? განა, ის არ აკეთებს ყველაფერს, შენ რატო აკეთებ ამას? და რა საჭიროა თუ გამამარჯვებინებ, ბევრი აკეთებს ამას საჯულებმა, ეს ეს ერთი არ არის. უნდათ აგარი საბუთი მიიღონ. მათ დაავიწყდათ ესე იგი, არ კითხულობენ დაწრულებით ესე არ მიყვებიან იმ მოსეს მიერ დადებულ ხუთ სიგნეულს და შესაბამისად ისუნავენიც უკვე არ აქვთ ამათ. საჯულები კი ეს იწერება გვიანი პერიოდია, ეს არის მე-11 საუკუნე. ამის ავტორი იცით რომ არის სამუელი, ესე არის ცნობილი. სამუელისები ეპოქა ეს არის მონარქია არის. და ნახეთ 300-400 წელი ამათ არაფერი არ აქვთ 6 წიგნის გარდა. და ის წიგნები კიდე ახლა ყველა ჯიბეში კი არ უდევს. ერთი დევს, ხო, გადამწერლებიც არ არის. ესე იგი ვიღაცას აბარია და იმ ვიღაცამ, თუ ვიღაცას უწოდებთ იმ განწესებულ ლევიტელების შტოს, მუდმივად უნდა შეეგონებინათ ხალხისთვის ეს. სწორედ გაზარმაც და ეს სახურება და დაივიწყეს ეს წიგნი. ღმერთი კი არ ივიწყებს ადამიანს, რამე თუ სრული პროვიდენცია არ არის და გამოჩდება. ეხლა სრული პროვიდენცია არის, იმიტომ რომ ბიბლია გვაქვს. დაივიწყებთ ბიბლიას? პროვიდენციით მუშაობს ღმერთი და მაინც თავის ნებით იქნება ყველაფერი. ასეთი აღტყნებული რელიგიური პლანეტა ოდესმე ყოფილა? სახელმწიფო არ არის, ვიტენა არ ქონდეს, მაგრამ ვერ გავიგებ წმენას რა დაინიშნულება. სახელმწიფოში როლს არ თამაშობს, პოლიტიკაში არ თამაშობს, ეკონომიკაში არ თამაშობს. რა თქმა უნდა, უბანში რაღაცა ვიღაცა 4 კაცი შეიკრიბება და ლოცულობს. ის თვითონ გადარჩება, გასაგებია. მაგრამ სახელმწიფოდან რატო განიდევნა წმენა? პარლამენტიდან რატო გააგდეს ღმერთი? ყველა პარლამენტიდან, ევროპის, ამერიკის, საქართველოს. მართლა ღმერთი არსად არის წერება პარლამენტში, რომ იცოდეთ. ეს არის ტრაგედია. განდევნილია და სრული სამყარო, ხო, თქოს ილუზია რომ ადამიანები ამას მართავენ. სრულად ღმერთი პროვიდენციულად მართავს. პროვიდენციულად ერთ წამოაყენებს და თქვენ ვერ ხვდებით მარტო ბიბლიაზე დაყრდნობით ქრისტიანები ხედავენ ამას და ეს არ არის დამოკიდებული იმაზე ხალხმა ერთია და სამხურტია. ხალხი ბოთია და როგორ შეიძლება ბოთემ ვინმე ერთჩოს?
თუ არჩევანია, ძალიან ცუდი არჩევანია. თუ სააკაშვილი ხალხმა ერჩია, ძალიან ცუდი არჩევანია. ეს რა არჩევანია? ივანიშვილი ერჩია, ძალიან ცუდი არჩევანია. არ, პროვიდენციულად მოქმედებს ღმერთი და დასასჯელად ამ ხალხს აძლევს. ადამიანები შეცდომაში შედის, უფრო ილუზიაში შედიან, რომ ჩვენ ავირჩიეთ და თან სასიკეთოს აირჩევენ და უიმე ეს რა აგვირჩევია და აბრალებენ ისევ, ვინც აირჩიეს იმას. კი, მაგრამ შენც მონაწილეობ, შენც აირჩიეს, შენც მონაწილე ხარ. შენც დამნაშავე ხარ ივანიშვილთან ერთად, სააკაშვილთან ერთად. რას ქვია მოგატყუეს, წერა კითხვა არ იცი, ბნელი ხარ, არაკვირდებოდი, არ შეისწავლე? ასევე ამერიკაშიც. სრული პროვიდენციულად არის. ხალხმა ერთია ობამა, ღმერთმა მოიყვანა ობამა. ღმერთმა. პროვიდენციულად მუშაობს. აქ საჯულებში პროვიდენციული ჩანს, აი პირდაპირი გაგები, თუ ჩვენ უნდა ვიმივიღოთ ესე მეგობრებო, რომ ღმერთი დიალოგში შედის რა. აი საჯულთან დიალოგში შევიდა ხო? სხვანაირად არ გამოვა ეს. აი ეს ავიწყდება ადამიანს. აბრაამთან დიალოგში შევიდა. დიალოგი კი მოიხსენებათ, ეს არის კავშირი, ცოცხალი კავშირია. დიალოგში ვართ თქვენთან, ცოცხალ კავშირში ვართ. ხო მართალია უფრო სალექციო ის აქვს ამას და თქვენ არ მონაწილეობთ, მაგრამ პასიური მონაწილეები. დიალოგისა ხართ, დიალოგის პასიური მონაწილეები. ჩუმად მე გამათებით, ან მომყვებით, ან საუბრობთ, მომყვებით აზრებით, არახმოვანებთ. დიალოგი მაინც არის. ერთი ხმა დაწეულია, მეორე აწეულია. ეს რეალური სურათი არის ეხა და რწმენის კაცი გერქვას, ეგ თუ არ დაიჯერე, ბიბლიას მიანიჭებ მითოლოგიურს, რაღაცა ალეგორიულს, რაღაც ისეთ მნიშვნელობას და რაში გამოგადგებათ ეგ მე ვერ გავიგე, რაც გდება დღეს საქართველოსში. ამიტომ და ჩავიხედოთ ხშირად ბიბლიაში და სწორედ სწავლა იმის სწავლა არის, რომ ბიბლიიდან ღმერთი უნდა ვისწავლოთ ჩვენ. აბა ახლა რომელ ადამიანს მიბაძოთ აქ? აქ ითქვა რომ თახის მაგალითზე ჩვენ სიტყვა არ გავტეხოთ. როსწოდნო და მაგას დაწროლებით ჯულის კანონი შეცვლიდა ამიმეებს. უფრო მეტი, აღარ დაჭიდებოდეს, რა შეჭიდება აღთქმა. რაიც ვიდა ვინ გამოვა იქიდან. შეიძლება გამოვიდეს ბრმა ხარი, ესე იგი წუნდებული. ეს უნდა შეწირო? იქ პირდაპირ წერია ვინც გამოვა, პირველი ვინ შემომეგება, იმას შევწირავ. და ახლა ქეკოთ შეწირვა რა არის? ყველა მაცხოვრებელი ისრაელის გარდა ყველა ცოცხალ ადამიანებს წირავდნენ. ეს პრაქტიკა მაღალ დონეზე იყო. თავისშვილებს და კი არ ეძღებოდათ ეს. წმენას ადასტურებდნენ, სრულწმენას ადასტურებდნენ. ამიტომ ბიბლია არის სრულწმენიდან ნამდვილ წმენაში გადმოსვლა. და ღმერთს უყვარს ის ხალხიც, მოაბიტელები, წამონელები და თანდაყვება და იალერსება. ღმერთისთვის არ არის დაყოფილი ადამიანები, დადებით გმირებად, უარყოფით გმირებად. სულ ყველა ეს ერთია, ადამიანიდან არის უყველა მოდგმა. ნოედან გრძელდება მერე კაცო. და ლოტიც ისეთვე საყვარელია ღმერთისთვის, როგორც აブラამი. მაგრამ საქციელი რა არის ადამიანს? რა განაპირობებს ამ საქციელს? აი ცოდვა დაცემული ბუნების ბრალი ეს. მოადუნა რა ლოტმა ცოდვა დაცემულმა ბუნებამ აიღო ეს პირველობა. მოადუნა გამოშტერდა, გამოლენჩდა, სასუდაკვილების ჩავარდა და ორგიაში გადავარდა, დათრა, გაილეშა და ქალიშვილებმა კარგი მოტივით ისარგებლებს გამრავლებისთვის, იმიტომ რომ ახსოვდათ რომ გამრავლება და ინაყოფიერეთ. ეს ტრაგედია მეგობრებო. და არაფერი წინააღმდეგობა ბიბლიაში არ არის. ერთხელ და სამუდამოდ ჩასაფრებულები რო არის ხალხი და რო ამენაირად რა როგორ აქნა ეს მთელი ბრძოლა ბიბლიური რაც ისტორია არის, აი ბიბლიის არის ბრძოლა რო ამენაირად ღილებული იქნას რო ეს წიგნი არის შეცდომებით სავსე. ან სასტიკი ღმერთი და აი ძველი ახლა არ გინდა სასტიკი ღმერთი, მოდი ეს დავიტოვოთ ახალი. აი წარმოაჩინეს ღმერთი როგორც უძლური, იმპოტენტი, ბულუბყილო და უფრო მეტი ჯოჯოხეთიც არ არის კაცო ღმერთი როგორ დაუშვებს. როგორ დაუშვებს და თქვა თვითონ დაშვებული აქვს. მაგრამ არა ისე მიწაშია ჯოჯოხეთი, ამოთხაროთ ახლა 14 კილომეტრზე ერთ-ერთ პროტესტანტის სექტანტებს აქვთ ესეთი რამე, რომ აი 15 კილომეტრზე გათხარეს უკვე მიწა და იქიდან რო ჩავიდნენ იმ 15 კილომეტრზე, იქიდან ხმები მოესმათ ადამიანების როგორი ტანჯებიან იქ ცეცხლის ლავაში. არ არის ახლა ეს ფანტაზია. ჯოჯოხეთი მატერიალური იმაში როგორ შეიძლება იყოს? ეს დედამიწა უნდა დაიწვის. ესე იგი ჯოჯოხეთი უნდა დაიწვის. ეს რა თეორია? მაგრამ არის ესეთი პროტესტანტები, დენომინაციები და აი ამას აცილებენ ამ ზღაპრებს. და ეს რუსულად ეწინააღმდეგება ყველაფერს. მატერიაში როგორ შეიძლება ჯოჯოხეთი იყოს? 64 როგორ შეიძლება მატერიაში იყოს? მიგვაახლოებს იმ შემთხვევაში, როდესაც ღმერთი სახეს უცვლის ამ მატერიალურ სამყაროს და დაიქონდებარეს მეორე მოსვლის დროს. ეს იქნება აი ამ სამყაროში ბედნიერებისა ნეტარების ხანა, რომელიც მარადისობაში სულიერ იმაში გადადის. და იქ მატერია აღარ არის. ხომ არის სულიერი სამყარო, არის მატერიალური სამყარო. მატერიალური ხორცი კი არ შეისხა ქრისტემ რო აღსდგა. განდიდებული შეულთა სულიერი აქვს მას, სულიერი. ესეც ბოლომდე ჩვენთვის გაუგებარია, იმიტომ რომ არ არის დაწვრილებით ცნობები ამაზე. ის მატერიალური შეული, რომელთა ჯვარზე იქნა გაკრული, ეს იყო სწორედ ცოდვისთვის. ჩვენი ცოდვები, კაცობრიობის ცოდვები მან აიღო. და მთელი ძველი აღთქმის არის სწორედ ამის ლეიტმოტივი არის, რომ აი აუცილებლად გამომსყიდველი საჭირო არის. და გამომსყიდველი შეგრძნება შეიძლება იფთახს ხონდა. აბა, რწმენათ რატო ჩაუთვალა? რწმენის გმირი რატოა? წმენის გმირი რატო არ იქნება მაგალითად რომელიმე მოაბიტელი, მაგრამ საქციელი ეს არ არის სწორი. პარადოქსია ხომ?
سيجي عارس صوري ساكتسي اللي تشيلي مرت منا دوا دستروت بيبلا قوني بعارة تا إس ميسا بادي عارة كي أبنا مي بادو شوين هم يتم رومات بوجي ويدس يبتخس نايري شتستوما صورت ويسار جبلوت غمرتيس كانون بيت تو ويتويت راي مستا ويروا سرولت تشاوي خدوت بيبلا شيء راري أمي شسات قصير عاوز راعز ميزة بيز دا كامو شيء مشالله كامو صوري باتو شسات لبيلا كامو وصورت يبتخ ما يقدر يصوت شو عندي ويتسيت ما غرام عارا نايرة تارمي بادو تروم سمعنا يخل أرجع ميقولي سرود سمعني شيء ميتاس دستروت شيء بتصيره شو اللي بيدمس رغور كي كتر بود إيش عارس صوري رات ميدمس تو متعامم تراعات سيسوليله تا آدمیانی سیزده لیبیس ماتاره بلیار سیباری خوب ابسته چند دکومنتی ایبتخس کنده از دکومنتی سرگه بلو بدامید چای خدا من در توت خالی قمرتی است من ایبتخس آخس تاور ایگر ایم خالص توت خالی قمرتی است من هر آخس مگرام این است ایرا ون دست ایرا ون تا ویس زوری پسی ماست در شویل زمیم گونی زوری پسی ایرا پلیار ایرا هر چه تولو تیست دویسی نیلوره بیاریان شویل بیارو قارت مرتی گامو گیده دوونه با چه می ارتمنی دست دست رو لوت آرایی سرچیروی می تو رو سیصد خلیس پرما دا گای خارت آرایی سرچیرو تو کن آمید تو کنی ساکمه بید می ماینز ورمو می خلوت بید صد واس آمید ورگامو اسکیدید آمید دوم تا آرام ارتی ریلیگیا صد واس آرا دست رو لبس ایسه نی رو تیر آبدن خمرت ایمی تو کیار تیر آبدن رو آدست رو لبن رو می تود ویلی وار من ایم دنات می خوار خارش رو از زیر پس راگس از گذا ای چه می تو آله خش ساکمه بید مکرر آدست رو لبن ارتمنس صد خالی قمرت گویونه با تو کن ساکمه بید رات سرود ساکمه بی چای دنوت تو کنست من از ورد آداست دورید، ورگا در چه بیت مولت، ساجیرواری گام سخید ول. ایب تخم ایساریت صدا، ایب تخم ما آریت سیس. هم دوم قمرتی نخید، ماس من نشی اطولی صد خال قمرتی من از مگه قمرت معاشی اچره سیب ترسا، ابراهامی شی اچره. آری خو ساجیر. هم دوم برای هر پلیاری مالی با بیبلش قلا پریه من، ایرادی چخوره بیت چت تو من بیت قلا پریه. رو گاه کیویان ساکرتولوش پیاد چخوری باشه لیبو. داویتیس پیاد چخوری با گام پنلی بیبلیش. ایزاتوراری دامالول. ایسه ایت خوره رو آرشک خوره شن ایت خوره بیشتر آرشیل وسه میتونم ات ساتا بشی رو خر ای داوید ایت پیراد ایت خوره با گامو پی نخ میرتم آخه ویراکس نیل ایت خوره رادور دملا ای بیبلی دان شیام موت میت ساکرتولوشی ساجی رو آریس تو اره کاسته بیش چونه بود دیگه خاری ساجی رو مگر مار میت خو دادگم ولی سپتکل بیارشی مم تازه آسیتی رامی هرگاه که تو ارثی چه دلیل دا آسیت کامی ساگو اس ایکرزاله با توی لیکرزاله با مگر پیراد ایت خوره با خشنی اگه نه پیراد ایت خوره بیس تا پیش از خوری بات چای تولی باید گا تو چیه مگی وارد داریم می تولت سه ایسی قابل بودی تا ایزگامو پینس داویدی تولت هر روزی قابل بسی ساسا دارد زیریا گام خسنت پاساجی داویدی تولت زیالر سه بوده آرد زیریا گا خلاصه تا که ترزی بیت سویی استن نگاری اخ سویل ایمی تو رو اسری استور اس چدوایی خو اما سه میوری چدو میه متام هر کات کلام روش با اوری بیرتاد تا قبل را تو بردم ولله خمیرت ما پیش از خوری با داویدی خومنوری سخاری بید پیش از خوری بس گام پن آرد چی زلی با ای ساید مگی تو ماتو که پیبلی رو گرایی کانته میاد از بوته مقدل بیروزیه این تا کاتلینتی بوته از شیولاشویی بوته بگنی موتور دبولی این سازوگاه دویس دابرتیلی چنو ویری و گاسورن آسیب لیویت الی بیست داول بگی خو آه ساده چند ساک سازوگاه شی لیویت الی پیگوری لیبس آریز راحت سه اسواد اسوا نشتودن پیرو نبی بی خمرتی چای رو دا آکاریس آم کتیک شیاریس خمرتی راموسی خوارولیا در آب بوتیه ولی سنی رام دگماری او باشیم دی سوال آلود دگماری او با خو میره از گازلی با سپولوبس اوت ختایان پاتارات زیکشی روتی اگه تو سعی لوبیس پریودی رو کدایت میره تا موابی تا ولیت موابی قدرتی قدرتی رو تخوربس اسیس موابی رو میلیت لوتی سام اولیا نه در راستی قارولیا کم ایده هر دار آخت بام تینا دیریس مبرنه با داریانی سنی آرمرته بی ما تا عادی ایستی قمرتی ایستی قمرتی سرت من اکت رو میس 600 و 600 ایروپس اگه تبدیل دست صورت ببیلاشی صورت زمینی او پیریس بده با نام دولت زمین است تا قمرت بیانه با کدام مدتی صورت زمین دن نام دولت زمین اشی هر کدام مدتیان ایسا ورو گرد درس صورت زمین است مرت من دبلو با هر داشته دی سام کریستیان باشی آمید که عربی پرکتیکولی سر آخس آداس طوره بند خو آریان آمرت من دبلو نه تعیش خبیت موت زمینه بی آریان عیش خبیت دادیان کاوکرتی کوت ویتا کوت دا وقت چود مگرام اسنی آریان صورت زمین اشی صورت خالی قمرت زمین است تعرم دگنا را آخت اسرت زمین ات هر چایی طول با یمی تو رو صورت زمین آدا صورت زمینی سوق انتقا ساتانا تا شک سمیه رپ میری رو که گونه روشن راحت سب ساکت بیش خواهد شوریس ساتانا گریچه ساک می بید گادر چنانس غمرتی آرا یمی تو رو مادلی تخت گادر چنیلو زگا موقی گذارم دا راحت ساتی رو چون ساک می بیک چیده به ارتمنی تیز گام ساک نیبلا تا ساک ماری بلا ارتمنی تیز ساسی قرلو گندا کریستشی داره غمرت چونی ساک می بی آنچیز دبا این آرپل سر ساتی رو بس غمرتی آرپل یکی سرول قابلی ارسی بعد آرا آرسول قبیلیم تو اساسی تو راهسا سرچوری بس خوولب دست چنگان. آن دنات سکول پریگاو کمی بولیه. تا من گفت خرا. تو ارتمن دست سخوارلوس. تا آداسورب. آمید آداسورب چه مسخوارلوس. آمید دوباره کریسته گام دنبالی. تا
სამაგერეთ რელიგია დაბრუნდა ისევ. ცრუწმენა არის დასავლეთში, აღმოსავლეთში. სახელმწიფო დონეზეც არ არის, ხო? სახელმწიფო დონეზე არაფერი შესული არ არის. ცდელობა არის რომ შეიტანო, ვთქვათ, მუსულმანურ ქვეყანაში შეტანილია და მართლმადიდებლობაც ფაქტობრივად ახლა მოდი ვთქვათ, რომ მართლმადიდებლური ცნობიერება არის პარლამენტში, რომ იცოდეთ. ეს არის ცრუწმენა. ამიტომ არის ჩვენ უბედურები. ესე იგი, ჰუმანისტებიც არ ზიან მანდ. იმიტომ რომ ჰუმანისტები ისეთ შეშინებულები არიან, რომ წორდებიან საზოგადოებაზე და ვაიმე მართლმადიდებლები არ ვართ, მართლმადიდებლური აზრები აქვს, ჩვენ მართლმადიდებლები ვართ. სულ ზეწოლა მიდის რა. ახეთ როგორი ზეწოლა მართლმადიდებლური ოფიციალური ეკლესიისა ყველა ადამიანის მიმართ. და ფაქტობრივად ჩვენი პარლამენტი ეს არ არის დასავლურ კონსტიტუციაზე დაყრდნობილი პარლამენტი, ეს არის მართლმადიდებელი პარლამენტი. ანაფორისა და ჯურების გარეშე. არაფერი საქმე არ მიდის. და აი აქ ღმერთი კი განდევნილია, მაგრამ ამ პარლამენტში არის ცეკულარული კონსტიტუცია და ასე თუ ისე ქვეყანა გამართულია. კეთილშობილი მონათობლური წყობილება მივიღეთ. მან არა კეთილშობილი მონათობლური და ვერ გაიგებთ არა პატრონყმული წყობა არის. იმიტომ რომ მართლმადიდებლური ცნობიერება პარლამენტში და უფრო ითხოვენ მეტი სიღრმეებით შესვლას მანდედან სკოლაში. და როგორ გონია ცრუმორწმენა კარგი ეს. დათმინა მართლმადიდებლური ერწმენა სკოლაში. ბიბლია შევიდანო სკოლაში როგორც საგანი და მეცნიერულ დონეზე გამოკვლეული ისე როგორც რუსთაველი ისწავლება. ეს უფრო მომგებიანი არ იქნება. ბავშვი თვითონ გაუნათდება თავი სულიწმიდა შევა და უკვე თავის ადგილს იპოვის. მართლმადიდებლური რიტუალები მინდა სკოლაში? და ხო შეიტანეს. ამათ ეს რელიგია შეიძლება ხალხის დასამონებლად. აი სწორედ ამას აუჯავთ ღმერთი და მადლობა მას რომ ეს გააკეთა მან. და ვინც მის მხარეზეა თავისუფლება სწორედ ქრისტეში და ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა არის თავისუფლება. თუ ცოცხალ ღმერთთან არ ურთიერთობს ადამიანი, იგი არის სრულწმენაში და ფაქტურად მონაა და ისეთი პარადოქსია ვიღებთ რომ დამონებული ადამიანი აცხადებს თავს რომ თავისუფალი ვარ. როგორ შეიძლება ჩამოკიდებული იყო რაღაცა სატანაზე და იყო თავისუფალი? ეგ ხო თავიდან ბოლომდე არის სისულელი. ანუ ამ ისტორიას რო ჩაუღრმავთ ამდენ ისევ ჩერდით ამ თავზე, არ შეგვაჩინო სამან, ჩვენ მოვისმენთ ორი მხარის სხვადასხვა მოსაზრებებით. ან თქვენი მიდგომაც გამოიმუშავეთ ამ საკითხთან დაკავშირებით, როცა წაიკითხავთ და არ შეგვაშინოს იმან. თუნდაც ბიბლია არადასტურებს იმას, რაც ზოგზოგიერთ თეოლოგები რომ იშველიებენ იმას, და ამიტომ იფთახი ამას არ გააკეთებდა. ეს შენიც რენ შეგწაიკითხე, იფთახმა თუ წაიკითხა ის, რაც შენ გითხულობ. გამოცხადებები ხო ისე აშკარა აღარ არის, დაიწერა ის. გამოცხადება მაშინ არის, როცა უჭირს მოსახლეობას და დაიღრიალებს არც ის წერილი და დაწრები და მეორე უცებ წამოაყენებს მსაჯულებს, რომელიც არის მხსნელი არის ღმერთი და არა იფთახი. რისგან მხსნელი? ტრებისგან. რომ ტრები თუ შემოესება და დაიყროს ამას, გამოდის რომ აღთქმა აღარ შეცვლდება და აღთქმა რა არის? გამომსყიდველის მოსვლა. ბიბლია რა არის? გამოსყიდვა. გამოსყიდვის გეგმა. ცენტრალური ვინ არის გმირი? იესო ქრისტე. ეს არის ბიბლია. აისბერგივით უნდა შევხედოთ რა, ამოსული რო არის. ეს რო ჩანს, ეს გახედავ, გამხელა რაღაცა. დაბლა რაც არის, სუცოდვა არის ეს. რაც ზემოთ არის, რაც კაშკაშაა, რაც სინათლეა. ეს უნდა დავინახოთ. სიბნელეს ნუ გავყვებით. რა ტრაგიკული პერიოდია დააკვირდით ხახნო. ერთმეთ დაერივნენ, მეცამეტე თავი ხო მოისმინა. 42000 კაცი გაწყდა. ფაქტურად ისტოს განადგურება ემუქრება. რისი გულისთვის? ვერ არის დალაგებული. მე რა პაროლი შეიმუშავეს ხო? შიბოლეთ, სიბოლეთ და დააკვირდით. ხოცვაჟი ლეტა წავიდა. ერთმანეთს დაერია ხალხი. და აქ დიდი გავლენა რა აქვს წარმართულ რელიგიას, რომელიც ირგვლივ არია ისრაელის ირგვლივ. იფთახი გამონაკლისად ჩავთვალოთ და სწორედ რატომ ირჩია ღმერთმა ეს კაცი აეს არის უცნაური. და რო ღმერთის საქმეები უნდა დავინახოთ ბიბლიაში და არა იფთახის, სამსონის და გედეონის. ღმერთის საქმეები დავინახოთ. ღმერთთან მიმართებაში იფთახი არასწორად მოქმედებს. ამიტომ ეს მოყვებით, რატომ ბიბლისკენ. ესე იგი, საქმეების ისტორია არის. ძველი აღთქმა არ ამართლებს ღმერთი ამას და ახალი აღთქმა შემოდის, რომ მადლით ხართ გადარჩენილი. რწმენით. აი ეს არის და აქ კიდე საქმე. ახლა საქმე არც ერთი არ არის კარგი. და რწმენა კი რწმენა. ღმერთი უთვლის რწმენას და ღმერთი არ შეცდება. იფთახს ჰქონდა ცოცხალი ღმერთის რწმენა. ეს ნამდვილი. ამიტომ მან უძვირფასესში შეწირა და ნუ არ შეგვაშინო სამან ეს პრაქტიკა, ისეთ გარემოში ცხოვრობენ, კულტივირება იყო ამისი, რომ იცოდეთ. და რატო ეშინეთ თეოლოგებს მე არ მესმის რა, რომ რატო შეგეძრა გული, რა გულ გახეთქილი გაქვს ამით რა წინააღმდეგობა, ბიბლია არასწორი, არანაირ წაიკითხავს ვარ. პირიქით, ამით უფრო კითხო, ამით უფრო მიყვარს მე ღმერთი. და ადამიანი კი შეცდომებს უშვებს, რატო არ შეიძლება გახარებულმა კაცმა პირობა დადო და შეეშალა. ცოდვა სწორედ მაგის ცოდვა არის, რომ მუდმივად ჩვენ ვაწყდებით მის აი ამ გამოვლენებას. ხაზგასმული კიდე რა არის დააკვირდეთ, ერთადერთი შვილი ყავს. მაშინ როდესაც საჯულებით, არაჩენ საჯულებით 70 და რა ვიცი, 90 და მეტი კიდე, ხო? და როგორი სიამტკიბილობა აქვს შვილებთან? იფთახს ყავს ერთადერთი ქალიშვილი. თან მე აქცე ხო, ქალიშვილი. ვაჟიშვილი არა, უძვირფასესი შვილი იყო ეს. უძვირფასესი ესე. ჩვენ არის მისი სამშვილი რა დღეშია. არ არის ეს აღწერილი, იმიტომ რომ თავარია ბიბლიაში კი არ არის, ლიტერატურული მოტივები კი არ არის ბიბლია. ეს ღვთისმსულიერი წიგნია. ეს არის ისტორია ცოდვად დაცემული ადამიანისა და წმინდა ღმერთისა. ორი პერსონაჟი ყავს ბიბლიას. ცოდვად დაცემული ადამიანი სრულ უცდება და შეუცდომელი წმინდა ღმერთი მოსიყვარული.
ეს არის მოკლედ ბიბლია. ასე გაშლილად როდესაც არ მოვიდგენთ ჩვენ, არ დავიბნევით და არ ვეტაკებით ერთი კომენტარი რას ამბობს. თქვენ რას იძახით, თქვენ გამოიკვლეთ, თქვენ წაიკითხეთ არსებული მდგომარეობა და თქვენ მოირგეთ ჯერ მხოლოდ ისე კი რომ წმენა დაეცეს თქვენი, თქვენ წმენას ხელი შეუწყოს და დაალანებოთ იფთახს თავი და მის ოჯახს. ღმერთი მასეთ ადამიანებს უპატრონებს. პატრონი ღმერთი ყველასი არის. ჩვენ რა ვისწავლოთ ამისგან და უფიქრებლად რაც იფთახმა გააკეთეს არ გავაკეთოთ. არ ჩავარდეთ მაგ მდგომარეობაში. რამე თუ ახლა ცოცხალ ღმერთის წმინის დაანტკისებისთვის არ არის საჭირო მე ახლა რაღაცები გავიღო. დაწერილია ყველაფერი და ღმერთის წერილი ყველა ჩვენთანაც გვაქვს. წერილი რომელიც ჩვენგან ობიექტურად არის, მოთხოვნილება არის იმისა რომ სუბი შემოვიდეს ცნობიერებაში. ის რაც მატერიალური სახით წიგნი იგულისხმება მოცემულია, ეს შემოვიდეს ჩვენ გულში, ჩვენ ცნობიერებაში და სული წმინდა დაივანო ჩვენ ტაძარში, რომელიც ტაძარი უვარგისი იყო საცხოვრებლად. გაასუფთავა, გააწმიდა ღმერთმა, გაგვამართლა და უფლება მისცა სული წმინდა ახლა შეგიძლია შეხვიდე. ეს არის ახალი აღთქმა. ესე იგი, მოწმევართ დაბადებისა. ჩვენ ვიბადებით სულიერად. ხორცელად ხო დავიბადეთ უვარგისები? ხორცელად დაბადებული ღმერთმა დაგვიწუნა ამით ჩემთან ვერ მოხვალთო. თუ ღმერთთან ვერ მივალთ, ეს არის სიკვდილი მარადიული და სიკვდილი არაფერი არ არის თუ არა ის რომ ყოფნა სადღაც ღმერთის გარეშე. და დანჯვა ეს. დანჯვა არ არის როცა სახელმწიფოს კანონები არ აქვს, სახელმწიფოს მართავს ერთი ყაჩაღი, დანჯება მოსახლეობა, პატრონი სამყაროში ღმერთი როცა აღარ არის. ტანჯვა არ არის. ჯერჯერობით ტანჯვის სრულყოფილებას ჩვენ არ განვიცდით, იმიტომ რომ სამყაროში ღმერთი დომინანტობს და პროვიდენციული მით მონაწილეობს. მადლობა ღმერთს რომ ესია. მოვადრო რომ ესე აღარ იქნება. იმ ადგილის ჯოჯოხეთი ქვია და ის არ არის ღრმად მიწაში ჩამარხული 24000-იანი გრადუსის რო არის ლავა და ვიღაცა დენომინაციაზე გაუნათა თავი რაღაცა წინწკლებში სულელურად და აუ იქიდან თურმე ადამიანების ხმა მოესმა. მე ვერა მოიყვანე. ბაუდენ თურმე იქიდან. ახეთ ფანტაზიაზე საზღვრები არ აქვს. გააქანეს და გააქანეს. ახალ-ახალი შემოქმედებითი აღტყინებების მასში არიან ხალხი და აი ამას არ წმენას უწოდებენ. ზოგი ისე დონეზია შეკაიბარა ენებზე ლაპარაკობს უკვე, რა ვიცი, ქართული ვერ უსწავლია, კაცთა ერთი ენა ვერ ისწავლე და უბლოკუს რო ლაპარაკობს, არის ენა? მაგრამ ამით ადასტურებს ის რომ წმენის კაცია. ეს არის სწორედ საქმეები დადასტურება წმენს, რაც არ შეიძლება. გადაუხვიეს პროტესტანტებმაც და ფაქტობრივად ცოცხალ ღმერთი ისევე მიტოვებულია, როგორც საჯულებში. მეატოვეს, მაგრამ იქ ცოცხალი ღმერთი შემოდის, იმიტომ რომ წიგნი არავის არ აქვს, აქ კიდე აღარ შემოდის. აქ რო შემოვიდეს პარლამენტში, ყველა გადაეწყობა, იცით თუ არა. ყოველ შემთხვევაში თუ ყველა არა, ზოგზოგიერთები მასთან დადგება, რომ ნახავენ ვინ არის პატრონი. სა ჩავატორე, პარლამენტში შევიდა ღმერთი. ხმით და ყველა მოისმინა. ისეთვე ფერიცვალებას განიცდიან როგორც პავლემ. მაგრამ არაკეთებს ღმერთი ამას. თუ რატომ ჩაწერილია ბიბლიაში? მოვა ის, მოვა. მანამდე აჰა, დაიჯერეთ რომ ვარ. შემისწავლეთ, აქა ვარ. მეძებეთ, თქვენთანა ვარ. თუ დიდი რაოდენობით ყველა ჩემთან იქნებით, სახელმწიფოსაც ასე თუ ისე უშფოთველად გაატარებთ დედამიწას. მაგრამ ეს ფატერალური სამყარო უნდა დასრულდეს. ვინც დიდი დოზით, ესე იგი, შეუშვა პარლამენტში ღმერთი, აკი მოაწესრიგეს ცხოვრება ხო ელემენტარულად ხო? რა თეოკრატია რო არის ისრაელში, რა იქ რა გაჭრებული ისრაელელი არ არის? აბა გაჭრება მარ წაიყვანა ეს მოაბიტელები იქ მოაფშის ოჯახი, ნოამინის ოჯახი, ეს უბრალოდ ოჯახი არ არის ეს. აブラამი გაჭრება მარ წაიყვანა ეგვიპტეში რა, უბრალოდ აブラამი? და სახელმწიფო რომელიც ვარც იძახის აი ამ ქრისტიანობაზე და ასეთი ისტორია გავიარეთ, თან მით უმეტეს მკრეხელობაა, როცა წელიწადში ორჯერ სახელმწიფო კალენდარში არის გამოყოფილი ქრისტესთვის. ბიჭო, არ აქვს ხვენია დღესასწაულობ ღმერთის იმას და არ აკწამს რა. აი ესეთი მკრეხელობა მეორე არის ცი დედამიწაზე. არავის ღმერთი არ აკწამს და აღიარებენ აღდგომას ოღონდ თავის კუჭისთვის. ღმერთსაც ახლა შენ იმაში ამონაწილებ არც აქვს ხვენია. მთელი საქართველოს მაინც ეს თეატრი არის. მარხვები 40 დღიანი ახლა გონია და მარხვებით ვინა 60 დღეშია. ბეყე ქართველებით არის საფსად მოსახლეობა რა. აი, რამდენ ლიტრას დალებს იმაში ეჯიბრებიან. პებგიპები გადმოყრილი ხალხი ვედრო ღვინოებს სვამენ ახლა. თან ეკლესიაში ძურდარბიან. გუშინდელი კრიმინალები მღვდლებათ მოგვენათლენ ხო? საშინელება ეს მეგობრებო. ნარკომანები მღვდლებათ არის. ამიტომ ის აღდგომა რომელიც უკავშირდება იესოს ქრისტეს, თუ ნამდვილად არ ჯერა და არ წამს ადამიანს და მე ამან არ მიგიყვანა. საიდან დაიწყო ყველაფერი ეს? და ბიბლია როგორც ღვთისწერილი არ გამოაცხადე. რისი მომცემია მეგობრებო? რა თქმა უნდა რიტუალებით მე გადარჩება. იფთახი არის წმენის კაცი. საჯულებით, მაგრამ დაყრით სადღაც რომელიღაც მონაკვეთზე ყველა უკანიხებს. იმიტომ რომ ცოდული ბუნება აკეთებს ამას. ღმერთი კი არ ეშვება ესეთ ხალხს. გედეონი რო გედეონია ბოლო ცხოვრება მის. ბარაკი მანამდე ხო გავიცანეთ დებორასთან ერთად რა ესეც როური პიროვნება არის. იფთახიც ახლა გაკვრით არის საიდან არის შეძენილი, ნახევრად წარმართის ის არის, მე მეძავი ქალიდან არის შეძენილი. რატომ არის ესე დაწვრილებით აღწერილი? უყვარს ღმერთს ესეთი ხალხი, უყვარს. იესოს უყვარს ესეთი ხალხი. ცოდვა კი არ უყვარს, ცოდვილი ხალხი უყვარს იესოს. ცოდვა არ უყვარს და ცოდვის ისტორიაც არის ბიბლია. აი ცოდვა რა საშინელება, აი რისგან გამოგვისყიდა, ამას ვწავლობთ ჩვენ. და ამიტომ ვართ აღფრთოვანებული და ამიტომ გვიხარია შობა და აღდგომა. და კიდე ერთხელ დავიწყებული თუ არ გაგვახსენო სამანდა დაუბრუნდეთ იმ ადგილებს ბიბლიიდან და დარჩენილი ცხოვრება გავატაროთ მისი თანდასწრებით.
تو ار داویسرب چون پارلمانچی کوچاشی سخشی داغم خوبه ولی پری تابزه آه پارلمانت پارلمانت سرگاف کوچا کوچا سرگاف سخ سخ سرگاف درست سخل دیدی دوزی تا سه دیدی آسیب بیت میشه ولی تو خسرو سخلشیاری سخل یک ساده بود. تابش سا آرادگل است خدا سوا. تاو بیست آرومادگل نبیست خدا سوا. اینترسه بی چهیکری بیان گازگ بیان چه امن دادزوی بیان تغایی خر بیان دل ت شموی خر بیان خامه. پلانتیس مسخلی باست خورس. نسالی کاتاستروپا. کال کال سعاره گفت کال گاره تاری کال سایر تغاره که داکورسی دنبه دکمار سویر خداس. کماری داکورسی دنبه چون سویر خداس. تا سونچ خوبیه ماسه. اوجا خب اینگری با. شلی ماما سویر خداس. دهش شلی سویر خداس. دهی سادگی دیزل من دایی چیرس. او پرومتی. پخشی ماما سخویل ایریده با. سرگات ده ده بیگایی چنین. پولسات رم. کاتاستروپا چون تی نسخ. خخ کاری ترتیلا. آمو خیره به بولیه خویل پریدا. او پرو رازگون سیگر بسه سیگی. سیچ کارس کاری پاس. چون آمان اوندا داغو پیکروز دار. اوتام کیت خلو. تاسات داد گیل بیش. کی دیر تخل. داو بونده چون سات ایسپس. رکورد سری همین دوست تابی استی ناتی نام دوگوی سبزی آرگی گونه تو میگو بروی آرشی باشی نوستی من از آریس خوش خواهد شوم اصلا آریس هست موزه زیره راست سمت ویژه خیلی شدیره مگه شدیره مگه داد آتاسی کاتی دان آتاسی ویرو تو آره او ماشین به آخر لعام چنین بس واقع تپ می آره آم پوزیسیه زب زالیم بهوری دگاس مگر من آم پوزیسیه زب ایمات مگ ارمی میگوانس او پروی قوی این پوزیسیه زب این طور هومانیستوری راحت سه بین کنه بهوری آدمیانو پوزیسی تو کیت خلوب دی واسو ربدی مت های اکشت تو ماره ریکشت تو ماره اس اون دایی خوس آره میگویم پس چاپی رو با ساتی رو آری به ویراقت سه بیت اکسپی دارم نگاهی کرد گری ابراهیم میره رو گرایی است خمانه بیاره ابراهیم خمانی کیت خلما اونه چاسوس مطالعه دروی مشخص لذت گام ماست رسو به ویرگایی کب ساماس تو این سیز جولی مزروی خود داد سر جولی بلوت خمان بگری بیاری خو شن اون داشته کب سوی سر رو کیت خلوب تی به ما ایس ارگایی تو الیسینا کیت خیس پروسشی دا تابیسی سنیار شیدا نای امدا منو گاهی رو گفت اگه ایس ارثی رامیت کیده داری مخسورت پیبلی از گواه کتخب سولیت میاد مار سولیت میاد آره آخره بولی توی سبب چونه سولیت میاد سر سبب نام دویلا تاری امتا پیبلی از گواه کتخب خمرت تو خمرت تام چون ویکن بید پیبلی از گواه کتخب سیس آرگوی نچون ارث کامنتاتوره بید ارث رومیل میگه چکو یعنی آدمیانه بی پیبلی از ایس گواه کتخب سیس تا میره ایس مکتسم سر راحت چه واداری که بیساد تا نیچ ساد تا میره گانگوات سر سمت تا داره خمره بی تیم از وینس آخر پخادگمون لبیاریم وین تاسولی اریس ایس چرده بادا اصلا ایس موتی سه تیم داده گذاشتن بوده با داش پرتنزولی شنوا کوی تیم میپرو میتی ویتی دا میباستوری برد داشن باته وی میتی حالا لور گذاشته بوده تیگا خو مرتی ساکی لوقات گذاشت ماما او ماما ایکو ال شدای یا خو اخلا ماما کریستس میره اساتی لوتش شده که ماما اریس میگوی خو راتو ماما ویشولا شوله بی برد منم دی یارو قوی شوله بی تا سخانایی ساکی لبیت میمرت اوتنن ایرا گاه کتای یسوم ماما خود پلیسیت قاری شناورولی سعی او قرار داد دم لطفاشی ماماس میمارتمن زس ایسربت زس ساخلیت کیست ساخلیت ماماستن مرتیر توبت چه واریگا یه سوم تاگو برونا تایت خو آخالی ایرا آخالی ایرا سمو خو آخالی آدمیانی شگنبا تگی دباد با سولیری شساد زلپلیا بیبلیا گویونه آمیز ایگنوراتسیا به ساکونه تاتوی بولیا تاقوانیسم تاتوی بولیا مدرنیستولی تاقوانیسم از دا اسبه ناتیونالوری می بی چریولی تاقوانیسم ایشیتان از ناتیونالوری خیره بوله به بیگل سیپشی تا کریست ناتیونالیست تاکسیس کاتگوریلا ترشیل بس تا نکوب بی تخصصی راحتم دستاولی چیکار دخیل چه ما کلا پی تاری دکاو بولی خواهی گاچری بتری تا گاجی باشی اری بوتکاتسیا اوپرومیت ات ساتان استانه روی در کریست استان ساتان اولی اگر سیبی شقت شوری شونا گیت خاتم عمر ابدا قلگان آمریکاشی جرب بود خون سیانتر لبشی کو سامخرت آمریکاشی اری ایتالیا شیاری تله دیگه میفشی اری ساتان اولی تاقوانی سمتا اگر سیبی تا خون دار کنترل بست تا ورو با مگس رامی هر مخته سوله بود صبح شد زیر بیکا ادري ای قرارت اینسیدنت بی مگسی مگر به خلب دنبال تلیان ترکور است سه را اونه بله ساتانوری اکلسیه بیه تو ساتان استان بورتیل تو با اونه بله چای تو لب راگا که بی تو اونه بله رو آرخته با اسرو بینم میت ات شوند داکلان در آغاز خون مگر ماری پیرونی با آغیاره بس می ساتان است آغیاره ب تا شش سبام میشی تان سات سمتی شش سبام میشی تاقوانی سمت شرایطی که در آقای راز دوماری که مگر آرمال لبینی ما ساتانوری اکلسیه نو آمریکیس چرت بود شد. تفشیت گاز مگاری چه نو باس؟ ساتانی سکلسیا. آسیبی از اروپا بیشتر قنفشیت است. آسیبی از آمریکا تامریکی بیشتر قنفشیت است. نخیت رو تان دتان از برای آنتی کریستر مودیس خو؟ تا بونه بری ویا. اما سعرای ناریت اینا هم تگی با. عربی ناروپیریس پیدا با. داپیریس پیدا شد. چه ولپارا کو گولیس مک کریستیانولی. زمانی تا کریستیانولی خیره بوله بیت داپیریس داره خملی تا جوخه بیت. ایسه کی کادا گی بیت اوانگلیزاتی. داره ناروپیریس پیدا. این تو رو عاریت سیان دا. ساخن صفحم گانده من نیست. دار تو را اوپل بارو. ایم اساتا ساخ ساتاناس اوپل بار. یه چی تاکن یا پریبلما. ساخن صفحشی عاره ریم. تیت کسی سنی. آمد راست توی سوپل خوماگا ساخ چه باره بولی. بونه بری ویروس. اکلیسیت ساتانولی نیوس. پارلمان دلاریس کامرت بارو قولی شمزلیا دلاری سیمبلو پولیسا سیم دیدریسا مامونا خویساری درس کولت دلاری فتولیان دا آمریکاشی تابیدن دلاریس گاگزاونا دا دلاره بی دا دلاره بیه دا دلاره بی
თავი არ გინათქება და სანთლით დადიხარ კიდე და ხატით და მომონახარ დოლარით აგზავნი ამონის იმაში ხარ კაცო და ვერ გავიგე რაში გადგება რწმენა შენი რწმენით რას აკეთებ ვერაფერს აი რამდენი წინააღმდეგობებია და აქ არის სწორედ გამოფხიზლება საჭირო და ეხლა ესეთი პერიოდი არ არის რომ გამოგვიდეს ღმერთი და წამოაყენოს ვინმე საქართველოდან საჯული და იხსნოს ერი იცით რა დააკეთებს ამას სულ ყველას აქვს ბიბლია თავად თვითონ შენ უნდა აღსდგ გაცოცხლდ თუ ყველა დიდი რაოდენობით გამოიღვიძებს შესაბამის ცხოვრებასაც მოაწესრიგებს და ისეთივე წყნარი და მშვიდი იქნება რომელიც ბიბლიაში გაკვრით არის მოხსენებული 6-7 წელი წყნარად ცხოვრობდა ხალხი სიწყნარი ყველა მისის რა არის ესე იგი უშმოთველად არის ხალხი ხო თავის საქმეებს აკეთებენ დღეს ახლა ევროპას რა ეტყობა რომ ქრისტიანული ევროპა არის გაფეთქება იქ გაფეთქება აქ ჯოგის აფეთქება თან თავრობის კი არის ჯოგის მეტროს ვიღარ ჩასულხარ შეიძლება გაქხდიან ხლა მან მეტროში დაიწყება ჭიტინი ეს ცხოვრება ხალხო მაგრამ კანონზომიერებიდან თუ ამბობთ ხო სწორია ღმერთს რო არ სეტყვის საზოგადოება ის ასეთ დღეში ჩავარდება და ტერორისტები ღმერთიდან არის დაშვებული და არასხვიდან თუ გამოფხიზდეს ევროპა საერთოდ ასეთი ათეისტური ევროპა მე მგონა ისტორიას არ ახსოვს ყველას გაასრო რა ევროპამ არის ქვეყანა ევროპაში რომელიმე სახელმწიფო ქრისტიანული იყოს არ არსად აღარ არის ერთი კერები არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და მადლი არის კიდევაც ხო ქვეყანას ეთყობა აი სულღაფავს ესეც როგორ არის აი შეერვა უნდა ნაკვერცხალს რომ არ ჩაქრეს ეს ქრისტიანები სწორედ მერავები არიან რომ ეს ნაკვერცხალი ქრისტე როქვი არ აჩაქრეს თუ ჩაქრეს ჩვენ გულში ჩვენ ქვეყანაში დაგვემხობა ქვეყანა თავზე და ბიბლია გვეუბნება მოვა პერიოდი რომ ჩაქრება და დაიწყება არეულობა დაღწერილი არის დიადემ წუხრის ხანა ნაწინასწარმეტყველებია ჯერ კიდე 700 წლით ადრე ქრისტემდე ისაია ერთ-ერთი საუკეთესო წინასწარმეტყველი ჩემთვის პირადად ეგაა ნომერ პირველ ადგილზე დგას და არაერთხელ მაგას მე კითხულობ და უსმენ და ვსაუბრობ იმიტომ რომ უძვირფასესი წინასწარ ულამაზესი არის რა თავისი პოეტური შედარებით ყველაზე მეტი ლექსიკური მარაგი ერთეული ისაიასთან ხო გითხარით 2183 სიტყვა აქვს გამოყენებული ამას ჩამოუვარდება მეორე ადგილზე არის ფსალმუნები 2100 რაღაც ზუსტი ციფრი მოგაწვით მე თუ გნებოთ მაგრამ ისაიასი და ნამდვილად ვიცი 2183 სიტყვა გამოყენებული რომელიც არ მეორდება რა მდიდარი ენა არის რა პოეტური ესე მეტაფორებია რა შედარებებია ისტორიაც არის და ყველაზე მეტად ნაწინასწარმეტყველი იესო ქრისტეზე აქ არის უფრო ნათლად მთელი 53 თავი არა მარტო 53 თავი მე-6 მე-7 მე-8 თავი დასაწყისიც მეორე თემოსულა ნაწინასწარმეტყველი ქვეყნების დაქცევა ნაწინასწარმეტყველი და ასევე მადლიც არის მაღალ და თან კიდე ძალიან კარგი წიგნი ეს ღმერთის დაწერილია რა თქმა უნდა გამოყენებული ისაია არის ასე ჩვენ გვაქვს დოკუმენტი გვაქვს შესამოწმებელი ჩავიხედოთ და მოვაწესრიგოთ დიდი რაოდენობით როცა ხალხი ასეთი განწყობით შევა პარლამენტში ამ ცოტა დაცემულ სამყაროში მოაწესრიგებს რაც გვევალება ჩვენ ცხოვრებას და უშფოთველად რომელიმე რამოდენიმე თაობამ გაატაროს და მე სხვა თაობას თუ გააგრძელებს ამას და ჩვენ სხვა თაობას ეს უნდა დაუტოვოთ დარაძეგლები და ლიტერატურა თაობას უნდა დაუტოვოთ ქრისტეს სიყვარული თუ გინდათ რომ თქვენმა შვილებმა კარგად ვიცხოვროს ჩვენ რო გავალთ დაუტოვოთ იესოს სიყვარული დარწმუნებული ყავით ის კარგად იქნება მე იმან თავისშვილიშვილსაც ეს უნდა და ბიბლია ამას არ გვეუბნება ვინც ამას ივიწყებს პრობლემებს მოდის ახლა კი რა ხდება აი კულტურული ძეგლი აი ეს აინგრა და ის შვილს რა დაუტოვოთ აი ეს დაუტოვოთ რას ლაპარაკობთ ხალხო სად არის ღმერთის სიყვარული სად არის ვინ გასავლის ღმერთის სიყვარული იცნობს კი ღმერთს ვინმე საქართველოსში და ევროპაში ცნობა ხო ბიბლიიდან არის იმიტომ რომ არავის არ ეცხადება ღმერთი რომ მოგვიტანოს და გითხრას აი მე ვნახე აი როგორც მოსებ და ის არა ასე ბიბლიიდან არის ღმერთს იცნობს კაცი როცა იტყვით რომ ღვთის კაცი იცნობს ბიბლიას იმ წუთში მიხვდებით რომ ესე ეს ბიბლიით არის და ბიბლიის მეშვეობით ის გაგაცნობს ღმერთს და მე შენც დაიწყებ ურთიერთობას დღეს საქართველოსში ბიბლიას ღმერთს იცნობს ვინმე რა თქმა უნდა არა რომელიმე მღვდელი იტყვის რომ ღმერთს იცნობს გავყვეთ დაველაპარაკოთ იმავე წუთში წარმოჩნდება თქვენ წინ ბოთე კაცი ამოკრეფილი იქით აქიდან რომ ამოიღებს რაღაცებს და მოიერგებს თავის იმაზე გიგანაძემ რომ მოიერგო ჯურის ფილოსოფიაზე რომ ველაპარაკა სისულელე და გაგებაში არ არის მართმადებლობას რო ხადაგებს ქრისტეს კი არა მართმადებლობას ან კიდე მართმადებლურ ქრისტეს რო ხადაგებს მართმადებლობაში გულისხმობა ის ერთობლიობა რაც საპატრიარქოში არის მიღებული მე ვარ ქრისტიანი მართმადებელი რა ქრისტეს განა სხვა რამეც უნდა თუ ხარ ქრისტიანი რაღაც საჭირო ხარ მართმადებელი ხარ ქრისტიანი კათოლიკე ხარ ქრისტიანი პროტესტანტი ქრისტიანი ქრისტიანია უკავშირდება იესო ქრისტეს სახელს იესო ქრისტე მთელი ბიბლია ესე იგი ყველაფერი მისი მითითებები უნდა იცოდე და ის შეცდომები შევისწავლოთ ასეც ადგილი აქვს ბიბლიაში იმ ადამიანების იმათ რომელიც ურთიერთობენ ღმერთთან ასევე ჩვენს როცა ურთიერთობთ ღმერთთან შეიძლება შეცდომები დაუშვათ და ამიტომ ბიბლიაში მუდმივი ჩახვიდის შედეგად ჩვენ გამოასწორებთ ამას და ვაღიარებთ ცოდვებს გვაპატიებს რასაც გვეუბნება ახალ აღთქმაში იოანე ღვთისმეტყველის პირველი წერილი აი წერია პირდაპირ მადლის ეპოქაში თუ ვართ მადლით ვიცხოვროთ მეგობრებო და არა ბოთეში ოლაშვილის ბოდვებით და რატო ჩავწვდით ასეთ დღეში აი მსაჯულები გვასწავლის რატო ჩავწვდით ჩვენთან არის ყალბი თაყვანის ცემა ყალბი ცრუ რწმენის არის გამსჭვალული ერი
ამას ათეიზმს ვერ დავარბარლად ახლა ვინმე ათეიზმი საქართველოს მოდი თქვა რომ მართლა აღარ არის ისე ყოხთა პურწავობენ ათეიზმით ვიღაცები მაგრამ თუ რამად გავთ რომ მივაწვეთ ათეისტი აღარავინ აღარ არის სამაგორთ არის ცრუ თაყვანისმცემლები ცრუ თაყვანისმცემლები არის ორი კატეგორია ზერელე თაყვანისმცემლები აგდებით ესე იუმორით რო არიან და რწმენა აქვთ და სერიოზული თაღურემილები ახარუხით რო დადიან ეკლესიაში მაგარი მოწმუნეები კოჟოჟა და რბილი მოწმუნეები ერთად აღებული ეს ცრწმენა ვაი კოჟოჟა მოწმუნეებს აგრესიულები სწორედ ესენი არიან გაგიჟებულები არიან გეტაკებიან და გახჩობენ არანაირად ბიბლიას არ სწავლობენ არანაირად ბიბლია არ უნდათ არანაირად ბიბლიაზე ვინც რამეს ლაპარაკობს ეს იქნება უცხოელი თუ შინაური არ მიიღება თუ პატარა კერები არის მიღებული როგორც არის ესეთი პროტესტანტული მართმადებლი პროტესტანტებას ვეძახი მე მაში იქ ისეთი ბოთე ხალხია განწესებული ქართულად ვერ ლაპარაკობს ვერავინ რატომაც არა ქართველები ლაპარაკობენ და ოსური ინტონაციებით ბიბლიას გვიკითხავენ ახალი აღთქმას და 20 კაცი ვერახჩუები მუზეს იქ ამას ქვია რწმენა მეგობრებო არა იქაც ყრუა და ბლუ ხალხი ბიბლია ღმერთი იქაც მიუღებელია განდევნილია ბიბლიას ემუქრები ღმერთი არ აკწანს მეთხარით სად არის დადასტურებული ბიბლიის სიყვარული როგორც ღვთის წერილისა და მაგაში ამოკითხული ღმერთის აი ეს გაცოცხლებული და ამის შემოსვლა სული წმინდის მეშვეობით ჩვენს გამართლებულ ტაძარში სხეულში და როცა ასეთი რწმენის ადამიანები დედამიწაზე გამრავლდებიან ხონა მოაწყო ცხოვრება ღმერთის თანდასწრებით ცხოვრება არის შესაძლებელი ღმერთის გარეშე ცხოვრებას სათავეში მოექცევა გარკვეული ჯგუფი ყაჩაღებისა რომლებიც თვითონ ცხოვრებას სხვას ტანჯავენ დღეს ყველგან ეს არის და განსაკუთრებით საქართველოს მეგობრებო რა ვიცი ეს მართლაც აი ბუნაგი არის უკვე ეს რესპუბლიკა კი აღარ არის ყაჩაღების ბუნაგი არის და საწყალი ხალხის უძღაფავს მანდა ყაჩაღთა თავშესაფარი რა უბედურება ესა ასე აგდებულად ქართველი ქართველს არასოდეს არ ექცეოდა ცირცხვილი ათეისტურ ქვეყანაში მეტი მობიერება და სიყვარული იყო და გახალებული ამ რწმენაში კაცო ეს ხალხი რამ გააღიზიანა რამ დაბოღმა რა შუღლია რა გინება რა თავდასხმებია რა ჩასაფრება ჭიტინი აქვს და კამერები დაძდებენ აშანტაჟებენ ერთმანეთს რა პროვოკაცია პროვოკაცია ჭორაობა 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 თელის გაზეთები ეს არის გაუთავებელი სკანდალები ესე იგი რა წარმოაჩინა ამ მდგომარეობამ კომუნისტებთან შედარებით თელი ერი დაავადებული ყოფილა აი ეს იყო დამალული საბჭოთა კავშირის ცოდვილო ამიტომ ეს ერთის ხელ კარგათაც მიმაჩინე მე რომ ამის ამოჩენის შედეგად ეხლა საჭირო მეორენაბი გადავდგათ ღმერთის მოხმობაა საჭირო ხალხო და ეს რატომღაც მათ კაცრად თადარაჯოზე არის აი ეს რაღაცა ეს ოფიციალური სახელმწიფო დონეზე მართმედებლური ეკლესია რომელსაც მხარში უდგას კანონები და მღვდელი ხელშეუვალია რაც უნდა პირაზე დადგეს აბა გაბედოს უნდა მღვდელს პირად ცხოვრება გამოუფინოს არა აქვს მაგათ პირად აღვირახცინო ცხოვრება ანგელოზები დაფრინავენ მათ და აი ნიშანი არის ყო ცეცხლილო გაჩნდა სტამბაში და ნეტარას ბეჭდავენ რო და აი ბიბლია მიდიოდა სოფლიო დონეზე იბეჭდებოდა უამრავი ციგნები და ის დაიწვა ღმერთმა ეს დაუშვა რა ტაძარი ეგ არის გარუჯული მღვდლები გამოცვიდნენ მანდე და როგორი ინტერპრეტაციას აქვს სათმი და აი ვის ასწაულე ხატი ხედავ წუხს და ხატი წუხს იმაზე რომ კიდე კარგად ვერ გახდა კაცი მართმა რაკნას როგორ შევაფასოთ ახლა მთელი საქართველოს მართმადებელი სიბნელეში არის და სულ ესეთ ინტერპრეტაციები რომ ამიტომ ხდებეს რომ კიდე ვიღაც აღარ არის მართმადებელი ასისულელეს რა როდის გამოიგუზებს ქვეყანა თუ ქრისტესთან არ მივიდა ადამიანი ისეთი კონსტიტუცია მაინც დადე რომ კონსტიტუციის იცხოვროს ქვეყანამ კანონით იცხოვროს რესპუბლიკამ რაღაცა ხო იქნება რა სულ ყველა ერი და ბერი და სულ ყველა რომ აქ კანონით იცხოვროს ჯონ მაკარტური კანონით იცხოვროს ამერიკული შეერთებული შტატების კანონით იცხოვროს ის არის ახის რომ ეს კანონი მიუღებელია ჩემთვის ისეც ექვემდებარება მიუღებთ იმსა ქრისტიანი კაცია არ ვაყენებ თავს ვითარცა ქრისტიანები ამაზე მაღლა და დაუშვათ ისეთი რამე კანონი მე არ მეხება რაც გინდა გავაკეთო ჩემთან ღმერთია ეს არ არის სწორე კანონის თაყვანისმა გაკეთება არ არის სწორე მაგრამ კანონი მარწმუნეებია ყოველთვის შეგვაგენებინოს ღმერთმა რისგან გაგვანთავისუფლა და ჩვენ ამ მარწმუნეებში ვიმყოფებით არა სატანჯველად არამედ საცხოვრებლად წესია ღმერთმა დააწესა ეს იმიტომ რომ შენ რო განთავისუფლდი 1000 კაცი ისე მონა იმისი და ამიტომ რა ხა შენ კანონს დაარღვევ შენ მოგობაძავენ ეს პავლემ კარგად გაიაზრა ხომ? არ დაარღვიო შენ ეს აი კერპთაყვანისმცემლე დამწყები რო ჭამ შენ არ შეჭამო ხორცი თუ ის წაიწმედება ამით ის თავისუფალი იყო ჩემი თავისუფლება რო სხვას შეაფრკოლებს ეს თავისუფლება აღარ არის გვეუბნება სულიწმიდა პავლეს წერილებში ხომ სწორია ამიტომ ჩვენც ევირამე კანადაში ჩემთვის ეს წესები მიუღებელია მაგრამ ვემორჩილებ ვერ გამამაყდები რომ ეს მე არ მეხება ქეხება ქუჩაში მაგალითად იმის გამო რომ მე ქრისტიანი ვარ დავჯდე მართვისუფლების გარეშე მანქანაში აი მოსწმენით რომ მე არავინ არ გამარჩევებს კაცო მე ხო კანონზე მაყვა როგორ გიყადრებო არა გამოსცადო უფალი შენი კანონს დაექვემდებარ პრავის გარეშე არ დაშდ მე ნასომი დავჯდე მანქანაზე იმიტომ რომ მე ღმერთით დავდივა რა პრობლემაა ეს ხო არის ბერსექტანტები ესე აკეთებენ აი კისერსაც მოიტეხავენ კანონს დაექვემდებარ შე რომ ქრისტიანი ხარ უფრო მეტი პასუხისგებელი ხარ და შენ თუ დაარღვევ ამ კანონს ხვას რა გამოთხოვოთ ამიტომ შენ თუ განთავისუფლდი ხომ კარგია და ეს განთავისუფლება საწინდარი ახალიცა და ახალდედამზე ჩვენ მოქალაქეობისა. აქ კიდე იცხოვრე, იცი ეს რატო ხდება.
და უფრო აღარ გაღიზიანებს ენ აღარ რევოლუციონერი და თუ დიდი დოზით მოხდება ამის შეგნება მაშინ ეს კანონები თავისთავად გაქრება მაგრამ ეს უკვე ნიშნავს დედამიწაზე მეორე თმოსვლას და მეორე თმოსვლა იქნება ამიტომ ჩვენერი ხალხი ვისაც ესე აწუხებს სეკულარული კანონებით ცხოვრება რომელიც არის სარტყელი ცნობიერებაზე კარგად იკვირდა ცნობიერებაზე სარტყელი კანონი ყველაფრის სწავლა შეიძლება იგრძალავენ არ გეგონოთ რომ თავისუფლება არა საალტეებია ყველაფერს ყველაფერს ვერ ილაპარაკებენ არ გალაპარაკებენ რაც მოგეპრიანება ამას ველი ეს საქართველოსია მოპრიანებით ლაპარაკი განსაკუთრებით თუ ცოდვილი ბუნების მატარებელი ლაპარაკობს 2 საათს ალაპარაკებენ და თუ კაცმა ილაპარაკა რაღაცა ძველი აღთქმიდან იმიდან იმას უპინტრიშებენ და გამოაგდებენ აი ეს ადგილები ავიღოთ ამ კუთხით და მე ასე ვცხლავთ იმიტომ შევჩედი ამ თავზე დაბნელობა თქვენში არ გამოიწვიოს და შეეცადე მე ჩემი ასეთი ანალიზით თქვენში შემომეტანა ერთმანეთის უფრო მეტი კიდე აგურებით შემოსულიყავი და დანარჩენს თქვენ თვითონ ღმერთი მეგაგნებინებ და არ დამამბრალოთ რამე რომ მე ახალს ვიგონებ რაღაცას მეტი გულისყურით ურთიერთობა ციგთან და ჩვენში თუ რაღაც არ დაიბადა უფრო აგი ახალი რაღაცაი საინტერესო სასიყვარულო სულიწმინდა მართლაც მუშაობს ცნობიერებაზე და გვაწვდის კაი რაღაცებს რა გვასწავლის მართლა გვასწავლის ის არ ჩანს ეს ისეთი მასწავლებელია რომელიც არ ჩანს უნდა იგრძნო ეს გადმოიცემა აზროვნებაში მოქმედებაში და მაგარი რამე ასე რომ ჩვენთვის აღდგომა არის რეალური მოვლენა ეს იყო 2000 წელს მოხდა აღდგომა იესო ქრისტესი მან შეასრულა ეს ყველაფერი გაგვან თავისუფლა გახსნა გზა მამისკენ და ეს არის სანსასხარლო ამბავი ეს არის ერთ-ერთი უდიდესი მოვლენა აღდგომა ყველაზე ცენტრალური ის არის ორი მოვლენიდან შეიძლება ერთი მეორისგან გამორიცხოთ მაგრამ ყველაზე გრანდიოზული აღდგომა არის რომ იცოდეთ იმიტომ რომ სიკვდილზე გამარჯვების ცნობაა ეს მანამდე დამწუხრებული იყო ხალხი 3-2 დღით ქრისტელო ჯვარზე გაეკრა და დაბნეულები წავიდნენ საყვარელი მოციქულები მართლაც იმდენ ხანი მასთან იყვნენ ბევრი რამე კარგს მომსწრებდნენ რაოდენ დამწუხრებულები იყვნენ ისინი სულყელა ქალები სულყელა ხო ქალები არ მოშორდნენ ბოლომდე იყვნენ ხო მასთან რაოდენ სიხარული იგზენეს როცა ცნობა მოვიდა აღდგომის ეს ისტორიულად დადასტურებული ფაქტია ეს არ არის მითოლოგია ეს არ არის სიმბოლო აღდგომა ნამდვილად არის და გზა გვაგეხსნა ჩვენ ქრისტიანებს რწმენით ქრისტიანებს რომ გარდაცვლის შემთხვევაში ქრისტეში რწმენით გარდაცვლები აღსდგებიან და აღდგომა იქნება უკეთესი თვისება ეხლა ჩვენ ნაკლოვანები ვართ, შეწუხებულები ვართ, რაც არ უნდა ჯამთელი ვიყოთ, მაინც გვაწუხებს რაღაცა, სომატური თუ არა, ჩვენიერი შეწუხებები გვაქვს, დამძიმებული ვართ, ფიზიკურ ტერმინში ხო, აი, ზედმეტად დამიწებული ვართ ხანდახან ისე, რომ საწოლიდან ვერ ვღდები თუ არა, სულიერი რაღაცა აღმაფრენები და თელი ძალები, რომ საწოლიდან წამოვიმართოთ. გასაკუთრებით თუ სასაკში შედიხართ. მოზარდე ამას ვერ გწნობს, ის ჯერ კიდე ბებიჩიტების გუნდი ყავს, ისინი აფრენენ და ფსუბუქათი მიტომ არიან. ჩვენ უფრო ძალიან ისე ვართ დამძიმებულები ხორცისა გამო. და ამაში რომ შემოვიდა ასეთი კარგი ამბავი, სასიხარულო ამბავი, ევანგელია არის ცნობა სიხარულისა. და ეს მართლაც ისეთი სასიხარულო ამბავია, რა უნდა გახარებდეს? ადამიანს ხო აქვს ემოციური არსება არის და ეს ემოცია იღებს როგორც დადებით ისე უარყოფის და თუ დიდი დოზით უარყოფით მიიღო ვერიტანს. ასევე თუ დიდი დოზით დადებით მიიღო მაგასაც ვერ უძლებს ადამიანს და უფშტვას. დიდ სიხარულს, ცნობას დიდი სიხარულსაც იმპაქტი მოსულია ადამიანებს. მაგრამ სიხარული მიწერი სიხარულები იყო. აი ეს კიდე ქრისტიანული სიხარული. ეს არის სიკვდილზე გამარჯვების სიხარული. სიკვდილზე გაიმარჯვა იესო. ჩვენ ხომ ესე გვაწუხება. კაცობრიობას ხეს აწუხებს დღესაც. და როგორ მისტერიან თავის ახლობლებს ადამიანები, თავის საყვარელ ადამიანებს და მარტო რჩებიან და ეჭიდებიან იმ ცხოვრებას რომ მიატოვა განსაკუთრებით საყვარელმა მამამ, დედამ, თან ეკონომიკურად თუ იყო. უკვე მარტო რჩები მუღელში ცოდვის უხელი რომ ქვია და ძალიან ცუდად გრძნობ თავს. აღდგომამ სწორედ ეს ცნობა შემოიტანა და რწმენა იმ რწმენა თუ ამის არ გჯერა, მაშინ რა ათქვინდა ეს საქართველოს ისტორიის რწმენა დავით აღმაშენებლის, რა დაგვარჩენს ეგა? მე იფთახი კი არ მწამს, ქრისტე მწამს. იფთახის რწმენა კი არა მაქვს, აბრაამის რწმენა კი არა მაქვს. აბრაამს კი არ მწამს თაყვანს და მოსეს. ანარი მოსეს რწმენა მე არ აქვს. მე მაქვს იმ რწმენა, ვისთანაც მოსე იყო და მოსეს ხელით მომაწოდა ღმერთმა ეს. მე არ ამირჩია რომ აი შენი ხელით მიაწოდე ადამიანოდა მე რომ რომელიმე ჩვენთაგას მაშინ მოეცა ეს წესი მოსე აირჩია მე არ მირჩევს ახლა ღმერთი რომ აფხაზეთი დავიბრუნო არ მირჩევს რატომ ხაც ამიტომ დევს მისი წერილი და მის ხელით გადმოცემული იმათი შეცდომები რომელიც ჩაწერილი არის და არაფერი დამალული არ არის იფთახის შეცდომები იფთახის რწმენა მისი ურწმუნოება მისი ცხოვრება დეტალები ფრაგმენტები აი ამ ცოდადაცემულ გარემოში რომელსაც ჩვენ ვსწავლობთ ორი სინათლით კაშკაშა სინათლით არის ის ღმერთი რომელიც განსხეულდება ერთჩვენერ დღეს მოვა ცოდვის გამოსყიდვის და 33 წელწად ნახევარს დაყოფს დედამიწაზე მე აღსდგება და გზას გაუხსნის ახალ ერას და ახალ ადამიანს ახალ ერა კი მოიტანა მაგრამ ახალი ადამიანები კანდეკუნდათ არიან არჯერათ დაბადების და იმიტომ ვინც დიდი დოზით იბადება, ისინი მეორე ქმნიან მიწაზე ცხოვრებას და საუკეთესო ცხოვრებასაც იწყობენ. სხვათაობა მეორე შემოდის და აგრძელებს ინერციით ცხოვრებას, რომ მოწონს დანატოვარი ცხოვრება, მაგრამ ღმერთის გარეშე.
კარგი არიცა ცხოვრებას აწყობთ ერთის თან დასწრებით. ხო, ევროპას სწორედ ამიტომ ეს კრიზისები შეექმნა და გადაგზა უფრო აერევა სიტუაციები და მოვალი წელი უფრო ცუდი იქნება იმისთვის. მე თანდათან თოდვა მიდის და მიდის, იწელება დროში. ეს დაშვებული არის ღმერთიდან, არ გვაშინებდეს ეს ჩვენ, მაგრამ ამავე დროს არის ოპტიმისტური ადგილებიც. მადლი ღმერთისა, არასოდეს არ იშლება მეგობრებო, ახლა როცა ჯერ ვართ, გარკვეულ პერიოდის ცოტა ხანში აჩერებს ეგ, მასა თავისი თეოლოგიური დანიშნულება აქვს. იქნება დიადიურვის ხანა, იქნება ისრაელის საოცარი დარბევები, მაგრამ ნაწინასწარმეტყველი რომ ისრაელი აღსდგება თავიდან ბოლომდე და ეს ერი ქადაგებს სოფლიში ცოცხალ ღმერთზე. მოვა მეორეთ მოსვლა, მეორეთ მოსვლის ეს იქნება ყველა კარგად. თელი დედამიწა შეიცვლება, აღარ იქნება ეკოლოგიური პრობლემები, ყველგან როწყლებია დაბინძურებული, აღარ იქნება სიბერე, ტანჯვა, აღარ იქნება ამდენი ფარმაკოლოგიური იმების გამოყენება და ვიღაცა კრეტინების გამდიდრება ამ წამლებით, ტონაწამლებით აღარ ივლის ადამიანი. ეს წინ დევს და ყველაფერი შესრულდა ბიბლიაში მანამდე. და რატომ არ შესრულდება ის ხო, რაც ნაწინასწარმეტყველებია, რაც უნდა მოხდეს, რამოდენიმე რა ვიცი საუკუნე დავარქოთ, არ ვიცი დრო, არ ვიცი, 100%-იანი კი მოხდება. ჩვენ არ უნდა გვაღელვებდეს ეს მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენ მონაწილეობთ რა ღმერთში, უკვდავი არის ადამიანი, ეს არასოდეს არ გაქრება, სიცოცხლე არ ქრება, სიცოცხლე სულიერი არსება, სული არ კვდება, ანგელოზები არ მომკვდარან, არ იხოცებიან, უბრალოდ დაცემულები არიან, ლუციფერთან ერთად დაეცნენ ანგელოზების გარკვეული ნაწილი და ამ მაურიატვენი ადამიანებს, ისინი არ არიან ხორციელი არსებანი, ჩვენ ვინაიდან ხორცში გამომწყდეული ადამიანები ცოდვაში შევედი, ჩვენი ხორცი ცოდვას დაექვემდებარება, რა დაიწყო ენტროპია, ესე იგი უნდა მოხდეს დაშლა. სულერ ანგელოზებს ესეთი რამე არ აქვთ დაშლა. ერთინი დარჩნენ ღმერთთან, რაღაცა მესამე თუ მეოთხე და გადმოიყარა იქიდან და ის ჯოჯოხეთისთვის განკუთვნილ იმ თავით. ისინი არ მობრუნდებიან არასოდეს ის დემონები სატანის ხელმძღვანელობით, გამოსყიდვას ისინი არ ექვემდებარებიან, გამოსყიდვა ადამიანისთვის არის. ამიტომ ადამიანმა უნდა გაიაროს ეს პროცესი. ცოდვა, ცოდვაში შემოსვლა, დაბადებიდან მერე აი ეს დაშლა. ეს მტკივნეული პროცესია, აი ეს ყველა მიცის, აშინებს სწორედ ეს რა ელოდება ადამიანს, ქრისტემ გვითხრა. ადამიანს ნუეშინი არაფერი არ ელოდება, ქრისტეში გარდაცვლილ ადამიანს ელოდება უკეთესი ყოფილებაში შესვლა. სულიერი სულიერთან უნდა იყოს, განდებული სხეულის მოწმე იქნება და ჩვენი მეფე იქნება ჩვენთან, სადაც სამეფო მან მიგვითითა, სამეფოში მეფეა, მეფე თუ არის, ქვეშავდომებიც უნდა იყოს და მისი შვილები ქრისტიანები ქვეშავდომები არიან. აი ეს არის თელი ახალი აღთქმა და ეს უნდა გვახარებას. პირდაპირ დადო ჩვენთან, თითოეულ ჩვენთანგანთან, აღარ დადო რომელიმე ერთ ადამიანთან და იმან უნდა გადაცოს სხვას. ახალი აღთქმა იდება ინდივიდუალთა ყველასთან და ეს არის ძალიან კარგი რამ. ძველ აღთქმაში მოცემულობა აღსრულდა ახალ აღთქმაში. გაუქმებული არის ძველი, იმიტომ რომ აღსრულებულია ახალში. და ჩვენ ვსწავლობთ ამას ისტორიას. ჩვენ ვსწავლობთ ახალი აღთქმის ისტორიას. როგორ შეიქმნა ახალი აღთქმა? რამ განაპირობა ახალი აღთქმა? წერია იმან განაპირობა, რომ ადამიანები აღარ იცავდნენ ამას და მოძველებული იყო ეს იერემიასთან, ეზეკიელთან. იერემიასთან გითხარით 31-ე თავის 31-ე მუხლი არის და შესაბამისად ებრაელთა წერილის მერვე თავი. აი ასე და ანგორად ჩვენ ასე ნაბიჯნებით, ღმერთი თუ გაგვინათებს გონებას თორე ჩვენ დაბნელებული იმეებით, რა უნდა ვისწავლოთ მეგობრებო? რუდუნებით სიყვარული განვეწყოთ უნდა, განწყობა საჭირო არის და აი ეს ჭეშმარიტებები შევისრუტოთ და უფრო ახლოს მივიდეთ იესო ქრისტესთან. ხლა სიტყვერა და ველბაბულად ყველა იცნობს, მაგრამ ლაპარაკი არის შევიგრძნოთ ეს. რეალობაში უნდა შემოვიდეს, რეალობაში. ხო, ეს არ იყოს სტუმარი, ასე წელიწადში ერთხელ უგესტუმრება 10-10 წუთით. ეს 24 საათიანი დამსწრე არსება არის. უნდა დავისწროთ მუდამ. საუბარში, მოქმედებაში და ამ გონებით თუ იქნებით. აი ეს არის იყო გერქვას და დაიტრება ხო რომ შენ ხარ ქრისტიანი. იმიტომ ქრისტე იმყოფება შენთან. სადღეგრძელების დონეზე კი არაფერი პრაქტიკული დანიშნულება ამას არ ექნება. პირიქით განრისხდება ღმერთი, მაგრამ განრისხების ნიშნები ევროპა, ამერიკა, მეგობრებო, არეულობა, პატარბა, საქართველო, მუსულმანური ქვეყნები, რუსეთი აგერ, რაზგავს რუსეთი, კაცო, რუსეთი გადახედეთ, თითელი სოფლები ჩაფხავებული აქვს რუსებს რა. რუსეთი არის დღეს მოსკოვი მარტო. არსად ისე დაჩაგრულად არჩნობს თავს, მე მგონი. რუსება გაგვასწრეს საქართველოს, რუსეთში როგრძნობს რუსი თავს. და იცით რას გულისხმო? რუსი მოსკოვში როჩადე საზღვარგარეთი გონია. პრივილეგია იქ შესვლა. ჩაწერის ინსტიტუტი არსებობს. ის მოქალაქე არ არის ქვეყნისა. მოსკოვიდან იმას გააგდებენ. ან ჩაწერა უნდა ქონდეს, ან ხელი უნდა მოაწეროს და პრობლემა აქვს ეგ რუს. ვთქვათ, ვლადივასტოკიდან მოსკოვში როჩადეს კაც, ის სხვა ქვეყანაში ჩადეს. ნახეთ რა უგედურია. საქართველოს ეს არის ხო? გადაადგილება ქართველი მოსახლეს ნებისმიერ ადგილზე შეუძლია საქართველოს ტერიტორიაზე. აღარ არის ჩაწერის ინსტიტუტი და თბილისი აღარ არის ქართველისთვის, რაც აუცილებლად ხელი უნდა მოაწერო თბილისელი გახდე. ამ ხრით ცოტა ჩვენ უფრო უკეთეს მდგომარეობაში ვარ, ჩვენ სხვა პრობლემების წინაშე ვდგებართ. რუსეთი მაინც დღესაც საწყალი რუსი საზღვაგარეთ უფრო ადვილად მიიღებენ ვიდრე მოსკოვში. ეს ქვეყანა არის მეგობრებო და გერქვას რუსეთის მოქალაქე რაჟანდაბად გინდა. მოსკოვი არის საოცნებო რა ძალიან ბევრი პროვინციელებისაც. უამრავი ხატულ ფილმებში არის ეს ასახული. და ეს ტყუილი არ არის. ჩაწერის ინსტიტუტი რუსეთში არის. ვერიცხოვრებ მოსკოვში რა.
დაკეტილია რუსეთისთვის, რუსი მოქალაქისთვის, მოქალაქე არის რუსეთის და მოსკოვში ვერ ცხოვრობს. გიგზალავ. აუ ახლა მითხარით, კანადაში რო ეს წესი იყოს, ახო ესეთი რამე არ არის რა. სადაც გინდა იცხოვრე ამ ტერიტორიას. რა ჩაწერის ინსტიტუტი, როგორ შეიძლება ერთი ქალაქიდან გამოგაგდონ. შენი შესაძლებლობები აამუშავე რომელ ქალაქში დაძგინა ხარ, იმიტომ მოქალაქე ხარ კანადისა, ყველა ტერიტორიაზე ვრცელდება ეს. მოქალაქე ხარ რუსეთისა, ყველა ტერიტორიაზე არ ვრცელდება. შენ სოფელში ვრცელდება, შენ რაიონში. დიდი ასოებით კი წაა რუსეთის მოქალაქე. აი ასეთი დაბრეცილია რუსეთის ცნობიერებას და ამას მე ვაბრალებ მათ რელიგიურ წარმოდგენებსაც. როდის გადააგდებს რუსეთი ამ მართლმადიდებლობას? კი შევიდა ციგნი ახლა უკეთეს მდგომარეობაში რუსი ინტელიგენტები უფრო არიან და თუ ინტელიგენტება ეს წამოწიეს წინაპლანზე. არის შესაძლებელი რატომაც არა ყველა ღმერთს ყველაფერი შეუძლია. ამ ხრივ საქართველოს საავალ მდგომარეობაში. სიყრუის და სიბნელის ქვეყანა გახდა საქართველო. დიდი ანაფორა აქვს საქართველოს თავზე გადაფარებული. დიდი ჯვარი კიდია. ხატები დარბის ყველა მოშტენილია. დაიყრო ერთი ცნობიერება ფანტაზიებმა, ჭხიბავებმა, სიზმრებმა და აღტყინებულია ხალხი, ყველას რაღაცა ელანდება. არწმუნებს მეორეს რომ უფრო მაგარი ქრისტიანია, მართმადებელია. ისტორიებში გადავარდნა ასეთი დონით, ისტორიებში გადავარდნა ქართველებს, რა ვიცი, კომუნისტების დროს არ ყოლია. ყველა დადის ამ ისტორიებით. ტელევიზორში გამოყობულია რუბრიკა ხან ერთი დეგენერატი ყובה, რომელიღაცა ისტორიის ეპოქა ხან მეორე დეგენერატიზაცია თუ ეს ურეცხავს ამისაზა გამოთაყვანებული ერს. როდის შეწყდა მეგობრებო გამოთაყვანება? მაშინ როდესაც ერის გარკვეული მოწინავე ნაწილი იესო ქრისტეს ეტყვის გვაბატეთ ამდენხანი არ მიიღეთ, მიიღებთ ახლა. და ჯერჯერობით ეს არ ჩანს. დაველოდოთ რწმენი ვიქონიოთ. ჩვენი პატარა წვლილიც სწორედ ეს არის. საქართველოში რამოდენიმე ადამიანს თუ სწორედ გადააფასებს და რეფორმაციას მოახდენს ცნობიერებისას და რწმენის განახლებას, აღიღერთ ეს ადამიანებს ხარში უდგება და ჩვენი სიყვარულით და ჩვენი ემით იქნებ ღირს ყოს და საქართველოს ელემენტალოდ ისეთი ცხოვრების პირობები შეთავაზოს, რომ აღარ დაჭიდეს ქართველ ქალს ოჯახის დანგრევა და წლობით გადახვეწა საზღვარგარეთ. გაქცევა ხო საერთოდ ქართველი უკვე, რა ვიცი, სპრინტერული აქვს უკვე თუ მარათონის. ყველას გაქცევა უნდა. სადგარ მიხართ? სად პლანეტა რა ის არის? 64 სადმე? სადგარ მიხართ? იქ შეიძლება მეტროში აგაფეთ თქვენ იქ ბელგიაში ხო? სად გავიქცეთ? გაქცევა, დაქცევათ, ის შეიძლება მერე და ეგ ცუდია. ბიბლია არ გვეუბნება გაქცევას. ბიბლიაში ხმერს რომ მიყვება ადამიანი, არსად არ გარბისის. და ვინც გარბის, ჩვენ ვიცით ასეთი პიროვნება, რომ გაურბის ხმერს იონას რა დღეში აგდებს. ოსა გარბის ეკონომიკური და რაღაც ეს ერთ-ერთი ოჯახი იმის ისტორიასაც გავეცნობთ ჩვენ, მაგრამ ღმერთი რა მოწყალი და კეთილია რომ იქიდან ერთ წარმართ ქალს შემოიყვანს, წოლილია ქრისტეს გენეალოგიაში ამ რუთს, აი რა საყვარელი ღმერთია ქრისტიანების ღმერთი, ეს არის ნამდვილი, იმიტომ რომ თვითონ მოგვიტანა ეს ცნობა. ეს არ არის ადამიანის ცნობერით შეთითხნილი თაყვანისცემა წარმართული ღმერთების, სადაც უძვირფასესი უნდა შევწიროთ ჩვენი შვილები და საქონლები. არა, ქრისტემ გააუქმა აღარც უძვირფასესი საქონლის შეწირვა უნდა ღმერთს თქვენი და აღარც არაფრის. ას დაგებით განდიდება უნდა და თქვენი გული უნდა ფეთქავდეს მისთვის და დადასტურება მოყვას ის სიყვარულისა და არისა რაც საერთოდ არ ჩანს აღარსად. ეკლესია რას გავს საქართველოს ეკლესია? დედა ეკლესიას უჭირს, მამა ეკლესია გოჭლობს, შეგვიკრიბეთ ფულები, აწვეს რაღაცა და ფულების აღარ შეიძლება ხელოვნად მოაწყოს ეგ ხანძარი. ახალი საბა ანგარიშების გახსნა ეს ბოთე მართმადებელი ჩლუნგი ხალხი არის ქრისაგვანან ქრისტემ რომ სახარებაში მოიყვანა ლეპტა გახსოთ ხო? დააკაბალეს ხალხი, შეაშინეს. დაჩმურიკეს ლენგით რა, გამოთაყვანებული არიან. მეორენი რო მაინც ესე თომ აშაყირებენ, მაგრამ მაინც უწევთ იმ იმაში. იმ სუნში მაინც ახარდა. რატო აშაყირებ? შაყირი კი არა, ცოტა ირემიასავით 19 ჩამოგიორდა სიქრები ღმერთმა შენ სიყვარულით მოიღოს წყალობა და გამოსოლოს მდგომარეობა. აი სიმედი თუ არ დავიტოვეთ, პესიმიზმი მეგობრებო ჩვენი გადაგება. იმედი კი ნამდვილად არ, ღმერთს ყველაფერი შეუძლია ნებისმიერ ადგილზე, ნებისმიერ, ნებისმიერ დროს ღმერთს ყველაფერი შეუძლია. აი ეს წვენა არის ჩვენ იმედს გვაძლევს რომ არ დავივიწყოთ ეს, გავახსენოთ, შევისწავლოთ, დაგვევიწყდება გავახსენოთ ერთმანეთს და ჩვეულებრივ საუბარშიც უნდა ჩანდეს ჩვენი ქრისტიანული აზროვნება. თუ აზროვნება ქრისტიანული არ არის, რა გვინდა ესეთი რწმენა მე ვერ გავიქ. ეს ახალგაზრდები რაც შემოდიან და რო უსმენ და ყველა რო მიმტკიცებს რწმენა და ბიბლიას კითხულობს, ამ დროს აზროვნებას რო გაშლიან, არაფერი ბიბლიური არ არის. ყოველდღიურობაში თუ ეს არ იქნა გამოყენებული და ეს პარალელები ნებისმიერი ამის ამოცნობა, მაშინ შემოდის პროტესტანტული გრძნობა და ქრისტეს მაგივრად ადამიანის ყოვლისშემძლეობის რწმენა შემოდის და ეს არ არის სწორად. როგორ მისტიროდა თავის დროზე ქრისტიანები ამერიკაში აი მას რო ხედავდნენ თანდათანობით დაშორებას პარლამენტი და როგორმეთი გამოვიდა მერე სკოლებიდან და ეხლა სად არიან იცი აქა-იქ მიმობნეული ადგილებს აი პერიფერიებში და იქაც დიდი დოზით არა იქაც შეიჭრა რეფორმაცია იქაც შეიჭრა ფორსორია თქვა ლიბერალიზმი ლიბერალური თეოლოგია და უშვებენ და სხვათა შორის მაგი როს ახსენებთ თქვენ აი აქო ახსენე დოქტორ მაგი მან დაამთავრა ლიბერალური სემინარია ახეთ აი ამ კაცმა როგორი ის განიცადა იცი ცვლილება დაამთავრა არნიშნავს იმას რომ გაიზიარა. დაამთავრა, მაგრამ ძალიანად გააკრიტიკა და ის გამოვიდა ლიბერალიზმიდან. და იმიტომ ყავდა მას ბევრი მტრები. დაამთავრე ჩემი სემინარია და ჩემი მას არ აფცელებ.
ايش داو بيرس بيدا ناخد ايش ماكوري خيرخي يخمارا با دام ثورا دبلومي ايغوس ძალიან ليبرالوري سيميناريا دام ثورا ريتسودت تاويش تاوي غاكريكدا ميري ما شوتي ام ليبراليس تاويش ايمي ايشات موتخارا دا اراسودس اروتخيا رو راتس مي ويستاوله ايكيدان اس ستوريا بيريكيت راتس استاوله ايما ساكريتيكيرتا ايغاري ستوري دا ريشوكزه بيبلي شوكس مان მეორე სემინარიაში დაიწყო სიარული, ეს იყო ცოცხალგმერთან სიარული ბიბლიის მეშვეობით. ის არ გამოადგა არაფერში, გარდა იმისა, რომ ოფიციალური საბუთი გაიცა იმისა, რომ ეკლესია ქონოდა, კი ქონდა ეკლესია და იმუშავა, მაგრამ მტერი არ გამოლევია ამ კაცს. გაუთავებელი კრიტიკის ცეცხლში გაატარეს. ასეთ სტრესის შედეგად ის ავათაც გახდა, სტრესი მოგეხსენება აძლიერებს კიბოს უჯრედების განვითარებას და თუ არ აღმერთი 25 წელი კიდე გაუგზელეს და ასე მივიღეთ ის რადიო ჩანაწერები, რომელსაც ადგილი აქვს ინგლისურ სივრცეში და სამწუხაროდ ამას არავინ არ უსმის. თითეულის გარდა. ასეთი მდგომარეობა დღეს. ტოზერმა საერთოდ ეკლესიას ბოქლომი დაადო და გავიდა. მანდედან დაიწყო პრობლემები და ევროპამ საერთოდ გაასწრო ამერიკის შეერთებულ შტატებს და აქტა კონტინენტს. ის ყველაფერში ხო მოწინავია. მანდედან დაიწყო ეს ყველაფერი ისა გაასწრო რა ყველას და ყველაფერს. ყირაზე დგომაში პირველი ბი არიან ესენი და ალფსიყვარულებში და რო გაერთიანა ახლა კავშირი შეიქმნა რა კავშირი რას მაიმუნებენ იტალიელი გერმანიაში ვერ მუშაობს გერმანელი იტალიაში ვერ წავა ვერ იმუშავებს რა ეს იყო საბჭოთა კავშირი ხო ქართულს არ შეეძლო მოსკოვში მუშაობა თუ არა გაევლო თელი რაღაცეები თუ ერთიან ოჯახში ვართ ნუ ამიგზალავ რა ეს რას გავს ახლა ამ ხელა ტერიტორიაზე ევროპის ტერიტორიაზე მუშაობის უფლება არ ამაგდა მოგზაურობის უფლება რა გაერთიანება ეს მეგობრები ბერძენს მუშაობა არ შეუძლია გერმანიაში რო წავიდეს რადმე თავის უნარები აქ არა იქ მიმუშავო რა რატომ იშლე ამას როგორ ავართ ერთნაირად რა ჰუმანიზმი ეს ნახეთ ყალბი ჰუმანიზმი როგორ ამთავრებს და უფრო ვარესი ელოდება ევროპას ეს ხომ და ვიცოდეთ რომ ჩვენ ვინ მიგვიწვის ცხოვრებაში რო ვიბადებით ღმერთი პროვიდენციულად მიგვიწვის და თუ ჩვენ გაგვინათ თავი მერე შემოგყვავს იქ უკვე ვისწრებთ და ჯობია პროვიდენციულ ურთიერთობას დამსწრე ურთიერთობაში გადავიდეს რეჟიმში და მოდმე ცხოვრებაში ჩვენ ეს დავისწროთ. ეს იქნება რჩევის მიცემა, ეს იქნება რაღაცა გადაადგილება, ეს იქნება მგზავრობა, ეს იქნება კითხვა, აუცილებლად დავისწროთ. საუბარი ჩვეულებრივი კი ადამიანში რო არ გავწიწმატეთ, თუ ღმერთს დავისწრებთ, მე ბევრჯერ მაქვს ჩემ თავზე გამოწერ, რამდენჯერაც არ დავისწრე ღმერთი, დახშობა მომინდა მოსაუბრეს. თავი შევიკავე უბრალოდ. რამდენჯერაც დავისწრე, არც ავღელებულად და შვიდად და წანარად, აი ეს ვესაუბრები ჩემთვის არასასურველ პიროვნებასაც კი. გამაძლებინა, ენერგია მომცა, სისულელეები მომასმენინა, არ გაბრაზებულ ვარ გაბათილების დროს. რამდენჯერაც დავისწრე. და ადამიანს უჭირს ხშირად დასწრება ის. რაღაცა ხდება სატანაა ჩასაფრებული ეს. აზრი შემოკარგებო, აი ეს ყოველდღიური ცხოვრების ჩვენ დეტალებს რო შევისწავლით, ჩვენ დავინახეთ ვინ არის ჩვენი პატრონი. და აღარასოდეს აღარ გვექნება იმედი პარლამენტის, თავრობის, სააკაშვილის, ივანიშვილის და დღესაც საწყალი ხალხი ელოდება არჩევნებს. როგორ შეიძლება ქრისტიანად თვლიდეთ თავს და იმედი გქონდეს ივანიშვილის? კარგით, ეს უკვე აღარ არის ქრისტიანობა. ჩვენ ღმერთის იმედი უნდა გქონდეს და ვის დაგვახმარებს ის მასია. ჩვენ ყოველდღიური მოვლენებში დავისწროთ ღმერთს და აღარ გავბრაზდებით. მე რა მოხდა რომ ტალახს გესურიან? ხო არ ვიმსახურებთ კი განა? რა არ ვიმსახურებთ? ცოდვა დაცემული ადამიანი ყველაფერს იმსახურებს და თუ ჩვენ ცოდვას გამოსყიდული ადამიანის წმენაში შევდივართ, უკვე ის პასუხს აგებს ქრისტესთან, ჩემთან კი არა. გამლანძღავს, ის ქრისტეს არ ლანძღავს. იმიტომ რომ მე მისი შვილი ვარ და აშვილები ასევე თქვენც და მე ვინ ჩვენ გულანძღავს, იცოდეთ რომ ღმერთს ლანძღავს. ამიტომ ჩვენ თავი შევიკავოთ, ჩემი აშურიგება და მე მივაგო მას ღმერთმა თქვა. აი ეს გულისხმება ამ იმაში. ეს ნამდვილად ესია, მეგობრებო. არ გეშინოდეთ თუ ღმერთთან ხართ, ვინმე სკინებს. იმას თავისი მიეგება. თუ ღმერთთან არ ახართ, რა თქმა უნდა, იმას არაფერი არ მოუვა და ამგინებამ თქვენ უნდა დაგაფიქროთ. ისევე უნდა ჩაგაფიქროთ, ამან რომ რატო აღასევა ღმერთმა ეს პიროვნება, იმიტომ რომ ღმერთს დაშორდით. საჯულებში ხო ეგისა ეგ არის. აი როგორი მუშაობთ, მიუხედავად იმისა, რომ ვერი ვიცი, მაგრამ მაინც შეცნობები მახასიათებს. ცოტა არ ნიშნავს იმას, რომ არ შეცდე. ამიტომ ჩავიხედოთ მოდა. საჯულებში სწორედ ეს იყო, სათქონდა ან იფთახს, ან იმას, აი იხედებოდნენ მიჯულის კანონში. სად არის ლევიტელების ათფიგურირებს? რატოა ჩაცვიდნენ ამ დღეში? სულ დაპყრობებია ხო? 13 ის არის დაპყრობა. ვინაიდან 13 მსაჯულია მათ აღწერილი, დააკვირდით რა ხდება, ეს სპირალისებურად დაბრა მიდის ერი. და ბოლოს ისეთი ფინალია ციგნის ბოლო თავები, თავები ყავზე დაგიდგება და თავდება ციგნი იმით, რომ იმ დღეებში ისრაელის მეფე არ ყოლია და თითეული ისე იქცეოდა, რომელიც ჭეშმარიტებად მიაჩნია. ესე იგი შეიძლება თითეული მოქმედებს თავისი წესებითა და კანონებით. ესე იგი ბარდაკია და ასეთ ეპოქაში ოჯახის ისტორიასაც ვეცნობით. რუთის ოჯახი, რუთი რო ქვია წიგს ნოიმინის ოჯახს. ამ დასრულების შემდეგ გადავალთ რუთის და მეორე მონარქიის იმაში შევიხედავ და იქაც გველოდება ჩვენ
ძალიან საინტერესო პარალელები თანამედროვეობასთან. თუ პარალელებში თანამედროვეობაში არ ჩამოვასხედი ბიბლია, უინტერესო გახდება მოსმენა და ლექცია. ამიტომ თუ დააკვირდებით არის წიგნის ისენიც არის იმით განხილვები და არის მე მეროჯიტები თავში და ბოლოში ალბათ ამ კომპოზიციას მიხვდებოდით, ამას ეს შეგნებულად არის გაკეთებული, რატო ვიწყებ და ვამთავრებ მე ძალიან ელემენტარულად, რომ ელემენტარული ჯერ ეს რაღაცა რაც დაწერილი არის და მეცნიერულ ენაზე არის, ისეც გაგაცნოთ სხვა სხვა ლიტერატურის დახმარებით. ყველანაირად ამას ჩვაყურს ვადენო და არაფერი ისეთი შეცდომა არ იქნება, რომელიც წინააღმდეგ გვაშმაო ბიბლიასთან. ავტორიტეტები კარგიც არის ჩვენამდე, ძალიან საყვარელი ხალხი იყო, ძალიან ძლიერი ინტელექტები და პატივუნავცეთ დანატოვარს. ახლა ჩემით არის წება არც ბიბლიის ინტერპრეტაციები და არც კომენტარები. ამით ჩვენ პატივს მივაგებთ იმ გონიერ ხალხს, სომნასაც ეს იქნება მეთიუ ჰენრი თუ ვისაც ვიყენებთ ესე უორენის ბიჭოცხალია ასევე მაგის ხსოვნას. ამით პატივს მივაგებთ ჩვენებურად, აი ესეთი ჩვენებური ინტერპრეტაციებით გამოვიყენებთ მის მასალას. კოპირებას არ ვახდენთ აქ თუ დააკვირდით. კოპირება არ ხდება აქ. მაშინ კოპირება იქნება თარგმანი. მასალებს ვიყენებთ ქართული ენისთვის. ქართულ სმენელზე არის გათვლილი, რომ ქართული ცნობიერებაში სხვა ხატები არის, სხვა სურათებია, სხვა ლექსიკონია, სხვანაირი ინტონაციებია და უბრალოდ შევძერათ მათი გული და გონება და ღრმად შევიდრენ ამ იმაში. არავინ არ გარდაიცვალეს ისე რომ ცურწმენაში დარჩეს. იმიტომ რომ აღარ შეხვდებით ასეთ ადამიანებს. ქრისტემ გითხრა ყველა ადამიანი არის ძვირფასი და საყვარელი. და უნდა გვიხაროდეს რომ თითოეულ ადამიანს მოვაბრუნებ და ერთად მივიყავთ იესოსთან, სადაც ყველა ბედნიერი და ნეტარი იქნება. დღევანდელი ჩვენ ეს ძველი აღთქმა დაემთხვა ახალი აღთქმის დღესასწაულს, რომელსაც დასავლური სამყარო აღდგომას აღნიშნავს. და ამასაც ულოცავ იმ ხალხს, ვინც ჩვენთან არის ახლა, იმიტომ რომ დღეები არის ყოფა იმებად. აუტომა ეს პირობითი ცნება არის მეგობრებო, ჩვენ ვიცით ეს გამოსყიდვას უკავშირდება და ასეთვისე მაინც ეს არის პირდაპირ ქრისტიანისთვის მისალოცი დღე, რომ გავახსენოთ კიდე ქრისტიანს, რომ ქრისტე აღსდგა და ამას მოყვება პაპსუხი ნამდვილად ჭეშმარიტად. ეს ჭეშმარიტად ადასტურებს იმას, რომ რასაც მეუბნები ეს სინამდვილეში მომხდარი ფაქტია და არა რიტუალი. ესე ლექსიკონი როცა რიტუალის სახეს იღებს, არაფერი შედეგს არ იძლევა. ამიტომ როცა ვიძახით ასე ქრისტე აღსდგა, ქრისტიანი ქრისტიანს ულოცავს, არა ქრისტიანს არა. იმიტომ ის არ გეტყვის ჭეშმარიტად, არ ჯერა იმას. ამიტომ როცა ამას მე დავადევნებ, ამინ, ამენ ესე გებრავლ და ქართულად ჭეშმარიტად. ეს იმას ნიშნავს, რომ ნამდვილი არის ეს, ნამდვილად აღსდგა. და ამან კიდე ერთხელ უნდა დაგვაფიქროს და კიდე ერთხელ ჩვენ მივაგოთ ჩვენი ცხოვრებით, სიყვარულით, იმიტომ რომ ჩვენ მაინც მისი მოსაწონი ცხოვრებით, მაინც ვერ ვიცხოვრებთ. ჩვენი სტელობა დააკვირდით რომელიმე პერსონაჟი ცხოვრობს ისე რომ 100% რომ მისაღები იყო. არა, მაგრამ სიყვარულით ყველა დარჩა ქრისტესთან, ღმერთთან ესე იგი. და იმედი ჰქონდათ რომ ტანჯვას ბოლო მოეღებოდა. ტანჯვას გამოწვეული ხორციელი ფორმით, იმიტომ რომ ტანჯვის ცოდვის იარაღი შეეულია ხორცი. დაბადების აქტი იმაში მდგომარეობს, აღდგომამ შემოიტანა დაბადება. აღდგომა რომ არ ყოფილიყო, დაბადება არ მოხდებოდა, იქნებოდა რწმენაში რიტუალების შესრულება და გარდაცვალება. აღდგომა მოიტანა სწორედ ის რომ დაბადებაზე გაგვიხსნა გზა და ხდება სულიერი დაბადება. არ ჭირდება ფიზიკური ურთიერთობა სქესებისა, კაცისა, ქალთან. სულიწმიდა შემოდის ჩვენთან და ხდება სულიწმიდის მიერ ადამიანის სულიერი ფუნქცია რო დაკარგა ცოდვის შედეგად იმის აღდგენა და ღმერთთან ჩართვა მამასთან. ამას ქვია დაბადება. და ჩანს ნაყოფებითო აღწერილია ის, რომ ფანტაზიაში არ გავიდეთ და სიტყვაში არ დავრჩეთ და ვთქვათ რომ მე დაბადებული ვარ. ნაყოფებით მოწმდება ეგრევე. და აი ნაყოფები გალატელებთ. ასე რომ თქვენ შეგიძლიათ შეამოწმოთ თქვენივე თავი დაბადებული ხართ თუ ჩასახვის პროცესში ხართ თუ სურვილში ხართ ჯერ კიდე ზოგიერთი საერთოდ აღარ არის სურვილში, მაგრამ თუ დაბადებული არ ხარ სურვილში ხარ, ეგეც კაი რაღაცა არის. და ამოწმებთ ამას, თქვენივე თავის ტესტირება ხდება იგივე სულიწმიდის მეშვეობით, ციგნები წე აი ახალი აღთქმის მეშვეობით. პავლეს რამოდენიმე წერილია განსაკუთრებით გალატელები, სადაც არის ჩამოწერილი სულიწმიდის ნაყოფები. და დაბადებული ადამიანი ეს ნაყოფები უნდა მოსდევდეს თან ლაპარაკში, ცხოვრების წესის შეცვლაში და ამით ატყობს ის რომ დავიბად. ეს მართლაც კარგი გრძნობა არის. ეს არის საიდუმლოებით მოცული სასწაული, მეგობრებო. შესაძლებელია თუ არა დაბადება, აგერ იესო ქრისტემ დაგვიმტკიცა. ქალწულ მარიამი არა კაცის დომისაგან, არამედ სულიწმიდე ჩაესახა და განსხეულებული გამანტერიალური შემოვიდა. ბავშვი ალბათ ბევრს ეჭვი ექნებოდა, ეს ღმერთია. ალბათ მარიამიც გარკვეულ პერიოდზე ძალიან ძლიერ დასაჯერებელია, რომ შვილი ღმერთი არის რა. ცოტა ცოტა შეგაშინებს და რომ არ შეეშინებათ, იმიტომ ქონდა მას ადამიანის ფორმა. ზოგი მასი დიდი დოზით 100% ღვთაებრიობა იყო. ჩვენში 100% არ არის ღვთაებრიობა, არის ნაპერწკლები. სულიწმიდა რომ მოდის უკვე არის, მაგრამ 100% არა. თორე ცოდვილი სხეული გვაქვს. ეს ჩამოგვეცლება და მეરે იქნება ჩვენი ღვთაებრიობა განდიდებული სხეულთან ერთად ღმერთთან რო იქნებით. იმ ნეტარებაში
شوالت. ای سری کریستیان صبح خدا لوبه دا. اما زیک آرگی سیدان آرپلی آرامی سرگم اوبزامیه. آدمیانی بگی راست دعویت آبین ولی پری سودا نتانجواری. رهلیگیس رپورمات بگی راست دعویت آبین اسیت تانجواری. آمیدو مارتمن دبلوری رهلیگی اترمنت کریستس هارتمنس. تانجویس رهلیگی تاکسیا کریستیانو با تا مارتمن دبلیگو اون دایی تانجو. تو آر دایی تانجی بی. سامو ترشی ورشی خو. کریستان کی بوده تانجویس گام سخس نلات. کریستیانه بی آری تانجی بی. سنی کاخره بولیاریان تا سیم غریبشی تایرک لب تو که نام دلی کریستیانی غریس آرا متخونی لبیت پولی اسم متخونی لبیت عصیاموس آرامت خمرتیس دعوت اسرواس رو لبست مرتلا گولی آم غریبس ماس تا چون ویزیاریب تاماس ویسات نیچیاک سیم غریسای من دنگی غریس تا ویسات نیچیاراک سیم غریسای من یغی ماست تا ویس گولی آقاس آمیت خدبا گاندی دبا خمرتیس دخس آغاز ساکلا لبیت آغاز سانت لبیت آغاز خاتب تان بود و آغاز مقدرب تان چورچولی گردد سلادم من تان آچوت ابیش چاباری با سپلا و زمرت من دبلو باروس و خالی سپس ماس روسو سیفسی شیکارتوس سو سپلا و تان لب آرگی ایک برای آغاز شگیم تو آد ساسرا بتوی کس کریست سلپ آرگی راگی ما سلپ آرگی کی دیکی دانی سارگی لپ آرگی از رو از آنجوس ریلیگیت رو ایکتا کریستیانو به اسم کره خلو باری دا البته سرمو تون دک روسو سیفسی شیم ترلپس تا آچو خب داده سدا ایش دای خودش نم زایی چه آرست چه مکمل بیدار آرست داره چند سومین مکریستیانی گفت او آرست خون مرتالی یک سونیا مارمیلا دوایی مگه راسکولنیکوش یاکی تخم سخاری باز این دای سوریت آمیست اکی تخم شده گذاشت آبی دایی گذاشت سخلی باشی تا ویش پخید کامو تخدا ای کدا است انجوا میگو من کی مگرام انجوا سی میگه بیست ویست راست چیرو کاتس مکلا ایست ویت انجی بیت صد داد سمولیا داد انجوا گان خمیرت مگ کاغون تا ویش بله شن اون دشگیت شنویش روم رگید انجا کاتسی اونا مگه کلا است تئوری ماتس گانیت دیسیس شش سوم سه دوستویسکی ماترخیز گذا کرد مارتن مدل یشش خواهد شوریس مارتن مدل و زارم تونات دوستویسکی داشت کمونیست بس میره داغ بودن اسم میره ایس تهم بیاریس میمو بنه ولی میگو بریم من دا ول آدم میس ایگا این ترس بس من اورسمونه با ای دانش اول دست هجیل داکن تو ورز کاخلی چیلو با ساداریس هست من از ساداریس دانش اولی راری دانش اول پیبلا ول پر آموزه پاس وکسر زار هاتو دایت کیو تابی توسط اسکونا تل تصوری و میوزون همسی سوله لرستا ولو سوگار گاوز با میسم گونه بودند تو این سیسکل چهک سدا گردای سوال تن اپیلپتیت دعوت پولی پیرو نباید خوشه گی ماس دمونی اور دعوت با کند ام دعوت باس یه سوکونا دا گانس خوله بیش درست تو گفت اساس مراولیس متقلی خو تا سعیت رسو من میگو تو اره یه سو کریسته روز پیرا دیم خسنلی ایس داره این سر رو ادزه بده ایس ماین ستارچا امرتی اسم ادزه بده میسی بولون رومانی ارمز لفسی میسا شولی واس رو اس پیرو نبا گیدی میتر ایچی نستر مت قولا کومونسته بیس موسولا ام رومانشی اک ارمز وی بولو رومانی ها بولو رومانی مگرام اشما کبشی ایچی نستر مت قولیبس مگات موسولا زده ارمزون سیگا راتو شیی چوالا میره دوستو اسکی ما از ریس اوچناوری امتر بولو نظر می بیتر کارم از وی بیا اشما کبی قراری بولو نظر می بیا ایگ کاغرتی که بوله کومونسته بی بسی اوچو دا اخل تهوری است مارکسیستور تهوری است خون ستاوروگی نبیده ایسی نرواری گامو قانی تو گخصو تگا ارتت ساین درس دار طول نظر می بیا ایگا تا بیسی راقا سای ستی نوراست این اولی پرسوناجه بیت راقا ست امان تقوپه بیس گالری آری دوستو ایسکی شمو کرده با میسی یاد اکوی شتا چهری لب میسی سایرتو تو پوبلیکاتسیا سایرتو تو پوبلیکاتسیا سوز خواه راقا ساریس خو مخصوص سیمونا خولی اک چم چنو بیره باس دا ویمه اوری بخومه خاندخان ایلوستراسیس مگالیتیت مگازه شی چری با عرصه گی بیز دار چاقیس اینطور ایس عرب سر چار موادگنس سوچخال چکتان رو بایا ایسا ارتی ساچو داوی گاچی ایقو گاو بدور بولی چخوره بی چخوره بدای تان گاو بدور بولی اپوکاشی اینطور ایس ایسا تی درو آری رو دستا چوگه باتن اما با اوکنده با ایگی دایی بادا اوزده ارتیز گادای چوال اتخموز ارچی رو آسی گولی سخیم آتا سراس اوزده تی آتا سراس اتخموز ارتی تا موگه سنما چامو چیان چلیبشی سامو زرچی گاو کتا باتن اما بارا اما دی دارت اما میا اینا پیودالور روسیتز تا چالیان بیوری چودات گاختا کاکانی با میه چا واج روباس اس مومنت بی چاری میس روماشی ام واج رو بیشه دگات کپیتالیزمی شموی چرا ویلوری اسه گی ماتریالیستوری کپیتالیزمی تا دامیانی بی چای توت گا تخصی را اسی دوخ چیره چم اغلات چانس چین پلانزی گاموی دارا انتلیکتوالو بی واج ربی تا اسه نیات ریالی میم کلا پرس کارگات تا پسس تاویس پیساشی اومزی توشی استروسکیس خوم اسه گاداغی بولی اگه گرانزی ری بولی اکفرنو چواتا شوریس تو این مستاگی تو ایزاری با شیلی با ایگرانزی چنخوز ساو چاری سوسیالوری گاچی روی باریس کپیتالیزم آرگا همارتلا روسه چی می دورم پیودالی رو روسه تی که غطا که بیس پیرازه ایگو تا او چپ رو داینگره ایس سوسیالوری ایس سیستما شمو دیس کپیتالیزمی تا میسی دامخینجه بولی پرمید მომენტალურად ადამიანი იმდღეში როგორც არის სონია მარმელადოვის ოჯახი სიმონ მარმელადოვი ისი ცოლი კატერინა და თვითონ ეს სონია ეს არის ოჯახი თან გვარი მარმელადო ეს რბილი ძალიან ესეთი აი მარმელადი ხო რბილი არის ეს სიმბოლოა იმისა რომ კაცრ პირქუშ სოციალურ გარემოში ეს მარმელადი როგორი სტითელება და იწხელება ისევე როგორც მისი мама და მისი ცოლი გიშდება და პროსტიტუციის მსხვერპლი ხდება სონია რომელიც ბოლოს სიყვარულის გამო მე რასკოლნიკოს მეყვება როდიონს გადასახლებაში ეპოქის კრიტიკაც იყო დოსტოევსკში ეს
აშინის 45 წელი სიყო და ამას მერე რომ მოადევნა ეშმაკნი თუ გახსოვთ ალბათ აი უკვე ეს არის ერთმაგასად კრიტიკული დახვედრა ცნობიერებისა რომ კომუნისტები კარგს არაფერს არ მოგვიტანს აი აქ ეს სწორია და პრინციპშიც წინასწარმეტყველი ნაწარმოები მაგრამ რატომ მოხდა ცვლილება რომ თავად დოსტოევსკი უკვე ძმებ კარამაზოვებში ცვლის ამ შეხედულებას ალიოშა კარამაზოვი მთავარი გმირი ეგ არის ის მოჯაყე და რევოლუციონერია. ამის სხვანაირი ინტერპრეტაცია შეიძლება, მაგრამ მე არ დავეთანხმები თქვათ რომელღაც ლიტერატურას ცოდნებს, რომელიც გამოყავთეს, როგორც ის აი როგორც თქვათ დოსტოევსკის ესეთი გაწმინდავებას რო აქვს ადგილი. არამედ ეს ამ წერალი არის, ეს არ არის ფილოსოფოსი. ეს გაგებაში არ არის რა წერს. აწერა თავისი პრობლემები მქონდა, ამოიღო დაგვიდო და მოგვახვია თავზე თავისი პრობლემები. არანაირად ეგ პრობლემები არ მაქვს. დოსტოევსკის არანაირი პრობლემა მე არ მაქვს, ახ მერთმოც დამიფაროს მაგ პრობლემებისგან. ასე რომ ამას წმინდა ესთეტური თვალით ვკითხულობ მე, როგორც ილუსტრაცია და როგორც ადამიანური ცოდვილი ბუნება რა არის, იმის წარმოჩენა. და დიდი თქვათ ინტელექტუალურ დონეზე რუსული ენის შესწავლა და რუსული ენა შეისწავლი კარგი ლიტერატურების მეშვეობით, ახ ბაღა ჯოგი რუსული ენას არ გვასწავლის ჩვენ. ამიტომ ვკითხულობ თავის დროზე მაგას, რომ კარგი რუსული მესწავლა ამ წერლების მეშვეობით, ტურგენევის, ტოლსტოი და ამათ აქვთ რუსული თქვათ. რომელი გემერი გაუბედურებულია ყველა მიშკინიც გაუბედურებულია რასკოლნიკოვის რომელი ერთი თქვა იქ აი რომელი არამაზოვები დიმიტრი ივანე ალიოშა ის რომელიც დაჩუტული ის არის მართლმადიდებელი გაუბედურებული ზოსიმესთან ეს არის რაღაცა ქაოტურ რელიგიური სა კაცი რომელიც აი აღარ გაარკვი არის ღმერთი არ არის ღმერთი თუ არის რატო არის ეს სვამძიებაში იყო კაცი ეს თავად დოსტოევსკის პრობლემა იყო და გამარჯვა იმით რომ განთავისუფლდა ამისგან ბოლოს ღმერთი არ არის ალიოშა კარამაზოვი ეგ არის რევოლუციონერია რა უკვე ეს ამართლებს საბჭოთა წყობილებას და სწორი ინტერპრეტაცია რო HDV როცა იხილავს რუსულ ლიტერატურას ძალიან დიდი დოზით დაადანაშაულა რუსული ლიტერატურა მწერლებმა რომელიც ადგილი მომზადდეს და ეს ცაში არ იყო გამოკიდებული ნიადაგი მომზადებული იყო იმ რუსული მწერლების მიერ რომელიც აი ერთ-ერთი დოსტოევსკი არის ასე რომ ეს არაქრისტიანი მწერლები არიან ამის პირდაპირი გაგებით და უგნებათ არაპირდაპირი გაგებითაც ეს რაც შეეხება ამ საკითხს, თუმცა რატო გადაუბრუნდები მაგას, ხო, მართლმადიდებლობა ტანჯვის ის რო გითხარით. მართლმადიდებლობა სწორედ ამ ხრივ არის ეს აქცენტები დასმული. თქვენ ალბათ თავის დროზე რო საკითხულობთ ამას, ვერ მიაქცევდეთ ყურადღებას, იმიტომ რომ საჭიროა ჯერ ბიბლიის ცოდნა, რომ მე რაღაცა ეს ციკთა ციგნის ცოდნა, როცა აქ თავში გაბატონებული, ყველაფერს კარგად დაგანახავთ. იმიტომ რომ იმ პრობლემებზე არის გმირები დაბმული და თუ ბიბლია არ იცი, მაგას ვერ გაიგებ, სად წყვილია, სად მართალია. სახარების საკითხი ქრისტიანობა კი არ არის მეგობრებო. მათი აზრები არანაირ ქრისტიანული არ არის. რა თეორია აქვს რასკოლნიკოს, ჯრისტარებას ქრისტიანობა არ არის მეუბნები. ასე რომ გამომმართებთ ყველაფერს ხო? ჯვარი იესო ქრისტე მატარა და გაეკრა ჯვარზე და იმან იმიტომ იტანჯა და მისი ტანჯვა ცხოვრება მართლა ტანჯვა იყო და ბოლო პერიოდი მაინც სულ ამით დაამტკიცა, რომ ჩვენ ცოდვილ ადამიანები ვეხსნეთ და ახლა ჩვენ გავყოთ თავი იმაში და ჯვარი წამოიკვიდოთ და ვიტანჯოთ, ესე იგი კაცი უნდა მოკლა, იმიტომ რომ შევიმეცნო ტანჯვა და მერე ის საჯელი რომ მივიღო, ესაა გაწმენდა? პირიქით, ქრისტიაში როცა ხართ დანაშაული, გამორიცხულია, თქვენ აღარ ჩაიდანთ. არ არის სულ ვერ გეკნებათ არ თუ კაცისთვის, როგორ რაცა უნდა გაჭირებული იყოს. ამ დროს ეს პიროვნება როდიონი აყალიბებს თეორიას, რომ რაღაცნაირად განცდაში შემოიტანოს ის, რაც თეორიაშია ზეკაცისისა არის კი, მაგალითად ნაპოლეონის იდეალი, ხო იცით რომ 19 საუკუნეში ძალიან ბევრი მწერლებისთვის იდეალი იყო ნაპოლეონი და ქართულ ლიტერატურაში კონსტანტინე გამსახურდია ლოცულობდა ნაპოლეონს. ამის გმირიც ეს იყო. მისაბაძი მაგალითი, ნაპოლეონ რამისაბაძე მაგალითი, ჩემთვის გაუგებარია. მაგრამ ასე თუ ისე ესე შემოვიდა ეს გმირი, ესე პიროვნება, ეს ისტორიული ნაპოლეონი ბონაპარტიგული ხნება, ხომ? რასკოლნიკოვიც აესეა რა, უნდა არის ნაპოლეონება, მაგალითად რომ მოუკლა ვინმე სა. შემიძლია ესე თავისუფლად ვიყო, მაგრამ ნახეთ შეცდომა ემატება, გაუთვალისწინებელი იყო, დები მიახუცა ერთმანეთს, ხომ? იქ ალიონას მოყვა ელიზაბეტა, მასაც ხეთქვა, მიუხედავად იმისა, თვალებზე ხელი აიფარა იმან. და ამას იმის მაგვირად რომ შეცოდებოდა პირდაპირ ორად გაუხრჩა თავი. აღმოჩნდა რომ ორი ადამიანის სისხლი დაედო ამან. აქედან იწყება მისი პრობლემები. თავდება იმით რომ დანაშაულს ადამიანი რო ჩაიდანს ვერანაირად ის ვერ გამოისყიდეს. ამიტომ საჯელი აუცილებელია. ბიბლიურად საჯელის სიმბოლო არის იესო ქრისტე. აი მანა იყო ჩვენი საჯელი. ამიტომ დოსტოევსკი საქმეებით გამართლებით ამტკიცებს რწმენას. სწორი არ არის ეს. მართლმადიდებლებს იმიტომ უყვართ დოსტოევსკი ხელ დააპყრეს. ამ შუქზე უკან გაწმინდოს ქრისტიანული პოზიციებიდან, თვალთახედვიდან. არის ძალიან ბევრი დამითმეთ მედრო და დიდი მადლობა რომ ამენდრო დამითმეთ. კარგით, დაგემშვიდობებით.